გილა მშვიდობის. რვის 25 წუთია სრულიად საქართველოში საქმენიდი დაიწყებს თქვენთვის საქმიან ეთერს მოუწყებლობთ BMG-TV-ზე და რეტრანსლირება ხდება TV1-ის ეთერში. გილა მშვიდობისა, BMG-ის გუნდი წევრებთან ერთად წარმოგიდგენ საქმიან დილას. დღესაც ტრადიციულად მთავარ ეკონომიკურ და ბიზნეს სიახლეებზე გვექნება ფოკუსი, ვიდრე 12-ის ნახევარი შესრულდება. Studiaში მანამდე თქვენთვის ნინი ლონგურაშვილი, გიორგი ისაკაძე და ბექა ბაციკაძე იმუშავებენ. Arts ვიცი ახლა ჩვენების გუშინდელ პირველ მატჩს ევრო 2024-ზე ჯამში რა დავარქვა, თითქოს ყველაფერი ადგილზე იყო. რა ვიცი, ნაკრები სახეზეა. ალბათ ყველაფერმა ცოტა თავის იქნა. დებიუტანტები, დამწყებები ვართ ამ დონის ტურნირზე, ძალიან პატარები ჯერჯერობით, მაგრამ ალალები და ჯიგრიანები და უიღბლობა იყო გუშინ ყველაზე მეტი. არც გვიმართლებდა გოლებში და რა ვიცი, კარშიც მე მგონი ამ ევროპის ჩემპიონატის ულამაზესი გოლები მივიღეთ. რა ვიცი, ხელოვნების ნიმუში იყო ორთავე. ხო და 4 მამარდაშვილი რო ვერ აიღებდა, ისეთი გოლები მივიღეთ. შეიძლება ცლებიც დავაგვიანეთ. არც კო არაა ჯერჯერობით ისე ამოკოკილი როგორც ეკადრება. მოკლედ ყველაფერი ერთად იყო. თავდადებაც, უიღბლობაც, დებიუტანტის იღბალიც და კლასიც. ძალიან ძალიან დამწყებული. თურქეთს არ ყავს ის ნაკრები გუნდი, ასე რომ წაგვეგო. რა სიზამ, ყველაფერს უნდა თავისი დრო, ყველაფერს უნდა თავისი ლოგიკა, განვითარებაც და იღბალიც. ისე რომ მიცოდეთ მათთვის, ვინც ითვლით ყველაფერს და დეტალებში. მოდი ესეც დაიმახსოვრეთ, ბარემ რომ UEFA-ს კომიტეტმა ევრო 2024-ზე საპრიზო სისტემა ჯერ კიდევ შარშან დეკემბერში 2023 წლის დეკემბერში დაამტკიცა და ორგანიზაციამ საერთო ჯამში 331 მილიონი ევრო გამოყო, რომელიც ასე შემდეგნაირად ნაწილდება. ტურნირში მონაწილეობა უკვე 9.250.000-ის არის თანხა, რომელსაც ეროვნული ნაკრები მიიღებს ევროში. თითო მატჩის ბონუსი 1 მილიონი ევროა მოგებისთვის და 9.5 მილიონი ევრო ფრისთვის. მე-16 ფინალში გასვლა 1.5 მილიონი იქნება დამატებითი, ასე ვთქვათ, პრიზი. რაც შეეხება მე-14 ფინალში გასვლას, ეს 2.5 მილიონი დაჯილდოვდება გუნდში. 9.5 ფინალში გასვლა 4 მილიონი ევრო, მეორე ადგილი 5 მილიონი ევრო, ტურნირის გამარჯვებული 8 მილიონი ევროს მიიღებს დამატებით. ანუ გამოდის, რომ მაქსიმალური თანხა რაც ჩემპიონმა გუნდმა ჯგუფში სამივე მატჩის მოგების შემთხვევაში შეიძლება გამოიმუშაოს არის 28.250.000 ევრო. უზუროდ საქართველოს გამარჯვება და წარმატებები და სრულად და ბოლომდე იმ სიხარულის დაბრუნება, რომელიც მე პირადად გუშინ საღამოს შევიგზენი. იგივეს უსურებ ამ სიხარულის დაბრუნებას ჩვენ საზოგადოებას, რომელიც 26 მარტს ჰქონდა ყველას და რომელიც რამდენიმე არასორმა 4 აპრილს დროებით მოიპარეს. სხვათა შორის გუშინდელი მატჩის ეკონომიკური ანგნება ფინანსური მხარეც რომ შევაფასოთ, თურქეთის ნაკრების საბაზრო ღირებულება 324.100.000 ევროა და საქართველოს ნაკრების ფეხბურთელების საერთო ფასი კი თითქმის ამის ნახევარი 161.050.000 ევრო და ორივე ნაკრების მოთამაშეებს შორის ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელი ხვიჩა კვარაცხელია, რომლის საბაზრო ფასი 80 მილიონი ევროა, ის ნაპოლის თავდამსხმელია და რაც შეეხება თურქეთის ნაკრებს, აქ საბაზრო ღირებულებით გუნდის კაპიტანი ჰაკან ჩალხანოღლუ ლიდერობს, რომლის ფასი 55 მილიონ ევროს შეადგენს და ისიც მსგავსად ხვიჩა კვარაცხელიასი სერია აში ასპარეზობს. უსურო წარმატებები საქართველოს ნაკრებს და ასევე BMG-ის გუნდს, რომელიც თქვენთვის ძალზედ საინტერესო საქმიან დღეს ამზადებს, თუმცა მანამდე საქმიან დილას 19 ივნისის ანონს გადავხედოთ. ხმაწლოვანი პორტის პროექტირება, მშენებლობა, 500 მილიონიან დოლარიანი ინვესტიცია ინფრასტრუქტურულ პროექტში, 500.000 ტეუს გამტარიან უნარიანობის სულმცირე ორ პორტში ოპერირება. ეს იმ მოთხოვნების ნაწილია, რომლითაც საქართველოს მთავრობამ საერთაშორისო კონკურსში ანაკლიის პორტის ინვესტორი კომპანია შეარჩია. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსთვის საპარლამენტო უმცირესობის წევრ დავით ხაჯიშვილის მიერ გაგზავნილი კითხვების საპასუხო წერილშია საუბარი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სატელევიზიო სარეკლამო ბაზრის ყოველწლიური კვლევა გამოაქვეყნა 2023 წელს წინაწელთან შედარებით მაუწყებლების ჯამური სარეკლამო შემოსავალი 18.8%-ით 15 მილიონი ლარით გაიზარდა და 95 მილიონი ლარი გახდა. თუმცა ორგანიზაციის ცნობით სარეკლამო შემოსავალი ძირითადად პროსამთავრობო მაუწყებლების ხარჯზე არის გაზრდილი.
სასხლის გამცემ სუბიექტებს წმინდა მოგება შეუმცირდათ. მცირე კრედიტორებმა, რომლებიც ეროვნულ ბანკში ანგარიშგებას წარადგენენ, 2024 წლის პირველ კვარტალში 13.200.000 ლარის წმინდა მოგება მიიღეს. შაშან ამავე პერიოდში ეს მაჩვენებელი 15 მილიონ ლარს აღემატებოდა. საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ რუსეთიდან და ირანიდან არმატურის სავარაუდო დემპინგურ იმპორტთან დაკავშირებით შესწავლა დაიწყო. სააგენტოს ცნობით 2021-2023 წლებში საქართველოს მთლიან იმპორტში რუსეთიდან იმპორტირებული პროდუქტის წილი 4%-დან 42%-ამდე, ხოლო ირანის შემთხვევაში 12%-დან 30%-ამდე არის გაზრდილი. 1 ივნისიდან 17 ივნისის პერიოდში რუსეთიდან მარცვლეულის ექსპორტი მცირედით შემცირებულია. რუსული გამოცემები წერენ, რომ აღნიშნულ პერიოდში ჯამში 2.700.000 ტონა რუსული მარცვლეული გავიდა ექსპორტზე, რაც 11%-ით ნაკლებია გასული წლის პერიოდთან შედარებით. თბილისში არსებული წყალმომარაგების პრობლემის აღმოფხვრამდე ელექტროენერგია და ბუნებრივი გაზის გეგმური სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება შეჩერებულია. ინფორმაციას სემეკი ავრცელებს. გეგმიური გათიშვების შეჩერებასთან დაკავშირებით აბონენტები კომუნალური კომპანიებისაგან SMS შეტყობინებებს დამატებით მიიღებენ. 19 ივნისის საქმიანი დილას თემებს ასტუმრებს, რაც შეეხება ცხრის ნახევრისთვის სტუდიას ლიბერტის სასესხო პროდუქტების დეპარტამენტის ხელმძღვანელი დავით სულუაშვილი შემოვერთდება ლიბერტის სისტემაში ტოპკარდის ინტეგრაციის პროცესი წარმატებითაც დასრულდა და დეტალებს უკვე სტუდიიდან მოვიკითხავთ. დამატებით საქართველოს სადაზღვაო ისტორიაში უპრეცედენტო ზარალი სანაზღაურებაზე სასაუბროთ საქმიანი დილას სტუდიაში ველით კოტე სულამანიძეს, ბიბი დაზღვევას გენერალურ დირექტორს. ირაკლის სიორდია ჰეგელმან ჯორჯია, ლოგისტიკის ხელმძღვანელი, ჩვენს ეთერში სახმელეთო ტრანსპორტირების პოტენციალზე და ახალ შესაძლებლობებზე ისაუბრებს. ასევე დღეს სტუდიაში ველით ირაკლი ჟვანიას, არქიტექტორს და ქალაქმგეგმარებელს და წიწამურთან თბილისის წყალმომარაგების სისტემის დაზიანებაზე მეც გავიგებთ. ასევე 19 ივნისის საქმიან დილას შემოვერთდებიან ხათუნა ახალაია, კლიმატის ცვლილებისა და ენერგოეფექტურობის ექსპერტი. დამატებით მასპინძლობთ ბატონ სურგულაძეს, ლელოს პოლიტსაბჭოს წევრს და ასევე ჩვენთან ერთად იქნება მალხაზ დოლიძე, პურის მრეწველთა კავშირის თავმჯდომარე. გადაცემის ბოლოს კი მარტვილიდან დისტანციურ კავშირზე გვეყოლება ალექსანდრე გიორგიძე, გიდი. მასთან ერთად გაზაფხულის ტურისტულ სეზონს შევაფასებთ და მოვიკითხავთ ასევე მიმდინარე ზაფხულის სეზონს. სამენეჯერო სააგენტო ტრანსფერმარკეტზე მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებულ ფეხბურთელებს შორის კვარაცხელია 27 ადგილზეა, მისი ღირებულება 80 მილიონ ევროს შეადგენს. თუმცა ნუ არიან სხვა ქართველი ფეხბურთელებიც, რომელთა ფასიც ასევე მზარდია, მათ შორის არიან გიორგი მამარდაშვილი 25 მილიონი ევროთი, გიორგი მიქაუტაძე 15 მილიონი ევროთი და ეს შემდეგ, რაც შეეხება მსოფლიოში ამ ეტაპზე ყველაზე ძვირადღირებულ ფეხბურთელებს ტრანსფერმარკეტზე პირველად ხელში ხვდებიან ჯუდ ბელინგემი, ერლინ ჰოლანი, ვინიციუს ჯუნიორი და კილიან ბაპე 180 მილიონი ევროთი. ჯუდ ბელინგემი, რომელიც ფაქტიურად ინგლისის მთელი ნაკრები გუნდი იყო ამ გუნდის პირველი მატჩისას და როგორც ჩვენები ვიყვებიან, ბელინგემი იყო ყველგან, მსგავსად ქოჩორაშვილისა გუშინ და ამიტომაც მინიმალური ანგარიშით, მაგრამ ინგლისის ნაკრებმა მაინც მოიგო. რაც შეეხება კილიან ბაპეს, მას მოუწევს სპეციალური ნიღაბში ყოფნა ყველა დარჩენილ მატჩზე. რაცაც საფრანგეთის ნაკრები გამართავს ამ ჩემპიონატზე, შეგახსენებთ, რომ საფრანგეთის ეროვნული გუნდის კაპიტანმა მძიმე შეჯახებისას წვირი დაიზიანა, შეიძლება გაიტეხა კიდევაც, ჯერჯერობით არ ვიცით, რას დაემსგავსება საბოლოო ჯამში ვიზუალურად ვიძახით. მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელის წვირი, მაგრამ ის ნამდვილად ვიცით, რომ ტრავმა მიღებულია, წვირი გატეხილიაო, ესე წერენ, ბაპე ფორმაშია. ეს ნამდვილად ვიცით, მალე რეალშიც ვიხილავთ და მანამდეც იზავს ამეს საფრანგეთის ვარსკვლავთ ბიჭუნებთან ერთად, რომ ევროპის თასი პარიზში წაიღონ. ისე ძალიან ბევრი სისხლი კი დაიღვარა ავსტრია საფრანგეთის მატჩზე. იქ კილიან ბაპე, აქ ანტუან გრიზმანი, მოკლედ ნახოთ, საფრანგეთი რჩება ფავორიტებს შორის, მაგრამ რასაც სადებიუტო მატჩებს უყურე, გერმანელთან ანუ მასპინძელთან ნაკლები მაინც გამორჩეული რიხი და მანქანით თამაშობენ. დაუბრუნდეთ რეიტინგს მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელების პირველ ათეულს, რომელიც სამენეჯერო კომპანიის საიტზე ამ დროისთვის ASE გამოიყურება. ჯუდ ბელინგემი 180 მილიონი ევრო და როგორც გითხარით, შემდეგი სამი მოთამაშე სწორედ ამ 180 მილიონიან კატეგორიაში გადის. ეს არის ნორვეგიელი ერლინგ ჰოლანი, ეს არის ვინციუს ჯუნიორი და ეს არის კილიან ბაპე. რაც შეეხება მათ შემდგომ ექვსეულს,
ასე მოდებს ფილ ფოდენი 150 მილიონი ევროთი, ასევე ინგლისის წარმომადგენელი ბუკაიო საკა, ასევე ინგლისის წარმომადგენელი, თუმცა წარმოშობით ნიგერიელი ფლორიან ვირცი, გერმანელი 130 მილიონად არის შეფასებული, კამალ მუსიალა ასევე გერმანელი 120 მილიონად არის შეფასებული, ფედერიკო ვალვერდე ეს არის ურუგვაელი, ესპანეთს წარმოადგენს, დეკლა რაისი 120 მილიონი ევრო და ცნობილი და საკმაოდ პოპულარული იტალიელი სპორტული ჟურნალისტი კი ამასობაში ფაბრიციო რომანო წერს, რომ ევროპის ჩემპიონატის დასრულებისთანავე ხუჩა ყვარაცხელიას შეთავაზებას მიიღებს ნაპოლის მოქმედი მენეჯმენტისგან და მეპატრონისგან თლად პირდაპირ ახალ კონტრაქტს, რომელიც მის ახალგაზრდა ზღაურების დასაც გულისხმობს და განახლებული კონტრაქტი 2027 წლამდე იქნება გათვლილიო. ნაპოლის მეპატრონე პრეზიდენტი აურელიო დი ლაურენტისი, რომელმაც თავისი უგაზრო საწვრთნელო ფანტაზიებით ფაქტიურად დაანგრია იტალიის ჩემპიონი გუნდი, აპირებს კვარაცხელიას ეს შეთავაზება გაუკეთოს. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს 23 წლის ქართველი თავდამსხმელი, რომელიც ლუჩიანო სპალეტის წვრთნელობიდან წასვლის შემდეგ აშკარად ჩაჭიროებს გადახალისებას და ჩემი აზრით ახალ საფეხბურთო გუნდსაც. გუშინ, როგორც წყალს, ისე წყლად კაფეს ან ბარს ვერ დაჯავშნედით, რათა საქართველოს ნაკრების და თურქეთის დაპირისპირებისთვის გვედევნებინა თვალი. ამიტომ ეს საკმარისზე მეტი იყო ყველაზე საქმეინი და დაუღალავი BMG-ის მედია გუნდისთვის, რომ მოეკითხა კაფე-რესტორნებში ჯავშნების სიხშირე და საფეხბურთო მატჩებზე დასწრება. ადგილობრივებისგან თუ უცხოელებისგან, რომლებიც კანტიკუნდათ, მაგრამ მაინც ხვდებიან ტურისტების სახით. ხოდა მარია მიზორიამ გადაწყვეტა მოეყარა თავი ყველა ინფორმაციისთვის, რომელიც გაერთიანა ვიდეო სიუჟეტში. ის გვიამბობს, რა დატვირთვით მუშაობენ კაფეები, რესტორნები, ბარები ევრო 2024-ის განმავლობაში. მოდი ერთად ვნახოთ BMG-ის გუნდის მიერ მომზადებული სიუჟეტი. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში საქართველოს ეროვნული ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე პირველად ასპარეზობს. პირველი თამაში დღეს საქართველოსა და თურქეთს შორის შედგება. გულშემატკივარის ნაწილი უკვე გერმანიაშია და ადგილზე აპირებს ჩვენი ნაკრების გულშემატკივრობას, თუმცა არ ჩვენ ქვეყანაში იგრძნობა ნაკლები მუხტი და მიღმა იმჩვენებებისა, რომელიც მათ შორის სტადიონებზეა დაგეგმილი, კერძო სექტორის იდეალურად უბამს ამ ყველაფერს ფეხს და სხვადასხვა საკვებ გასართობ ობიექტებში დღეს ჩვენებები შედგება. როგორია მომართვიან ნობა, როგორია ჯავშნები და როგორია ზოგადად ფეხბურთის ეკონომიკური ეფექტი, ამას სიუჟეტში შევაჭამთ. ევროპის ჩემპიონატის ქართული სამზადისის შეფასება 18 ივნისის შუადღიდან დაიწყეთ. ამ დროისთვის პირველი თამაშის საქართველო-თურქეთის შედეგები ჯერ არ ვიცოდით, თუმცა როგორი შედეგებითაც არ უნდა დასრულებულიყო მატჩი, გულშემატკივრის ემოციები უცვლელია. ევროპის ჩემპიონატის განწყობამ, განწყობასთან ერთად კი ეკონომიკურმა ეფექტმა გერმანიიდან საქართველოშიც ჩამოაღწია. ან შესაძლოა საერთოდ საქართველოდან დაიწყო. ობიექტები, რომლებიც თამაშის პირდაპირ ტრანსლაციას უზრუნველყოფენ, 26 მარტის ისტორიული გამარჯვებიდან მალევე სრულად დაიჯავშნა. ასე 22 და 26 ივნისის თამაშებზეც. მაგალითად, პაბ 44 სხვა სივრცეების ათვისებაც მოუწია და კომპანია სტუმრებს პაბთან ერთად უკვე ეთნოგრაფიულ მუზეუმში ღია ჩვენებაზე ეპატეშება. გულშემატკივრის განსაკუთრებული განწყობა პაბ 44-ის შემოსავლებსაც აისახა. როგორც კომპანიაში ამბობენ, ეროვნული ნაკრების თამაშების წინ შემოსავლები გაორმაგებულია. აფში მუდმენ და ნაკრების თამაშებზეც და ზოგადად ევროპის ჩემპიონატისთვის სუდად ჯავშნილები ვართ და გარე სივრცეშიც ნებისმიერ მსურველს შეუძლია სუფთა ჰაერში უკვე სიგრილეში გვესტუმროს. ამაზე ორჯერ დიდი ეკრანები გვაქვს იქ მოწყობილი, ორი სივრცე ეთნოგრაფიულ მუზეუმში ამფითეატრის ტერიტორიაზე მოედნის მსგავსი სიტუაცია, ასევე არის მინდორთან ემეგროლოდაში ერთი სივრცე მოწყობილი. ნაკრების და ეროვნული ეს თამაშის დროს დაახლოებით საშუალოდ ორმაგდება ჩეკი. არ ვიცი, უფრო რაღაც აღნიშნა გვიყვარს ალბათ ქართველებს, როცა ჩვენიანებს გულშემატკივრო. 65-ზე მეტი სხვადასხვა გემო, გათამაშებები, ღონისძიებები, ბენდი, სიურპრიზები, 8 საათიდან კი ყველანი დიდ ეკრანთან. ბაზარი ორბელიანი სტუმრებისთვის განსაკუთრებულ საგულშემატკივრო მუხტს ქმნის. აქ გულშემატკივარი ევროპის ჩემპიონატის ყველა თამაშს მიადევნებს თვალს.
თუმცა საქართველოს ნაკრების თამაშებზე გამორჩეული შეთავაზებებია. ბაზარში თამაშის ყურება სპეციალური ბილეთის შეძენის შემდეგ შეძლებთ, თუმცა ბილეთში გადახდილი თანხა დეპოზიტზე დაგერიცხებათ. თანხის გამოყენება კი ბაზარი ორბელიანის ნებისმიერ ობიექტშია შესაძლებელი. 18 ივნისის თამაშზე სრულად დაჯავშნილი ვიყავით და უზარმაზარი ნაკადი ვერ მოემსახურეთ სამწუხაროდ ყველას ფიზიკურად ვერ დავიტიათ ამ ხვენ მომხარებელი ეს ღონისძიებები ციფრებზე პირდაპირ პროპორციულად აისახება თუმცა არა მარტო ციფრებზე განწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და როდესაც მომხარებელი კარგ განწყობაზეა მას უკვე მეტი პოზიტივი უნდა თავისი თავისთვის შესაბამისად მეტად გეგმავს outdoor dining-ს და მეტად გადის გარეთ რომ ისიამონოს ამ პროცესით რაც პირდაპირ პროპორციულად აისახება უკვე შემოსავლებზე ასე რომ ირიბად შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს თამაშები ასევე ეკონომიკურ ზრას უწყობს ხელს ადგილს ვერ ნახავთ Craft Food-ის ვერც ერთ ობიექტში. ეს ჯერჯერობით პირველი თამაშის ეფექტია, თუმცა მომდევნო თამაშების მოლოდინებიც ანალოგიურია. კომპანიაში ამბობენ, რომ შემოსავლები საქართველოს ნაკრების თამაშების თარიღებში მუდმივად ზარდია. ძალიან კარგი რეზონანსი გვაქვს, მონეტიზაციის თვალსაზრისითაც ვფიქრობ, რომ საუკეთესო შედეგი გვაქვს ხოლმე ასეთ დღეებში. წინა თამაშებმა ეს ძალიან აქტიური შედეგები აჩვენა დღის ბოლოს, როგორც განწყობის თვალსაზრისით, ასევე ფინანსური თვალსაზრისითაც და ვფიქრობთ, რომ ჩვენი როლი ზუსტად ბრენდების მხრიდან ის არის, რომ ამ ადამიანებს უფრო გემრიელი გავუხადოთ ის საგულშემატკივრო და საქომანგო პროცესი, რასაც გადიან ჩვენს ობიექტებთან ამ ყურების პროცესში. რესტორატორთა ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს, რომ პაბებთან და ბარებთან ერთად მატჩების პარალელურად რესტორნები სრულად დატვირთულია. წარმატებული შედეგის შემთხვევაში კი სხვადასხვა ობიექტის დიდ ეკრანთან კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოიყრის თავს. დღეს შეიძლება ითქვას, რომ სრულად დატვირთული არის ფეხბურთის გამო სარესტორნო მოთხოვნები. ზოგადად საქართველოს ნაკრების თამაშებზე ძალიან დიდი მოთხოვნა და მე ვფიქრობ, დღეს თუ ჩვენ წარმატებას მივახცევთ, ეს დამოკიდებულება და ხასიათი და ასე შემდეგ უფრო გაიზრდება და დარწმუნებული ვარ 100% ადამიანები, რომლებიც საერთოდ ფეხბურთის არ იციან, რამდენი ადამიანი თამაშობს სტადიონზე, ისინიც კი დაიწყებენ ფეხბურთის ყურებას. ევროპის ჩემპიონატმა ქართულ ობიექტებზე ეკონომიკური ეფექტი უკვე დატოვა. ამაზე მნიშვნელოვანი კი ის განწყობა და ერთობაა, რომელიც 26 მარტიდან საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე გასვლიდან დღემდე ქართულ ქომაგებს უწყვეტად მოხვებათ. ამჯერად მხოლოდ მაყურებლის რანგში არ ვართ. ახლა ვთამაშობთ და გულს შემატკივრობთ. ზუსტად ვიცით მთავარი მიზნისკენ მიმავალ გზაზე ვისთან ერთად ვართ. Тромеде Юнис, Coca-Cola Bottlers Georgia-სა და Ilias სახელმწიფო უნივერსიტეტ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ეს ხელშეკრულება კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს Coca-Cola-ს განათლებისადმი გამორჩეულ პატივისცემას და სტუდენტებს შორის აქტიური სპორტული ცხოვრების ხელშეწყობას. ღონისძიების ფარგლებში რესტავრაცია ჩაუტარდა და გაიხსნა უნივერსიტეტის სტადიონი, სადაც Coca-Cola-ს მინი საფეხბურთო ტურნირიც დაიწყო. ამის გარდა პოსტერებს შორის შეჯიბრის სახელწოდებით მე-12 მოთამაშე გამარჯვებულები გამოვლინდებიან, რომლის მოტივაციაც საქართველოს საფეხბურთო ნაკრების მიმართ საუკეთესო გზავნილი შერჩევა იყო. დღეს კი მიხელ მესხის სტადიონზე გუშინ უფრო სწორად ეს ყველაფერი დაგვირგვინდა, სადაც Coca-Cola-ს მხარდაჭერით 6 დიდი ეკრანი დაიდგა და 10000 გულშემატკივარს თურქეთისა და საქართველოს ეროვნული ნაკრების თამაშის პირდაპირ ეთერში ყურების საშუალება მიეცა. უფრო ცლად და დეტალურად ამის შესახებ ირაკლი მოდებაძის სიუჟეტი ვნახოთ. კომპანია Coca-Cola Bottlers Georgia-მ და Ilias სახელმწიფო უნივერსიტეტმა ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს, რომელსაც ხელი მოაწერეს Coca-Cola Bottlers Georgia-ს სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე თემურ ჭონიამ და Ilias სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა ნინო დობორჯგინიძემ. მემორანდუმი მიზნად ისახავს ხაზი გაუსვას კომპანია Coca-Cola-ს განათლებისადმი ერთგულებას სხვადასხვა ინიციატივებითა და პარტნიორობით, აქტიურ მონაწილეობას სტუდენტების სპორტულ ცხოვრების წესის ხელშეწყობასა და სტიმულირებაში.
Компания Coca-Cola სასმელების გლობალურ გიგანტს თავისი ბრენდის საგანმანათლებლო და სპორტულ ღონისძიებებთან ასოცირების დიდი ისტორია აქვს. Ამ სტრატეგიულმა ალიანსმა არამხოლოდ გააუმჯობესა კომპანიის ბრენდის იმიჯი, არამედ ხელი შეუწყო საგანმანათლებლო და სპორტული სექტორის წარმატებას. ორგანიზაცია პრიორიტეტს ანიჭებს ახალგაზრდების გაძლიერებას საგანმანათლებლო და სპორტული ინიციატივების საშუალებით. ეს ინიციატივები მიზნად ისახავს ნიჭის განვითარებას და მომავალი ლიდერების აღზრდას. Coca-Cola-ს ერთგულება განათლებისა და სპორტისადმი ღრმად არის ფესვგადგმული კომპანიის ისტორიაში. Და კულტურაში ასახავს მის რწმენას განათლების და ცოდნის ძალის მიმართ. გაფორმებულ მემორანდუმთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთეს Coca-Cola Bottlers Georgia-ს სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე თემურ ჭონიამ და ილია უნის რექტორმა ნინო დობორჯგინიძემ. ორივე მხარე მიღწეული შეთანხმებით მოხარულია და ერთად დიდი მიზნები აქვთ. Coca-Cola-მ თვითონ კომპანიის, გლობალური კომპანიის ახალი მიმართულებაა, რომ უნივერსიტეტებს და საგანმანათლებლო სისტემაში იყოს ინტენსიურად ჩართული სტუდენტების გვერდში დგომით. განათლების ხრივ, დაფინანსებით, მეცნიერების მოწვევით, გაგზავნით სხვადასხვა ტრენინგებზე და მათანადა სპორტულ ღონისძიებებშიც ხელის შეწყობა, რომ ჯამთელი სპორტი არაჩვეულებრივ განათლება სტუდენტებს და მათ გვერდში დგომა გვაქვს. ამ მომენტ წელს დაიწყებ და მოვალწევს უფრო გავაღრმავებთ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივას ჩაეყარა საფუძველი კოკოლა, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია. თანამშრომლობას იწყებს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან. ეს თანამშრომლობა მოიცავს როგორც სასწავლო, ასე სამეცნიერო ნაწილს. ამას გარდა, იცით, ამ ქვეყანაში წარმატებას ვაღწევდით მხოლოდ მაშინ, როცა საგანმანათლებლო სფერო, სამეცნიერო სფერო და ბიზნესი ერთიანდებოდა. ჩვენი სტუდენტები, ზოგადად საუნივერსიტეტო საზოგადოება ძალიან აფასებს ამ თანამშრომლობის მნიშვნელობას. კომპანია მილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტადიონის რეაბილიტაცია განახორციელა, რომელიც 18 ივნის გაიხსნა. ახლად გახსნილ სპორტულ მოედანზე სტარტი აიღო Coca-Cola-ს ჩემპიონატმა მინი ფეხბურთში. ტურნირში მონაწილეობა მიიღეს ილია უნის სტუდენტებისა და ლექტორებისგან დაკომპლექტებულმა გუნდებმა. საფეხბურთო გუნდების კენჭისყრაკი სტადიონის გახსნისთანავე გაიმართა. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კამპუსის ტერიტორიაზე გაიმართა პოსტერების კონკურსის მე-12 მოთამაშე დაჯილდოების ცერემონიალი. კონკურსის მიზანი იყო საუკეთესო საკომუნიკაციო გზავნილის გამოვლენა საქართველოს ეროვნული ნაკრებისადმი, რომელიც ფეხბურთელების მოტივაციას ევრო 2024-ზე მკვეთრად ამაღლებს. სამი საუკეთესო ნამუშევარი ფულადი პრემიით დაჯილდოვდა. მათ შორის პრიზიორი გახდა სოფიკო კავთუაშვილი, რომელიც მიღწეული წარმატებით ძალიან გახარებული და აღელვებული იყო. ჩემი სლოგანის იდეა წამოვიდა ფრაზიდან ერთი ხელის გაწვენა. როდესაც მაგალითად მიზანთან გვაახლოვებს ძალიან მცირედი, ვამბობთ სწორედ ამ ფრაზას. აქედან გამომდინარე ეს ფრაზა გადმოვიტანე ფეხბურთში და ჩემი დღევანდელი სლოგანი არის: გამარჯობა ერთი ფეხის გაწვენაზეა. ძალიან გახარებული ვარ პირველ რიგში, არ ველოდი ამ გამარჯვებას და მადლობას ვუხდი ორგანიზატორებს. ძალიან ესეთი სახალისო და კარგი გამოვიდა ამ პროექტზე მუშაობა, ასე რომ მადლობა ყველას. ღონისძიების დასასრულს ილია უნის ეზოში დამონტაჟებულ დიდ ეკრანზე ისტორიული მატჩი საქართველო-თურქეთის ჩვენებაც გაიმართა, თუმცა მთავარი სანახაობა მიხეილ მესხის სტადიონზე შედგა, სადაც Coca-Cola-ს ინიციატივით მოეწყო ფანზონა, რა ადგილასაც გასართობი აქტივობები იყო განთავსებული. ვინაიდან Coca-Cola საქართველოს ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი მთავარი პარტნიორია, აღსანიშნავია, რომ 10000-ობით ქართველი გულშემატკივარი დიდი ინტერესით ადევნებდა თვალს საქართველოსა და თურქეთის მატჩს და ერთხმად ხომაგობდა ეროვნულ ნაკრებს. შეგახსენებთ, რომ Coca-Cola მხარს უჭერს აქტიურ და ჯანსაღ ცხოვრების წესს. სტრატეგიული პარტნიორობის, ინოვაციური პროგრამების და საზოგადოების მონაწილეობის მეშვეობით კომპანია აგრძელებს მნიშვნელოვანი წვლილის შეტანას სხვა უნივერსიტეტების საგანმანათლებლო ინიციატივებში. საქართველოს თავრობამ 2028 წლისთვის ერთ-ერთი უპრესტიჟულესი მატჩი ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძლობაზე განაცხადის შეტანა დაანონსა. აღსანიშნავია, რომ სწორედ ამ მატჩისთვის ახალი სტადიონის მშენებლობაზე მიმდინარეობს დისკუსია. მოედანი 70000-ის კომაგზე იქნება გათვლილი და ის ბრიტანული სტილის უნდა იყოს. ცხადია, საზოგადოებას მშენებლობასთან დაკავშირებით გარკვეული კითხვებით გაუჩნდა, კერძოდ არის თუ არა საერთოდ ამ სტადიონის აშენების საჭიროება, რამდენად მოახერხებს ის საკუთარი თავის შენახვას და ამ შემთხვევაში რა ფუნქცია რჩება დინამო არენას. უფრო მეტ დეტალს ირაკლი მოდებაძის და ნინი გიგიშვილის სიუჟეტიდან შევიტყვით. უნდა დავანონსოთ მნიშვნელოვანი მეგაპროექტი, რომელიც სწორედ სპორტს უკავშირდება და კონკრეტულად ფეხბურთს და რაგბის. გვინდა აშენოთ ახალი სტადიონი თბილისში, რომელიც არსებითად ამ ორ სპორტის სახეობას მოემსახურება.
დაახლოებით 2 თვის წინ საქართველოს მთავრობამ აი აქ სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით კერძოდ სოფელ ვაზიანის ტერიტორიაზე ახალი მეგატიპის სტადიონის მშენებლობა დაანონსა. სტადიონის აშენების მიზანი კი პირველ რიგში არის 2028 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძლობა, რაც რა თქმა უნდა ბევრისთვის დასაცრებად საოცნებო მატჩია. თუმცა იდეის გაჟღარების შემდეგ ბუნებრივია აღფრთოვანებასთან ერთად გარკვეული კითხვებიც გაგვიჩნდა. კერძოდ, რეალურად სჭირდება თუ არა ქვეყანას ახალი სტადიონი და რამდენად გვაქვს იმის საშუალება, რომ ასეთი მასშტაბური ტიპის სტადიონისთვის ბიუჯეტიდან შესაბამისი სახსრები გამოვყოთ. ამ კითხვებზე პასუხების მისაღებად ჩვენ სხვადასხვა დარგის სპეციალისტებსა და სპორტის წარმომადგენლებს ვკითხეთ. ათას ადგილიანი თანამედროვე სტანდარტების სტადიონის მშენებლობა სოფელ ვაზიანის ტერიტორიაზეა დაანონსებული. სივრცე უეფას კრიტერიუმების დაცვით აშენდება და თანამედროვე ტექნოლოგიებით იქნება აღჭურვილი, რაც ქვეყანას ყველაზე მაღალი რანგის ტურნირებისა და მატჩების მასპინძლობის უფლებას მიანიჭებს. პროექტი შემოდგომისთვის მომზადდება და ის ბრიტანულის ანალოგი იქნება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მოედანზე სარბენი ბილიკი არ განთავსდება და სარეკლამო ბანერების უკან გულშემატკივართა ტრიბუნა იქნება განთავსებული. სტადიონი გათვალისწინებული იქნება როგორც საფეხბურთო, ისე რაგბის მატჩებისთვის. სტუდენტები ჩვენთან საუბრისას აღნიშნავენ, რომ ქვეყანაში ინფრასტრუქტურულ განვითარებას მიესალმებიან. ახალი მასშტაბური სტადიონი კი საქართველოს შესაძლებლობების ფართო სპექტრს გაუხსნის. ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი თანამედროვე ტიპის სტანდარტების სტადიონის არსებობა ქვეყანაში, რაც საშუალებას აძლევს ერთისრივ რაგბის და მეორისრივ ფეხბურთს რომ განვითარდეს და უმასპინძლოს მაღალი რანგის ტურნირებს, მაღალი რანგის თამაშებს, რაც ცალმხრივად, თავის მხრივ შემოსავლის წყარო არის, გაყიდული ბილეთები, კომერციალიზაცია, რეკლამები და ასე შემდეგ. წლის განმავლობაში დათვლილი არ დაახლოებით 5-6 კონცერტის რო გაიმართოს, უკვე საკმარისი არის იმისთვის, რომ მსგავსი ტიპის სტადიონები შეინახოს. ეს პროექტი შეიძლება ძალიან დადებით კონტექსში განვიხილოთ, იმიტომ მნიშვნელოვანია ჩემპიონთა ლიგის ფინალი და ამას ძალიან დიდი კიდე პოპულარიზაცია მოყვება ქვეყნის. უბრალოდ ერთი მხარეა ის, რომ დავუშვათ ამ ტიპის სტადიონი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამავდროულად ძალზედ მნიშვნელოვანია უფრო მეტი ინფორმაცია იყოს ამ ინფრასტრუქტურული და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის შესახებ. ზოგადად მივესალმები სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებას ქვეყანაში, იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი მთავარი დეფიციტი ყოველთვის წარმოადგენდა ჩვენთვის სწორედ ეს მიმართულება. ამიტომ ყველა ის თქვათ რაღაც ინიციატივა, რომელიც ხელს შეუწყობს ფეხბურთის განვითარებას სხვადასხვა მიმართულებებით, ყოველთვის ხარდასაჭერია. ფაქტია, ყველა თანხდება იმაზე, რომ სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება მნიშვნელოვანია ქვეყნის სპორტული მიმართულებით წინსვლისთვის, თუმცაღა არსებობს ფაქტორები, რომლის გათვალისწინებაც გადაწყვეტილების მიღებისას მნიშვნელოვანია. სპორტული სფეროს წარმომადგენლები ახალი სტადიონის აშენების იდეას სკეპტიკურად უყურებენ და ამბობენ, რომ რესურსების უკვე არსებულ სტადიონებში მიმართვა უფრო ეფექტური და საჭირო იქნებოდა. გონია, რომ ქალაქში, სადაც ისეაც არის მიხეილ მესხის სტადიონი და ისეაც არის დინამო, კიდევ ერთი დიდი სტადიონი საჭირო ესე არა. ცუდი არ არის, რა თქმა უნდა, კარგი. 5 სტადიონი რო აშენო, ძალიან მაგარი იქნება. თავის ინფრასტრუქტურით რო იყოს თქვა და გამართული და რაღაც, მაგრამ საჭიროება რამდენად არის, ეს კითხვა მიჩნდება. უკეთეს რაღაცა შეიძლება, მე მგონი, მაგთანხის დახარჯვა, ვიდრე სტადიონის აშენებაში, რომელიც ასე მგონია, რომ საჭირო არა. კარგია ზოგადად, მაგრამ საჭირო რასაც ქვია, რომ სტადიონი გჭირდება ახლა ახალი, ეგრეთ ეგეთი სიტუაცია არ გვაქვს აღკაშკერა. და რაც მეტი ინფრასტრუქტურა არის, კარგია, მიზნობრიობა გასარკვევია. თუ ჩვენ გვინდა რომ უმასპინძლოთ ჩემპიონთა ლიგის ფინალს, არსებობს დინამო არენა, რომელმაც რამდენიმე წლის წინ სუპერთასის თამაშს უმასპინძლა, გასაგებია რომ ჩემპიონთა ლიგის ფინალზე მოთხოვნები სხვა არის. მე მგონია რომ დინამო სტადიონის დაუშვათ იმ დონემდე მიყვანა, რომ უმასპინძლოს მას ჩემპიონთა ლიგის ფინალს, არის აბსოლუტურად ისეთი გადაწყვეტადი ამოცანა. რაც შეეხება ადგილმდებარეობას, სოფელი ვაზიანი დედაქალაქის მთავარი გამზირიდან დაახლოებით 26 კილომეტრითაა დაშორებული. მსუბუქი ავტომობილით მისასვლელად Google Maps-ის მიხედვით საუკეთესო შემთხვევაში 51 წუთშია შესაძლებელი, მაგრამ თუ კი საცობებს გავითვალისწინებთ, ეს დრო შესაძლოა გაორმაგდეს.
იმავე საწყისი ლოკაციიდან დინამო არენამდე მანძილი გაცილებით მცირეა. 5 კილომეტრზე ოდნავ მეტი და საუკეთესო შემთხვევაში მხოლოდ 10 წუთის გზა. საერთაშორისო მაგალითებს რომ გადავავლოთ, თვალი ყველა მასშტაბური ტიპის სტადიონი ქალაქის შემოგარენშია განთავსებული. მიუნხენის ბაიერნის საშინაო მოედანი ალიანც არენა ქალაქის ცენტრიდან ოლდ თაუნიდან დაახლოებით 13 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს და ავტომობილით მისასვლელად Google-ის აპლიკაციის მიხედვით 17 წუთია საჭირო. აღნიშნული პრაქტიკა დანერგილია ქალაქის ცენტრალური ქუჩების გასათავისუფლებლად და საცობების თავიდან ასაცილებლად. ასევე ქალაქგარეთ სტადიონებზე გაცილებით იოლია განახლებადი და გაფართოებითი სამუშაოების წარმოება ისე რომ არ მოხდეს საქალაქო საგზაო მიმოსვლის შეზღუდვა ან შეფერხება. რა თქმა უნდა, გრძელი დისტანცია შეიძლება იყოს შემაფერხებელი და ერთგვარ დისკომფორტს იწვევს, თუმცა დროული გამოსვლისა და თადარიგის დაჭერის შემთხვევაში ეს პრობლემა მოგვარებადი და ადაპტირებადია. ბევრ ქვეყანაში ბევრი თამაშები ჩაგვიტარებია უამრავი მაღალი დონის სტადიონებზე ყოფილვართ და ძირითადად ყველა სტადიონი მდებარეობს ქალაქის შემოგარენში, შესაბამისად ამაში დიდ პრობლემას ვერ ხედავ, ამაზე რასაკვირველია სპეციალისტები თავისუფლად იმუშაობენ იმისთვის, რომ ლოჯისტიკა დაალაგებული იყოს და არ შეიზღუდოს ქალაქის პარალიზება არ მოხდეს თამაშის დღეებში. და სწორედ ამიტომ მიმდინარეობს, როგორც აღნიშნე, არ არის საბოლოოდ გადაწყვეტილი ვაზიანი, მიმდინარეობს სხვა ლოკაციების განხილვაც იმისთვის, რომ საუკეთესო შეირჩეს. მართალია, ამ ეტაპზე უცნობია რა მოცულობის ინვესტიციის გამოყოფა აქვს სახელმწიფოს ბიუჯეტიდან დაგეგმილი, თუმცა საერთაშორისო მაგალითზე შეგვიძლია იგივე ლეგენდარული სანტიაგო ბერნაბეუს მაგალითს გავეცნოთ. მადრიდის რეალის საშინაო მოედანს, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთ უდიდეს და ლამაზ სტადიონად ითვლება, ახლახანს ჩაუტარდა განახლება, რაც დაახლოებით 1.7 მილიარდი დოლარი დაჯდა. კიდევ უფრო საკვირველია ის, რომ განახლებული სტადიონი ყოველწლიურად 100 მილიონი ევროთ იმეტს, 400 მილიონ ევროს დააგენერირებს, რადგან ის უკვე გაცილებით მასშტაბურ შესაძლებლობებს იძლევა. იმის გამო, რომ გასვლითი თამაშების დროს სტადიონის ტერიტორია აუთვისებელი რჩება, კლუბის პრეზიდენტმა ფლორენტინო პერესმა გადაწყვიტა ეს დროც მაქსიმალურად გამოეყენებინა და ფინანსებში აესახა. კერძოდ, მოედნის განახლება კლუბს საშუალებას აძლევს ერთ დღეს მიიღოს ბილ გეიტსის ტექ კონფერენცია, ხოლო მეორე დღისთვის მთლიანად გადააწყოს საფარი, დააგოს პარკეტი და NBA-ის მატჩსაც უმასპინძლოს. პერესის მიზანი სტაბილურობაა. მას უშ რომ ყოველ კვირას მოედანმა მინიმუმ ერთ დიდ ღონისძიებას უმასპინძლოს და სტადიონმა სრული დატვირთვით იმუშაოს. ცხადია, ჩვენი სტადიონის აშენება და კეთილმოწყობა გაცილებით იაფი დაჯდება, თუმცა საინტერესოა, რამდენად გვაქვს იმის საშუალება, რომ საქართველოს ბიუჯეტიდან მოედანმა ამხელა რესურსი აითვისოს. ჩვენნაირი ქვეყნების შემთხვევაში ძალიან ხშირად შენდება ხოლმე გრანდიოზული პროექტები და მე სტადიონები ცარიელი დგას. იმიტომ რომ კლუბი არ არსებობს, რომელიც მის გამოყენებას მოახდენს მუდმივად, როდესაც ბიუჯეტი ეგეთ რაღაცაში ფულს დებს, ფაქტობრივად ეს ნიშნავს, რომ ვისაც სპორტი მიაჩნია მნიშვნელოვან რაღაცად, ვისაც არ მიაჩნია სპორტი მნიშვნელოვან, ყველას ვაიძულებთ, რომ ფული დაიხარჯოს ამაში, იმიტომ ეს ბიუჯეტის ფული ხალხის ფულია. სპორტის სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია სტადიონის მიზნობრიობის განსაზღვრა. გამომდინარე იქიდან, რომ ასეთი მასშტაბური ტიპის სივრცე შენახვა უზარმაზარ თანხებთან არის დაკავშირებული. ამიტომაც აუცილებელია მას მულტიფუნქციური დანიშნულება ჰქონდეს. ამჟამად მთავრობასთან ამ საკითხზე კონსულტაციები დაჩქარებულ რეჟიმში მიმდინარეობს. პროექტის წარდგენილია და სივრცის არა მხოლოდ ფეხბურთისა და რაგბის თამაშებით, არამედ სხვადასხვა კონცერტებითა თუ ღონისძიებებით დატვირთვა იგეგმება. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ კი სტადიონი მხოლოდ ეროვნული ნაკრების თამაშებს დაეყრდნობა, თითქმის გამორიცხულია, რომ მომავალმა სტადიონმა საკუთარი თავი შეინახოს, ანუ დაფაროს წლიური ხარჯები. ვის ბალანსზეც არ უნდა იყოს, ფიქრობდა დარწმუნებული ვარ, რომ ეს სტადიონი შეძლებს თავისთავად შეინახოს, მოგებაც აჩვენოს. რაგბის კავშირის წლების განმავლობაში აქვს 6 ტესტ თამაში, შესაბამისად, როდესაც ჩვენ განაცხადს ვაკეთებთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება საშინაო სტადიონს. შესაბამისად, იმას გულისხმობს, რომ ჩვენ პრივილეგია გვექნება იმ ნაწილში, რომ უფრო მეტი დაინტერესება იქნება ამ ხრივ და სოფლიო რაგბიდანაც და მოწინააღმდეგე ქვეყნებიდანაც. უფრო მეტად იქნება სურვილი რომ ქვეყანაში ჩამოვიდნენ. ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე რომ გვინდა რომ გავზარდოთ სიტყვაზე ფეხბურთის მასობრიობა რაოდენობაში, უფრო მეტი სტადიონი მოედანი გქონდეს, ასე ვთქვათ, იმ ინვესტიციათ რომელიც უნდა განხორციელდეს პირობითად ამ სტადიონის მშენებლობით, შეიძლება ბევრი მოედანი გამოგვცლო და რომლითაც შეიძლება ბევრი ფეხბურთელი დაკავებულიყო იქ. თუმცა აქ პრიორიტეტებზე მიდის საქმე, შეიძლება მოთხოვნა გაჩნდა უკვე, იმიტომ რომ დღევანდელი წარმატებების ფონზე, რომელიც დღეს საქართველოში ფეხბურთს აქვს, შეიძლება დამკვიდრდეს ესეთი ტენდენცია, რომ უმასპინძლოთ კიდე სამომავლო ძალიან მნიშვნელოვან ტურნირებს. თუ ჩვენ შემოვიფარგლეთ იმით, რომ ნაკრები თამაშობს 5-7 თამაშს საქართველოში, საიდან საერთოდ არის აუცილებელი, რომ 7-ე თბილისში იყოს, ხო? ბათუმის სტადიონიც არსებობს, სადაც ასევე შეუძლია ნაკრებს რომ ითამაშოს, ხო?
მარტო ამაზე თუ გვაქვს გათვლა, მაშინ ბუნებრივად ეს პროექტი ეკონომიკური თვალსაზრისით ვერ იქნება მომგებიანი. ერთო მფლობელობაში თუ გადავიდა სტადიონი, ვიღაცამ თუ იყიდა და იმან ინახა, მე რა ვიცი, ამ მომენტისთვის ისე ჩანს, რომ თითქოს უნდა სახელმწიფო შესანახი იყოს, ანუ რეალურად ჩვენ შესანახი უნდა იყოს. ვინ უნდა ითამაშოს? ნაკრების თამაშების და თქვა რაგბის ნაკრებმა ითამაშოს, ეგვიპტის ნაკრებმა ითამაშოს, ეგ არ იქნება საკმარისობა სტადიონმა თავისთავად რომ შეინახოს და პლუს ამავე დროს დინამო კარგავს რაღაც ყველანაირ ფუნქციას საერთოდ მაშინ რა. ჩვენთან როცა წელიწადში სულ 4-5 სანაკრებო თამაშია, ბუნებრივია ამ ინფრასტრუქტურას თავისთავად შენახვა გაუჭირდება და ძალიან დიდი პრაქტიკაა მსოფლიოში, როცა ესეთი სავაჭრო ცენტრის გვერდით არის ეს, ან არის სპორტული ცენტრი, ან მულტიფუნქციონალურია და იქ შეიძლება სხვადასხვა დიდი მონაზრებები და ივენთების ჩატარება, რომ შემდგომში ამ შენობის შენახვა ბუნებრივია თვითონ არ დაწოდეს ამ შენობის პრობლემას. სტადიონის აშენება ცალსახად დადებითი მოვლენაა, მათ შორის საქართველოს ეკონომიკისთვისაც. მით უმეტეს თუ გაგვიმართლებს და ჩემპიონთა ლიგის ფინალის დონის თამაშს უმასპინძლებთ. თუმცა ქვეყნის 2024 წლის 25 მილიარდიანი ბიუჯეტის გათვალისწინებით, თულა წარმოგვიდგენია სახელმწიფო გახდეს ამ შენებლობის მთავარი დონორი. დიდი ალბათობით საუბარი იქნება სესხის აღებაზე, თუმცა ვიდრე სესხს ავიღებთ, მას ეკონომიკური დასაბუთება და გამართული ფინანსური არგუმენტებიც დასჭირდება, რაც ნებისმიერ პროექტს საერთაშორისო თუ ადგილობრივი საფინანსო ორგანიზაციებისთვის მიმზიდველს და შემდგომ აღებს გახდის. სტადიონის აშენების იდეა ცალსახად მიმზიდველია, ინვესტიციაც საინტერესო, თუმცა თამდევი ბევრი კითხვებით, რათა მომავალი სტადიონი არ დაემსგავსოს საქართველოსში უკვე არსებულ მსგავსი მასშტაბის და დანიშნულების სივრცეებს, რომელთა დატვირთვა წლის მანძილზე არ სცდება ჯამურად 2, მაქსიმუმ 3 კვირას. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოვერთით საქმიან დილას ეთერს, 8 საათს გადასცა თითქმის 10 წუთით და BMG აგრძელებს კონტრის საქმიანი ამბების გადმოცემას. სტუდიაში ნინი ლონგურაშვილი და გიორგი ისაკაძე მუშაობენ. ლარის გაცვლითი კურსის ხსნით გადასემის ამ ნაწილს ლარი დოლართან და ევროსთან მიმართებით გამყარდა. დოლარის მიმართ კურსის ცვლილებამ 74 მიასადით ეთრი შეადგინა, რის შემდეგაც დოლარის ოფიციალური ღირებულება დღეს 17 საათამდე 2.86 ცენტს შეადგენს. საქართველოს ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებით 53 მიასადით ეთრით გამყარდა და შედეგად 1 ევროს ოფიციალური ღირებულება 3 ლარი გახდა. 26 მიასადით ეთრით გამყარდა ლარი გერმანკა სტერლინგთან, რომლის ფასიც დღეს 3.63 თეთრ შეადგენს, რაც შეეხება თურქული ლირას კურს 8.77 მიასადი თეთრი გახდა. ტრადიციას არ ვღალატობთ და ამინდის პროგნოზით ვაგრძელებთ გადაცემას. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 19 ივნისსაც საქართველოში საკმაოდ ცხელი დღე იქნება, დასავლეთ საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებასაც ვარაუდობენ, ზოგან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. ჰაერის ტემპერატურა კი ღამით 17-22 გრადუსი, დღესით კი 31 გრადუსამდე ვარაუდობენ სინოპტიკოსები. აღმოსავლეთ საქართველოში ღამით უმეტეს დღესით კი ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი იქნება. ელჭექის დროს ასევე შესაძლებელია იყოს ქარის შკვალური გაძლიერებაც. ჰაერის ტემპერატურა აღმოსავლეთ საქართველოში ღამით 20 გრადუსს მიაღწევს, დღესით კი 30-დან 35 გრადუსამდე დაფიქსირდება. რაც შეეხება უკვე დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება არის ნავარაუდევი, დღესით უმეტესად უნალექოდ ჩაივლის, დღევანდელი დღე 19 ივნისი, ხოლო ღამით ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი. ასევე ღამით ელჭექის დროს შესაძლებელია ქარის გაძლიერებაც მოხდეს. რაც შეეხება ჰაერის ტემპერატურას, თბილისში ღამით 19 გრადუსი იქნება, დღესით კი 34 გრადუსამდეც აიწევს. ასეთ მაღალ გრადუს და ივნისის სიცხეებს დახურულ სივრცეში გაგრილების სისტემას თუ შეაფარებთ თავს, ნუ ისიც იმ შემთხვევაში დენით უიქნება. ელექტროენერგიის მიწოდებაც მთლად სანდო აღარ არის, მაგრამ წყლით გაგრილებაზე ვერაფერს გეტყვით. თბილის რაც არ აქვს და კიდევ ერთი კვირა სრულად 24 საათიან რეჟიმში არ ექნება, ეს ნამდვილად წყალია. თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანის განცხადებით, წყალმომარაგებას სრულად მაქსიმუმ ერთი კვირა მაინც დასჭირდება, რომ მიეწოდოს. ამის შესახებ ბენდელიანმა თბილისის მერიისა და კომპანია GVP-ის წარმომადგენლების შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა და მისივე თქმით, სამუშაო შეხვედრა შედგა, სადაც მიმდინარე სამუშაოების შესახებ ინფორმაციას გაიცნენ. იმედი არის საგურამოში წარმოქმნილი ბუნებრივი პროცესები, რამაც დააზიანა თვითონ ეს სასმელი წყლის მაგისტრალი. ბუნებრივია თავიდანვე, როცა ეს ფაქტი დადგა, მოხდა შესაბამისი რეაგირებები კომპანიის მხრიდან, შესაბამისი საჭირო ჯგუფები ადგილზე არიან და 24 საათიან რეჟიმში აწარმოებენ აღდგენით სამუშაოებს. მოსახლეობის მოთხოვნის შემთხვევაში
მოხდება შესაბამისი რეზერვუარების საშუალებით წყლის მიწოდება. თვითონ ეს 63000 აბონენტი დაახლოებით მაქსიმუმ ერთი კვირის მანძილზე მიიღებენ გრაფიკით სასმელ წყალს, როგორც აღნიშნე 24-საათიან რეჟიმში მიმდინარეობს სამუშაოები და მაქსიმუმ ერთი კვირის ვადა დაჭირდება ამ სამუშაოებს, რომ სრულად აღდგეს მიმდინარე არსებული მდგომარეობა. გაგების დონეზე გავიგეთ, რომ ერთი კვირა წყლის გარეშე მოგვეწევს ცხოვრება. ჩვენ შემთხვევაში გრაფიკით მოწოდებულ წყალსაც ვერ ვემთხოვით, რადგან მაგ დროსაც სამსახურში ვართ, ანუ იმ წნევად აგდებულ წყალსაც ვერ ვიყენებთ, მაგრამ გუშინდელი დღედან მოყოლებული მხოლოდ წყლის არქონა არ იყო პრობლემა. უწყლობას გარკვეულ უბნებში უშუქობაც დაემატა და ჯიქიას მოსახლეობის ნაწილს საერთოდაც ბუნებრივი გაზის აღარ მიეწოდება და ხონდეს იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში. სემკში ალბათ დაახლოებით დღის ბოლოსკენ მიხვდნენ, რომ ბალანსი დაცული არც ერთ ნაწილში იყო და თბილისში არსებული წყალმომარაგების პრობლემის აღმოფხვრა ამდე ელექტროენერგიისა და ბუნებრივი გაზის გეგმიური სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება შეაჩერეს. ისე გიორგი, საინტერესო გამოწვევა იქნებოდა რა, უწყლოდ დენის გაზის გარეშე ერთი დღე მაინც ყოფნა, როგორ იქნებოდა? რა უნდა, რა ექსპერიმენტებს თავად? როგორ იქნებოდა ეს გამოწვევა შენთვის? ყველაფრის გარეშე დარჩა. ხო, რაღაც საინტერესო გამოცდილება იქნებოდა, როცა გამოვცდი. არვის არ უსურვებ, რომ ეს გამოსცადოთ, ესეთი შფოთები. მაგრამ რახან ესეთი პრეცედენტი დგება, განსაკუთრებით ჯიქიას ქუჩაზე, სადაც BMG-ის გუნდის წევრების დიდი ნაწილი არის თავმოყრილი. სჯობს, რომ მაგათ დავეკითხო და მერე გაგიზიარებ. თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, არავის არ გირჩევთ, რომ ყველანაირი, ასე ვთქვათ, კომუნალური მომსახურების გარეშე დარჩეთ. ხო, მაგრამ იქნება ეგეც გადაგველა ხა? ხო, უნდა გადავლახო, სხვა რა გზაა. მაგრამ თავარი შფოთი მაინც გუშინდელი დღიდან წყლის ხარისხზე იყო. სოციალურ ქსელში რამდენიმე ათასი ადამიანის სტატუსის შემდეგ ამ ნაწილშიც დაგვამშვიდეს და გვითხრეს, რომ მცირე დოზებით, მაგრამ რაც მოგეწოდებათ, სასმელი წყლის ხარისხი სრულად შეესაბამება ეროვნული რეგლამენტით დადგენილ ნორმებს და უსაფრთხოების ადამიანის ჯანმრთელობისთვის. GVP-ში ამბობენ, რომ წყლის ხარისხი, რომელიც მოსახლეობას გრაფიკით წოდება ნორმის ფარგლებშია და მათივე ცნობით GVP-ის სათავენაგებობებზე სასმელი წყლის ხარისხის კონტროლი 24 საათიან უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. წყალმომარაგების აღდგენის დროს პირველი რამდენიმე წუთის განმავლობაში შესაძლოა წყალს ჰქონდეს შეცვლილი შეფერილობა, რაც გამოწვეული არის ქსელში წყლის წნევის ხშირი ცვალებადობით, თუმცა ის ჯანმრთელობისთვის პრობლემას არ წარმოადგენს. ნათქვამი არის GVP-ის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. BMG-ის ერთკვირიანი უწყლობის ფონზე შეგვიძლია ანგარიში და სტატისტიკის ჩასვლა. მოდი ახლა GVP-ის ფინანსურ მაჩვენებლებსაც ჩავხედოთ, რომელსაც მე და ნინი ლონგურაშვილი წარმოგიდგენთ. Georgian Water and Power-მა 2022 წელს მოგებით დაასრულა. ამის შესახებ კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშგები დანიშნავს, კერძოდ Georgian Water and Power-ის კონსოლიდირებული ფინანსური ანგარიშგების მიხედვით კომპანიის მინდა მოგება 16.34 მილიონი ლარი იყო. ეს თითქმის 77% დაღემატება 2021 წლის მაჩვენებელს. 2021 წელს კომპანიის მოგებამ 60 მილიონი ლარი შეადგინა. ამასთან, როგორც ანგარიშგებიდან ირკვევა, საანგარიშო პერიოდში წყალმომარაგებიდან და მასთან დაკავშირებული მომსახურებიდან მიღებულია მონაგები 196 მილიონ ლარს, უახლოვდება. ანგარიშგების მიხედვით საანგარიშო პერიოდში კომპანიამ თანამშრომელთა ხელფასებზე 15 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა, ხოლო პრემიებზე 2 მილიონ 173 000 ლარი. გარდა ამისა, როგორც კონსოლიდირებული ანგარიშგებიდან ირკვევა, 2022 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით კომპანიის საკუთრებაში 671 მილიონ ლარზე მეტი აქტივები იყო. რაც შეეხება უკვე გასული წლის მაჩვენებლებს, 2023 წელს GVP-ის ინვესტიციები გასამმაგდა. სემეკის წლიური ანგარიშის მიხედვით სულ წელს წყალმომარაგების სექტორში ფაქტობრივმა ინვესტიციებმა დაგეგმილსაც კი გადააჭარბა. წყალმომარაგების ორი მსხვილი ლიცენზიანტი საწარმოს, Georgian Water and Power-ისა და შპს საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის მიერ ჯამში 468 მილიონ 700 000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. მიზანს კი მომხმარებლებისათვის სათანადო მომსახურებით უზრუნველყოფისთვის არსებული ქსელის რეაბილიტაცია და ასევე ახლის მშენებლობა, აბონენტთა ინდივიდუალური გამრიცხველიანების მიმართულება წარმოადგენდა. აღსანიშნავია აქვე ისიც, რომ 2020 წლიდან მოყოლებული ამ მიმართულებით დანახარჯები საკმაოდ მზარდია. გასულ წელს Georgian Water and Power-ის ინვესტიცია 99 მილიონ 800 000 ლარი იყო, რაც წლიურ ჭრილში გასამაგებული მაჩვენებელია. გაზრდილი არის ასევე რუსთავის წყლის ფაქტობრივი ინვესტიციებიც და გასულ წელს 5 მილიონ 400 000 ლარი შეადგენა, მაშინ როდესაც 2022 წელს ეს ინვესტიცია 1 მილიონ 500 000 ლარს შეადგენდა.
ცოტა მეტი ციფრები და რიცხვები გამოგვივიდა ამდენიდან, მაგრამ ამერცაც გეტყვით და შემდეგ უკვე სიუჟეტების ნაწილსაც გადავალთ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ სატელევიზიო სარეკლამო ბაზრის ყოველწლიური კვლევა გამოაქვეყნა. 2023 წელს წინაწელთან შედარებით მაუწყებლობის ჯამური სარეკლამო შემოსავალი 18.8%-ით დაახლოებით 15 მილიონი ლარით არის გაზრდილი და 95 მილიონი ლარი შეადგენა. თუმცა ორგანიზაციის ცნობით სარეკლამო შემოსავალი ძირითადად პროსამთავრობო მაუწყებლების ხარჯზე არის გაზრდილი. პროსამთავრობო, ეს არის იმედი, მედია ჰოლდინგი და პოსტები, ამ მაუწყებლების ჯამური სარეკლამო შემოსავალი სამი ჯერ დაახლოებით 57 მილიონი ლარით აღემატება ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი ტელევიზიების ჯამურ სარეკლამო შემოსავალს, რომელიც 18 მილიონ 400 000 ლარს შეადგენს. პროსახელისუფლებო ტელევიზიებისგან განსხვავებით შემცირებული არის ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი სამი მაუწყებლის მთავარი არხის ფორმულას და ტელეკომპანია პირველის შემოსავლები. მაუწყებლის სარეკლამო შემოსავლები 2022 წელთან შედარებით ყველაზე მეტად 2.1 მილიონი ლარით ტელეკომპანია მთავარ არხს შეუმცირდა. რაც შეხება უკვე რადიო მაუწყებლებს, 2023 წელს მათი შემოსავალი 700 მილიონ 600 000 ლარი იყო, რაც 2022 წელს მონაცემებს 21%-ით აღემატება. რადიო მაუწყებლების შემოსავლების 90%-ზე მეტი პირდაპირ რეკლამაზე, 9%-ი კი სპონსორობაზე მოდიოდა. ახლა კი ნამდვილად დრო არის სიუჟეტების ნაწილზე გადავიდეთ. საქმე ნამდვილად ეთერში. ეკონომიკური გენდერული უთანასწორობა საქართველოსთვის კვლავ გამოწვევად რჩება, რაც ბიზნეს აქტივობებში ქალთა არასაკმარისი მონაწილეობით გამოიხატება. რატომ რჩება ქალთა ეკონომიკური განვითარება კვლავ გამოწვევად? როგორ იცვლება რეალობა წლიდან წლამდე და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ საქართველოში ქალებს ფინანსებსა და ბიზნესებისთვის საჭირო ხელსაწყოებზე თანასწორ უფლებიანი ხელმისაწვდომობა ჰქონდეთ? ამ თემაზე თიკონ ატმელაძემ მოგემზადა სიუჟეტი და ვნახოთ დეტალი. ეკონომიკური გენდერული უთანასწორობა საქართველოსთვის კვლავ გამოწვევა, რაც ბიზნეს აქტივობებში ქალთა არასაკმარისი მონაწილეობით გამოიხატება. საქართველოში საკუთრებაში მყოფი მიწის მხოლოდ 20%-ი ეკუთვნით ქალებს, მთლიანი ბიზნესის კი მხოლოდ 25%-ს უძღვებიან, რაც რა თქმა უნდა ქალების, როგორც მეწარმეების განვითარებაში პრობლემებს ქმნის. ასე აფასებს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელი ანა ჩერნიშოვა. შვედეთის განვითარების და თანამშრომლობის სააგენტოს ხელმძღვანელს ერიკ იელსკი მიაჩნია, რომ საქართველოში ძალიან ბევრი ნიჭიერი და საინტერესო იდეის მქონე ქალია, რომლებსაც თავიანთი ბიზნეს საქმიანობის გასავითარებლად შესაბამისი გარემო, ეკონომიკური სტაბილურობა და ფინანსებზე თანასწორუფლებიანი ხელმისაწვდომობა სჭირდებათ. აუცილებელია, რომ ქალთა ეკონომიკური საქმიანობა ნებისმიერ დონეზე წახალისდეს, იქნება ეს საკანონმდებლო თუ პრაქტიკის საფეხურები. რა თქმა უნდა, ქალებს ფინანსებზე და სხვა სახის ბიზნეს რესურსებზე უფრო მეტი წვდომა უნდა ჰქონდეთ და არა მხოლოდ მათ უნდა ჰქონდეთ გარემო, სადაც თავს უფრო გაძლიერებულად და დამოუკიდებლად იგრძნობენ. ქვეყანაში არსებული მდგომარეობა გადამწყვეტია მათი თავდაჯერებულობისათვის. ქალი ბიზნესმენები არიან საუკეთესო მენეჯერები. მათ აქვთ უნარი, რომ თავიანთი ნიჭი მაქსიმალურად განავითარონ, თუმცა ამისთვის შესაბამისი გარემოც სჭირდებათ. ქალთა ეკონომიკური გაძლიერების ხელშეწყობა ევროინტეგრაციის გზაზე უმნიშვნელოვანესი ნაბიჯია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ქვეყანა ქალებს რაც შეიძლება მეტ შესაძლებლობას უქმნიდეს. ამას კი მნიშვნელოვანი წვლილი შეტანა პირველ რიგში ეკონომიკის გაძლიერებაში შეუძლია. არაერთი კვლევა აჩვენებს, რომ როგორც კი ქალები ეკონომიკურ საქმიანობაში ერთვებიან, ქვეყანა წინ მიდის. გვეუბნება ტექნოლოგიური ინჟინერი ნანადი ხამინჯია. მისი მოსაზრებით, მთავარ გამოწვევად კვლავ სხვადასხვა დაფინანსებებზე ხელმისაწვდომობა რჩება, თუმცა გარდა ამისა ერთ-ერთ მნიშვნელოვან დაბრკოლებას კვლავ სტერეოტიპული დამოკიდებულებები წარმოადგენს. ეს სტერეოტიპები კი ქალებს არ აძლევს საშუალებას, რომ თავიანთი პოტენციალი სრულად გამოხატონ. ხოლო კითხვაზე, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და კერძო სექტორმა იმისთვის, რომ ქალების ეკონომიკური გაძლიერების პროცესი ბევრად მარტივია, ტივი გახდეს, ნანა დეხამინჯია ასე გვპასუხობს. სახელმწიფო ამას უნდა შეხედოს, ჩემი აზრით, გრძელვადიანად. სკოლიდან უნდა დაიწყოს პროექტები, ისეთი პროექტები უნდა დაიწყოს, რომელიც მეტ სკოლის მოსწავლეს და მეტ სტუდენტ გოგოს უბიძგებს მეწარმეობისკენ, ან ინოვაციებისკენ, ან ტექნოლოგიებისკენ, დრო ეს სფეროები დღეს ძალიან გადაჯაჭვულია ერთმანეთთან. ხოლო კერძო ბიზნესის ასურველია, რომ უფრო მეტი საინტერესო პროგრამა ჰქონდეს სხვადასხვა ტიპის ქალებისთვის, არამარტო ახალგაზრდებისთვის, არამედ იმ ქალებისთვის, რომელთაც უკვე რაღაც ეტაპამდე გაზარდეს შვილები, უკვე შვილების სკოლაში არიან და მათთვის ძალიან რთულია ხოლმე სამუშაო გარემოში დაბრუნება.
საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელს ნინო ზამბახიძეს კი მიაჩნია, რომ ქალთა ეკონომიკური გაძლიერება მხოლოდ მათ ბიზნესში ჩართულობას არ მოიაზრებს. აუცილებელია, რომ საჯარო და კერძო სექტორმა კარგად გაიაზროს, რამდენად მნიშვნელოვანია ყველა მიმდინარეობის საქმეში ქალების ჩართულობა. მისივე თქმით, მიუხედავად ბევრი გამოწვევისა, წლებთან ერთად რეალობა ბევრად უმჯობესდება, რაც თუნდაც იმ ფაქტით გამოიხატება, რომ ასპარეზზე მუდმივად ახალი და საინტერესო ქალი მეწარმეები ჩნდებიან. ამას კი ნინო ზამბახიძე საერთაშორისო დონორების აქტიურ ჩართულობას უკავშირებს. დონორი ორგანიზაციების ჩართულობით, კერძო სექტორის ჩართულობით ძალიან ბევრი პროგრამა შეიქმნა ქალებისთვის, რომელიც ხელს უწყობს მეწარმეობის განვითარებას. ასევე არ გამოვტოვებ აწარმოეს საქართველოს, რომელმაც ძალიან ბევრი ქალი წარმოაჩინა ქვეყანაში მეწარმეობის კუთხით და ის, რომ დღეს ძალიან ბევრ ახალ სახეს ვხედავთ, იგივე იქნება ეს აგროტურიზმი, იქნება სხვადასხვა სფერო, არის სწორედ აი ამ პროექტების, სახელმწიფოსი, კერძო სექტორის და დონორების ერთობლივი დამსახურება და ის, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა გოგო ჩართული არის იგივე ისეთ პროფესიებში, რომელიც აქამდე სტერეოტიპულად არსებობდა და ვამბობდით, რომ იყო მხოლოდ მამაკაცებისთვის, ეს არის კარგი მაგალითი მომავალი თაობისთვის. თუმცა სტატისტიკასაც რომ ჩავხედოთ, გაუმჯობესებული სიტუაციის მიუხედავად, რეალობა ასეთია. საქსტედის 2023 წლის მონაცემების მიხედვით, ქალები ეკონომიკურად აქტიური საწარმოების მხოლოდ მესამედს ფლობენ, ხოლო კერძო კომპანიების მართველობაში 16.5%-ით არიან წარმოდგენილნი. ახლად შექმნილი ბიზნესების მხოლოდ 25% ეკუთვნის ქალებს, ხოლო ქალთა ჩართულობა ფორმალურ დასაქმებაში 33.9%-ს არ აღემატება. ამ რეალობის შესაცვლელად კი ქვეყანას ჯერ კიდევ ბევრი აქვს სამუშაო. დღევანდელ გადაცემაში გიყვებით IT ინტეგრატორ კომპანია Lab Technologies-ზე, რომელიც მხარს უჭერს და ეხმარება კერძო და საჯარო ორგანიზაციებს დანერგონ სხვადასხვა ტექნოლოგიური გადაწყვეტილება. Lab Technologies ცდილობს სტუდენტებს და ახალგაზრდებს შესთავაზოს სხვადასხვა სტაჟირების პროგრამა ციფრულ სფეროში. BMG-ის გადამღები ჯგუფის რამდენიმე დღეს წინ Lab Technologies მთავარ ოფისს ეწვია და IT ინტეგრატორის გუნდიც გაიცნო. კომპანიის გეგმებს და სიახლეებს უკვე სიუჟეტიდან გიზიარებთ. კომპანია Lab Technology ქართული IT ინტეგრატორი კომპანიაა, რომელიც მხარს უჭერს და ეხმარება კერძო და საჯარო ორგანიზაციებს, რომ დანერგონ სხვადასხვა ტექნოლოგიური გადაწყვეტილება. კომპანიის ძირითად სერვისებს მოიცავს ინფრასტრუქტურული და ქსელური გადაწყვეტილებები, პროგრამული უზრუნველყოფა, კიბერუსაფრთხოება და პერსონალური სისტემების მიმართულება. ჩვენი კომპანია უკვე 19 წელია რაც ბაზარზე ოპერირებს და მუდმივად ცდილობს გაუმჯობესოს საკუთარი იმიჯი და რეპუტაცია ხარისხიანი სერვისების, ინოვაციური გადაწყვეტილებებისა და მომხმარებელთა კმაყოფილების საფუძველზე. ჩვენ სანდოობას ჩვენი პარტნიორები და ინჟინერთა გამოცდილი გუნდი განსაზღვრავს. Lab Technologies გამოცდილი გუნდი ცდილობს სტუდენტებსა და ახალგაზრდებს სტაჟირების სხვადასხვა პროგრამა ციფრულ სფეროში შესთავაზოს. მათი აზრით, მსგავსი პროგრამები ამყარებს ახალგაზრდების ცოდნას და ეხმარება მათ კარიერულ წინსვლაში. ჩვენი სტაჟირების პროგრამები შექმნილია იმისთვის, რომ სტუდენტებს მიუცეთ რეალური შესაძლებლობა დასაქმდნენ IT სფეროში და მიიღონ გამოცდილება. პროგრამა სრულიად მორგებულია სტუდენტების გრაფიკზე, რადგან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული კანდიდატის კეთილდღეობა და თი мотиваცია. პროგრამის ფარგლებში სტაჟერებს ეძლევათ საშუალება მიიღონ სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა და ფიქსირონ თავიანთი აზრი ღიად, მიიღონ უკავშირი თავიანთი მენტორებისგან და ამით საშუალება ეძლევათ საბოლოო ჯამში დააგროვონ ღირებული გამოცდილება და განვითარდნენ ამ მიმართულებით. ჩვენ ასევე კანდიდატებს თავაზობთ სტაჟირების შემდგომ დასაქმების ხელშეწყობას, ვეხმარებით სხვადასხვა ტრენინგების, კურსებისა თუ სემინარების დაფინანსებით, რათა ხელი შეუწყოთ მათი ცოდნის გაღრმავებას. ჩვენი წარმატების ნათელ მაგალითად შეგვიძლია მივიჩნიოთ ჩვენი კანდიდატები, რომლებიც თავდაპირველად შემოგვიერთნენ ლაბში სტაჟირების პროგრამით, რომელშიც გამოავლინეს განსაკუთრებული უნარჩვევები. მათმა უდიდესმა მოტივაციამ და შრომამ შედეგი გამოიღო და ახლა უკვე ისინი ჩვენი სრულფასოვანი თანამშრომლები არიან და აგრძელებენ ჩვენთან ერთად განვითარებასა და წინსვლას მარკეტინგის, გაყიდვების და ინჟინერიის დეპარტამენტებში.
ლაბში გავიარე სამთვიანი სტაჟირება მარკეტინგის განხრით. ეს სფერო ყოველთვის მაინტერესებდა და მსურდა ბოლომდე დავუფლებოდი. სტაჟირების პერიოდში არაერთ პროექტში ვიყავი ჩართული, რომლებიც რეალურად დამეხმარა, ჩემი თეორიული ცოდნა პრაქტიკული გამოცდილებით გამემყარებინა. აქ მუშაობამ ბევრი რამ ასწავლა ციფრული მარკეტინგის სტრატეგიების შესახებ. უფრო მეტად გავეცანი მარკეტინგულ კონცეფციებსა და ინსტრუმენტებს, გავიღრმავე ჩემი ცოდნა და რაც მთავარია, ვისწავლე გუნდთან ერთად ეფექტურად მუშაობა. ეს წარმატებული ისტორიები ადასტურებს ლაბ ტექნოლოჯის ზრდისა და წინსვლის შესაძლებლობებს. კომპანია უახლეს მომავალშიც აპირებს სტაჟირების პროგრამების გამოცხადება სტუდენტებისთვის, რათა მისცეს მათ კარიერული წინსვლისა და პროფესიული განვითარების შესაძლებლობები და დაეხმაროს ამ თაობას პროფესიული კუთხით დახვეწაში. ჯობს ადრე დაიწყო და კვლავ სცადო, ვიდრე დაიგვიანო და დაწევა მოგიწიოს. ერენ ლევი. SPMG-ს საქმიანი დილა, ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ 19 ივნისის გადაცემას. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, წინასწარი მონაცემები, რაც გუშინ გავრცელდა, მაისში ლარის დეპოზიტები არის 18% გაზრდილი, უცხოური ვალუტის დეპოზიტები კი გაცვლითი კურსის ეფექტის გამო რიცხვით 6%. მათ შორის შინამეურნეობების ლარის დეპოზიტები 33%. ეროვნული ბანკი წერს, რომ ბოლო ორი თვის განმავლობაში იურიდიული პირების ლარის ვადიანი დეპოზიტების ზრდის ტემპი მატულობს, მაშინ როცა უცხოური ვალუტის ვადიანი დეპოზიტების ზრდის ტემპი შემცირდა. ასევე კვლავ მაღალია ლარის დეპოზიტების მოცულობა, დოლარიზაციის მაჩვენებელი კვლავ 50%-ზე დაბალია. დეპოზიტების არსებულ ტენდენციასთან ერთად ძლიერია დაკრედიტების მაჩვენებელიც. ეს წინასწარი მონაცემები მაისში დაკრედიტების შესახებ არის ასევე 19%-იანი ზრდით წარმოდგენილი, რაშიც ძირითადი წვლილი ბიზნესესხების დაკრედიტებაზე მოდის. ამასთან მზარდია ლარის დაკრედიტებაც. მაისის წინასწარი მონაცემებით ეროვნულ ვალუტაში დაკრედიტების მაჩვენებელი 21%. ესთირამ გუშინ საღამოსკენ გავრცელა ეროვნულმა ბანკმა.
ჩვენ მასახმენმა მაყურებლებმა კი იცით და ხართ ჩვენგან ინფორმირებული, რომ 2024 წლის მარტში ლიბერტი რებანკის პროდუქტი ტოპკარდი და საცალო საკრედიტო პორტფელი შეიძინა. შესაბამისად ლიბერტი სისტემაში ტოპკარდის ინტეგრაციის პროცესი ეტაპობრივად განხორციელდა და წარმატებითაც დასრულდა. შედეგად მომხმარებლების არსებული აქტიური ანგარიშები ავტომატურად ხელმისაწვდომი გახდა ლიბერტიში და უცვლელი დარჩა როგორც დამტკიცებული ლიმიტები, ასევე პროდუქტის პირობებიც. აქ არ გაჩერდა ლიბერტის გუნდი და დამატებით სიახლეც ციფრული ტოპკარდი შესთავაზა მომხმარებლებს და ბარათის განახლება უკვე ციფრულ ფორმატშიც არის შესაძლებელი. როგორ აფასებს ლიბერტ ბანკში უნივერსალურ ფინანსურ ინსტიტუტად ჩამოყალიბების გზაზე, ასეთ სტრატეგიულ ნაბიჯს და რა შედეგებზე შეგვიძლია დღეს საუბარი. სტუმართან ერთად ვაგრძელებთ უკვე საქმეინდილეს ეთერს. სტუდიაში ჩვენთან ერთად არის დავით სულუაშვილი, ლიბერტის სასესხო პროდუქტების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით დავით. გამარჯობა. მადლობა მოსართვის. მადლობა მოგზაურობისთვის. პირიქით. დაიწყებ. მნიშვნელობაზე რა ცხადია დავიწყოთ. დავით, საუბარი რა მნიშვნელობა ჰქონდა პირველ რიგში ლიბერტის ტოპკარდის მიგრაციის პროცესის დასრულებას და ცხადია საინტერესო არის ალბათ ჩვენი მაყურებლებისთვისაც, იმ მომხმარებლებისთვისაც, თუ რა პირობებით გახდა ტოპკარდის მომხმარებელი უკვე ლიბერტის კლიენტი. მადლობა. თქვენ როგორც ანონსში თქვით, ტოპკარდის და ზოგადად საკრედიტო პორტფელის ყიდვის ანონსი გავაკეთეთ მარტში და დაგეგმილი ჰქონდა ორი თვის შუალედში ტოპკარდის მიგრაცია. ეს ასეც მოხდა. მართალია ამ ანონსიდან სამი თვეა გასული, თუმცა რეალურად მიგრაცია განხორციელდა ზუსტად წინა თვის 20 რიცხვში, ანუ ორი თვის თავზე. იქამდე სამომხმარებლო სესხები დავამიგრირეთ აპრილის თვეში, რადგან თვითონ ამ პროდუქტის მიგრაცია ერთ-ერთი მარტივი იყო, ხოლო თავად ტოპკარდი მოგეხსენებათ, რომ კომპლექსური პროდუქტია და თავის თავში რამდენიმე პროდუქტს აერთიანებს. ამისათვის მიგრაციამდე პრეს სამუშაოების გაკეთება მოგვიწია საკმაოდ დიდი მოცულობით და რას გულისხმობს ეს? ტოპკარდისთვის შევქმნით კონკრეტულად ლენდინგ პეიჯი, სადაც მომხმარებელს საშუალება აქვს, რომ შევიდეს და ვებსაიტზე, რომ თქვა, გააკეთოს განაცხადი და მოითხოვოს საკრედიტო ბარათი. აქვე შეუძლია, რომ გადაამოწმოს ჩვენი პარტნიორი კომპანიებთან სააქციო შეთავაზებები, რომელ კომპანიაში გატარების შემთხვევაში რა ვადაზე გადაუნაწილდებათ თანხა. მათთვის გავაჩინეთ ინტერნეტ და მობაილ ბანკში ასევე განაცხადის შექმნის ფუნქციონალი და ის ციფრული ბარათი, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომელიც საქართველოში არც ერთ მოქმედ ბანკს არ აქვს, ესე რომ ვთქვათ, ამ ფორმატის ბარათი და ესეც უნიკალური შეთავაზება კონკრეტულად ამ ტოპკარდის მომხმარებლებისთვის შევქმნით. მიგრაციამდე და 48000-მდე მომხმარებელი არის ტოპკარდის და აქედან ძალიან დიდ ნაწილთან ჩვენ თანაკვეთ არ ქონდა, ამიტომ ეს მომხმარებლები ჩვენ სისტემაში დავარეგისტრირეთ მომხმარებლებად და გაუხსენით მათთვის ტოპკარდის მომსახური ანგარიშები და ამ და ბევრი სხვა სამუშაოების შემდეგ გაკეთდა უკვე კონკრეტულად ესე რომ ვთქვათ პორტფელის მიგრაცია. რაც შეეხება პირობებს, თვითონ მომხმარებლებისთვის ტოპკარდის პირობები გაუარესების კუთხით, რა თქმა უნდა, არაფერი არ შესრულა. გაუმჯობესებაზე ჩვენ პირველი სკოუპის მიზანი ქონდა, რომ ერთ-ერთში დაგვეკოპირებინა, რომ მომხმარებლებს ესე რომ ვთქვათ, მტკივნეული არ ყოფილიყო და დროში გაწელილი პროცესი არ ყოფილიყო. გაუმჯობესებებზე, რა თქმა უნდა, ვმუშაობ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტოპკარდის აუცილებელი ფუნქციონირებისთვის 100% გაკეთებულია, ხოლო დამატებითი ესე რომ ვთქვათ ფიჩერები, რომლებიც მომხმარებელს დამატებით კომფორტებს შეუქმნის, აი დაახლოებით 10%-ით მაინც გაუმჯობესება შეგვიძლია, რომელიც მომდევნო, ანუ მესამე კვარტალში უკვე დაგეგმილი გვაქვს და დეველოპმენტი აქტიურ ფაზაში შედის. თვითონ პროცესი ცვლილებისა, დავით, ეს აუზევად ფიზიკურად უნდა იყოს თქვენი კლიენტი წარმოდგენილი, თუ შესაძლებელია დისტანციურად, ან თქვენი ციფრული სერვისების ძარგებლობა ბარათის ცვლილებას გულისხმობს? კი, მოდი ეს გავუმიჯნოთ ორ ნაწილად რა. ერთი ვთქვათ, რომ დაუშვათ. არა, ხავა ხო არგესია მომნება დილა. არა? არა, მადლობა. მოდი გავუმიჯნოთ ორ ნაწილად და ვთქვათ, რომ არსებული ტოპკარდის მომხმარებლები და დაუშვათ არა ტოპკარდის არსებული მფლობელები, რომელსაც სურვილი აქვს, რომ ესე რომ ვთქვათ, ტოპკარდი შეიძინონ და აიღონ. არსებულ ტოპკარდის აქტიური ლიმიტები, ვისაც ჰქონდა, მათთვის არ არის აუცილებელი, რომ ასე ვთქვათ, ფიზიკურ არხში ფილიალში მოვიდნენ და ბარათი აიღონ, თუმცა რა თქმა უნდა, ეს გზა ყოველთვის არის და შეუძლიათ დაუშვათ ნებისმიერი ლიბერტი ბანკის სერვის ცენტრში მივიდნენ და აიღონ ფიზიკურად ეს ბარათი და უსახელოა და მისვლისთანავე რამდენიმე ორწუთიანი პროცედურა დაახლოებით, რომ ეს ბარათი აიღო ხელში და არ გიწევს მომდენო დღეს დაულდება. შეგვიძლია ასევე დამატებით ჩვენი პარტნიორი, მსხვილი პარტნიორი კომპანიის დესკზე განთავსებული მენეჯერი, ესე რომ ვთქვათ, ძველი თქმით განოდების მენეჯერებს, რასაც ვეძახთით, მათთანაც არის შესაძლებელი, რომ ეს ბარათი აიღონ და თუ ციფრულ არხში სურთ ამ ბარათის მიღება, ძალიან მარტივად ინტერნეტ და მობაილ ბანკში შესვლისთანავე შეთავაზებების ფანჯარა უვარდება, სადაც პირველივე ფანჯარაში გამოტანილია ტოპკარდი და ამ განაცხადის შეავსე ტოპკარდის განაცხადი აწერა და რამოდენიმე წამიანი პროცედურაა, რომ ეს ციფრული ბარათი შეიძინო. და აქვე ვიტყვი სტატისტიკურად, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ეს ინფორმაცია ესე აქტიურად არ გაგუჟღერებია და
ვიდეო ტუტორიალები არ გაგვირცელებია და ასე შემდეგ. დღემდე ერთი თვის თავზე 8000-მდე უნიკალური კლიენტია, რომელმაც თავისით ინტერნეტ და მობილ ბანკში ეს ციფრული ბარათი გაიაქტიო, რომ მხოლოდ SMS-ებით ქონდა გაგზავნილი, როგორ შეეძლოთ რომ ინტერნეტ ბანკიდან გაიაქტიო. ამიტომ ძალიან მარტივია და ისეთი მომხმარებლებს, რომელსაც ინტერნეტ და მობილ ბანკი არ აქვს საერთოდ და შესაბამისად ციფრულ ბარათს ვერ აქტიურებს, მათთვისაც მინდა თქვა, რომ ძალიან მარტივია, რომ ინტერნეტ და მობილ ბანკი ჩამოტვირთოს. თუ ჩვენთან კლიენტად რეგისტრირებულია, მით უმეტეს დამატებითი ბიომეტრიის გავლა და იგივე ვრცელდება ახალ მომხმარებლებს, ეს დავით, თქვენ ახლა აღწერეთ. იგივე ვრცელდება ახალ მომხმარებლებს. ვისაც არ აქვს სტოპკარტი. ვისაც არ აქვს სტოპკარტი, ოღონდ მაგათთან ცოტა განსხვავებული ფლოუა და მაგასაც ვიტყვი. თუ დაუშვათ ეს მომხმარებელი მიდის ფიზიკურად ნებისმიერ ფილიალში და იღებს ახალი მომხმარებელი იღებს ბარათს და ავსებს და ის უკვე მომხმარებლთაც რეგისტრირებულია და ანგარიშიც გახსნილი აქვს. ამ ფიზიკურ ბარათთან ერთად შეუძლია რომ შევიდეს ინტერნეტ და მობილ ბანკში და ციფრული ბარათიც გაიაქტიუროს და ეს ფიზიკური ბარათი შეუძლია აღარ ქონდეს. ან მეორე, თუ საერთოდ არ უნდა ფიზიკურ არხში მისვლა და პირდაპირ ინტერნეტ და მობილ ბანკიდან დააინიციოს განაცხადს, ჩვენი call center-ის ოპერატორი დაურეკავს, შეუსებს განაცხადს და უმტკიცებს და ერთჯერადად აი ის რომ ახსენე რომ მესამე კვარტალში 10% გაუმჯობესება გვაქვს მიზნად და უკვე მიდის დეველოპმენტი, ეს არის რომ აღარ მოუწიოს ფიზიკურ არხში ბარათი სასაღებად მისვლა და პირდაპირ თვითონვე გაიაქტიუროს ინტერნეტ და მობილ ბანკიდან ეს ციფრული ბარათი. ამიტომ ჩათვალეთ მიმდინარე თვეს თუ აინიცირებს განაცხადს ახალი ბარათის აღებაზე, ანუ არ არის არსებული მფლობელი და ახალ ბარათს უკვეთავს, მას მოუწევს ფილიალში მივიდეს და აიღოს. არსებულ ტოპკარდის მფლობელებს არ უწევს საერთოდ ფილიალში მისვლა, ისე შეუძლიათ რომ აიღონ და მომდევნო კვარტლიდან აგინდ თქვათ რომ ახალია გინდძველი, ნებისმიერ შეიძლება რომ ისარგებლოს ციფრული ტოპკარდით ინტერნეტ და მობილ ბანკიდან ძალიან მარტივად. ეს არ იქნება დარწმუნებული ვარ ბოლო გაჩერება იმ შეთავაზებებისა, რომელიც ლიბერტი ბანკს ექნება მითუმეტეს ფიზიკური პირებისთვის. რაზე შეგვიძლია დღეს საუბარი, დავით, თუ გაქვთ უკვე დაგეგმილი მომდევნო სიახლეებს? კი ბატონო, სანამ მაკითხვაზე გადავიდოდი, ერთს ვიტყვი ზოგადად, რატომ არ ვცდილობთ რომ ესე ძალიან აქტიურად დავიწყოთ პირველივე თვეს აი მაგ ტიპის მარკეტინგული კამპანია და აქტიური შეთავაზებები. რადგან ეს პირველი თვე არის ზოგადად, რაც გადმოვიდა და პირველი გადახდები უწევთ მომხმარებლებს, დაახლოებით მომხმარებლების 10%-ში გაურკვევლობა გამოიწვია, სად უნდა შეიტანონ ეს თანხა, იმიტომ რომ რებანკმა მართალია პროდუქტი მოყიდა, თუმცა სადებეტო ანგარიშები მომხმარებლებს დარჩათ რებანკში. შესაბამისად იმ სადებეტო ანგარიშებზე განთავსებულ თანხებს ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ, იმიტომ უდევს ანგარიშზე რომ უნდა უბრალოდ რომ რებანკში თანხა ედოს, თუ ტოპკარდისთვის უდევს რა მომდევნო 6 თვე ჩამოჭრო და შესაბამისად იმ ანგარიშებს ვერ შევეხეთ. და მომხმარებლების გარკვეულ ნაწილში ეს დისკომფორტი გამოიწვია, რომ თუ საკრედიტო პორტფელი წაიღეთ, რატომ არ წაიღეთ სადებეტო ანგარიშზე განთავსებული ნაშთები, თუმცა ჩვენ ეს რა თქმა უნდა ამის უფლებამოსილება არ ქონდა და გარკვეული სესხები გავიდა ვადაგადაცილებაში პირველივე გადახდის თარიღში. ნუ რა თქმა უნდა ჩვენ ხამაზე SMS-ები დავაგზავნეთ და ასე შემდეგ და მაგან კიდე უფრო დიდი დისკომფორტი გამოიწვია და ჩვენი call center-ი პარალიზებული ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ უამრავი ზარი შემოდის და ასე შემდეგ. და ამ ეთერის საშუალებით ვისარგებლებთ და ვიტყვი რომ ამ მომხმარებლებს, ვინც აფიქსირებენ ამასთან დაკავშირებით ჯარიმის გაუქმებაზე მოთხოვნას, რა თქმა უნდა ყველას ვუნულებთ და პრობლემა არ იქნება და ასედაც, კი ბატონო, უბრალოდ ეს პირველი თვე იმ მომხმარებლებს, სადაც გაურკვევლობა გვინდა რომ აი ამ პერიოდმა გადაიაროს, რომ ყველა მიცოდეს რომ ეს პორტფელი გადმოვიდა ლიბერტი ბანკში და რებანკთან შეხება არ აქვს და უკვე ეს აქციო შეთავაზებებიც უკვე ვალიდური გახდება. ხო, რა შეიძლება ეხლა ეს დიდი ტრაფიკი ხო რომელიც გამოიწვია call center-ში, ჩვენ თუ დავასტაბილურა და 5%-იანი ჩავარდნის მაჩვენებელი ქონდა და 95%-ს პასუხობდით, მაგის გამოჯობესებაზე წინა პერიოდში აქტიურად მუშაობდით, ამ რებანკის აქტივ და მითუმეტეს გუშინ და გუშინ როცა გადახდის თარიღი მოუწიათ და ნაწილმა რებანკში შეიტანა, სრულად პარალიზებულია როგორც call center-ი, ისე ფილიალიდან პრეტენზიების განხილვის მიმართულება და ასე შემდეგ. ამიტომ როგორც კი ამ ერთვიან პერიოდს გადავაგვარებთ და ეს ფუნდოვნება მოიხსნება და ყველასთვის გასაგები იქნება, რა თქმა უნდა, მაგ სააქციო შეთავაზებებს დავიწყებთ. თუმცა აქვე ვიტყვი რომ ჩვენ ამ ორი თვის განმავლობაში უკვე დავიპარტნიორეთ 450-მდე მსხვილი მერჩანტი, რომელიც 3000-მდე პარტნიორ ობიექტს აერთიანებს თავის თავში და იმ ლენდინგ პეიჯზე, სადაც გამოტანილი გვაქვს ამ პარტნიორებთან შეთავაზებები, აქტიურად მუშაობთ მაქსიმალურად გრძელვადაზე გადანაწილების შეთავაზებები, რომ გაუკეთოთ მომხმარებლებს. მაგალითისთვის ელიტ ელექტრონიკში მიმდინარე თვეს იქნება 12 თვეზე გადანაწილება სრულიად უფასოდ, ტრანზაქციას გააკეთებს, გადაუნაწილდება 12 თვეზე და მომხმარებელი შემოიტანს ტრანზაქცია გაყოფილი 12-ზე ყოველთვიურად ამ თანხას, ისე რომ არ დაერიცხება დამატებითი პროცენტი ან ასე შემდეგ. და აი ამ დაგვარი სეზონურად სხვადასხვა მსხვილ მერჩანტებთან სხვადასხვა შეთავაზები გვექნება. ამის გარდა არ არის ეხლა კარგი სეზონი, ესე რომ ვთქვა,
кешбекебиствис, давелодебит сентемберс, даматебит топкардис мпробелебс, шеутавазебт, ам у проценту гаданацилебастан эртат, кешбеки роми игос пирекит эсеро вткват. Схватаешь, что эти баннеры у нахе, сада сетера, барати ромели, цикит гифтис, танхасура, рагат сакрето, барати с баннеры, ором Америка, что сада, сада, дзан момент, он да. Как раз эти рагат гамодис, раро, ихти, у проценту от гинацил дебада, ту кешбек их неба, и кити реф, гардол танхас. А есть кешбек, как бы, сектембер, сам могут сказать, рад шехеба гаданацил дебаб, сама за укой актурат мушаута, мон хвареблю, биту шевлен, сайт, ярз, Liberty Credit, it's RTLG, и кукой нахавен, рогорц канац, хаде шеу себе функционал, сисе, партнер компании, там, сакцио, Эмигранты, кому мушаобули, танхис надзел, ставят кухонабщик завнен. Харби кухонабис, то есть асетик завнен, лабиша мусавлис, нишнолован, ницгаруа. Кухонабис, михайдут, фулатик завнен, лабиша статистика, схватаска организация, мачорис, организация, номади, цамушаобис, ромелмац, ориетас, соцда самиц, лабиша, моноцемепс, дагат, нобитис, кухонаби, мимо ихила, ромелмац, полазе, мети, фулатик завнен, лимирес. Ромели кухонаби, позиционируй, нам сеше, тарис, туара, мачорис, сакартула, дозогат, раше, дегеби, кутеба, чуенск, кухонаши, мусоли, фулатик завнен, лабиша. Мотсуло без твоего зрения. Тема за упрометис. Лика мы готовим сюда с сюжетом Денгавикепт. Соплио масштабит пулатик завнила биганса кутребит дабали да сашуало шемусавлис мконе куэкнабис экономикис эртертим тавари мамуцравабелия. Сорид мигрант абис гагзавнили пули уцхобс хал сигаре бис шемцирабас тумца экономист абис шепасабит пулатик завнила бис сичарбе мимгаби куэкнабис туис плат сахар биелу арарис радган мас сезет мети дамок иде пуле байрткуар манк эр хасият сидес ромелит дрота ганма улубаши тан мимдеврум экономикур срдад ари таркнеба. Сарто джамши глобалури масштабит Пулатик замдилеби швейцар гайзарда. Индурмет диаспора, ромашит дахлоби 13 миллионы адамияни эртиандеба 2023 წელს ჯამურად, ქვეყანას 125 миллиард долларზე მეტი გაუგზავნა და ამ შედეგით ინდოეთი გახდა პირველი ქვეყანა, რომლის მიერ მიღებულმა ფულადმა გზავნილებმაც 100 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. 23 წლიან პერიოდში ინდოეთში ფულადი გზავნილების ოდენობა 112 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი. Ფულადი გზავნილების ასეთი მზარდი ნაკადი კი ცხადია მიგრანტ ინდოელებზე მოდის, რომლებიც მაღალშემოსავლიან ქვეყნებში ძირითადად ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთსა და სინგაპურში მაღალ კვალიფიციურ სამუშაოებზე არიან დასაქმებულები. Ფულადი გზავნილების მიმღები ქვეყნების სამეულში მექსიკა და ჩინეთი პოზიციონირებენ, რომელთა მაჩვენებელი 2023 წელს შესაბამისად 67 მილიარდი და 50 მილიარდი დოლარია. აღსანიშნავია, რომ 2000 წელს ჩინეთი ფულადი გზავნილების მიმღებ უმსხვილეს ქვეყნებს შორის საერთოდ არ ხვდებოდა, ხოლო მექსიკა 23 წლის წინ 8 მილიარდი დოლარის მოცულობით მესამე ადგილს იკავებდა. ბოლო 2 წლეული შედეგებს რომ გადავხედოთ, საინტერესო ცვლილებას აღმოვაჩენთ. Ყველაზე მეტი ფულადი გზავნილების მიმღებებს ევროპის ქვეყნები ჩამოშორდნენ და ისინი ძირითადად აზიურმა და აფრიკულმა დიასპორებმა ჩაანაცვლეს. Მაგალითად, თუ 2000 წელს ამ სიაში ბრიტანეთს, პორტუგალიას, გერმანიასა და თურქეთს ხვდებოდით, დღეს არც ერთი მათგანი აქ წარმოდგენილი აღარ არის, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ქვეყნები ახლა იმიგრაციის ერთ-ერთი მთავარი მიმართულებებია, საიდანაც ფულადი გზავნილები ძირითადად გაედინება. Მათ ნაცვლად კი სიაში ახალ წევრებს შორის პაკისტანს, ეგვიპტეს, ბანგლადეშს, ნიგერიასა და გვატემალას ხვდებით. Ერთადერთი ევროპული ქვეყანა, რომელსაც ფულადი გზავნილების მიმღები ქვეყნების ათეულში ხვდებით, საფრანგეთია. Თუ 2000 წელს 9 მილიარდი ფულადი გზავნილის მოცულობით ქვეყანა მეორე ადგილზე პოზიციონირებდა, 2023 წელს 34 მილიარდი დოლარის ოდენობით მეხუთე ადგილას ინაცვლებს. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენს ქვეყანაში 2024 წლის მაისში ფულადი გადმორიცხვები 27.1% შემცირდა. ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობამ 283 მილიონ 300 ათასი დოლარი შეადგინა, რაც 105 მილიონ 900 ათასი დოლარით ნაკლებია 2023 წლის მაისის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ეროვნული ბანკის ოფიციალური მონაცემებით უცხოეთიდან საქართველოში ფულადი გზავნილების 86.6% 25 უმსხვილეს პარტნიორ ქვეყანაზე მოდის, საიდანაც გზავნილების მოცულობა მაისში თითოეულზე 1 მილიონ დოლარს აღემატებოდა. ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან 120 მილიონ 700 ათასი დოლარი გადმოირიცხა, რაც 6.8% ზრდა. რუსეთიდან გადმორიცხვები კი 79
მთელი 5% ჩემცირდა. საერთო ჯამში გადმორიცხული თანხის მოცულობის მიხედვით ტოპად ქვეყანას შორის პოზიციებს იტალია, რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, საბერძნეთი, გერმანია, ისრაელი, ყაზახეთი, ასევე თურქეთი, ესპანეთი და ირლანდია ინაწილებენ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ ოთხშაბათის საქმიანობას ეთერს და უმაუწყებლობთ BMG TV-ს და ჩვენი გადაცემის რეტრანსლირება ხდება TVB-ის ეთერში. რაც შეეხება უკვე ჩვენს შემდეგ თემას, რაზეც გვინდა ყურადღების გამახვილება, საქართველოს სადაზღვევო ისტორიაში უპრეცედენტო ზარალის ანაზღაურებას უკავშირდება. საქმე კი იმაშია, რომ ბიბი დაზღვევამ 155 მილიონი ლარის ზარალი აანაზღაურა. ბიბი დაზღვევა ბაზარზე ლიდერია საავიაციო რისკების დაზღვევის ჭრილში და თანამშრომლობს უმსხვილეს ავიაკომპანიებთან. ხო, შესავალში ზარალის ანაზღაურების მოდი მცირე ისტორიასაც მოუყვებით, ვიდრე სტუმართან დეტალურად ჩავშლით ამ ამბავს. ამბავი ის გახლავთ, რომ 2023 წლის აპრილში MyWay Airlines-ის ორი და ავიაკომპანია JSKY-ის ერთ საჰაერო ჰომალდი ახორციელებდა რეგულარულ ფრენებს და იმყოფებოდა სუდანის დედაქალაქ ქართუმის აეროპორტში და სწორედ აი ამ დროს სუდანში დაიწყო ფორს მაჟორი სამოქალაქო ომი და ეპიცენტრში აღმოჩნდა კონკრეტულად ის აეროპორტი, რომელშიც ავიაკომპანიების ჰომალდები იყო ბაზირებული. მიუხედავად იმისა, რომ აეროპორტის ტერიტორიიდან შეუძლებელი იყო საჰაერო ჰომალდების არსებული მდგომარეობის დეტალური შესწავლა, მაინც მოხერხდა ფოტო, ვიდეო მასალის მოპოვება და მათი მეშვეობით ზიანის დაფიქსირება და შესაბამისად შეფასებაც. აეროპორტში მდგომი სამივე ჰომალდის ზარალი აღიარებული იქნა როგორც სრული განადგურება და აქვე აღსანიშნავია, რომ საბედნიეროდ ეკიპაჟის არც ერთი წევრის ჯანმრთელობა საფრთხე არ შექმნია. ზარალის დაფიქსირების დღიდან ბიბი დაზღვევის გუნდი პარტნიორებთან ერთად ჩაერთო ზარალის დარეგულირების პროცესში და როგორც საბროკერო კომპანია მალაკუტთან, ვისი მეშვეობითაც JSKY-ის გლობალობაში მყოფი ჰომალდი იყო გადაზღვეული, ასევე ლონდონის ლოიცის სინდიკატებში, ასევე საერთაშორისო A-რეიტინგის მქონე გადამზღვეველ კომპანიებთან. პარალელურად მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ ზარალის დარეგულირებაზე, MyWay-ის ორთვითფრინავზე, რომელიც პირდაპირ იქნა გადაზღვეული მსოფლიოს უდიდესი სადაზღვეო კომპანია, ესე ჩინური კომპანია პინგანში. ჯამურად კი ბიბი დაზღვევის მერე ანაზღაურდა 155 მილიონი ლარის ზარალი, რაც საქართველოს სადაზღვევო ისტორიაში არის რეკორდული მაჩვენებელი. ახლა კი ნამდვილად გადავალთ უკვე სტუმართან ამბების მოსაკითხად. საქმიანთილა სტუდიას კოტე სულამანიძე, ბიბი დაზღვევას გენერალური დირექტორი შემოვერცხდა და მასთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. დიახ, მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა იყო. მახსოვს, შარშან მოხდა ეს აღდგომების დღესასწაულები იყო და სწორედ აი ამ დროს დაფიქსირდა ეს სამოქალაქო ომი, რომელიც დაიწყო სუდანში.
მოხდა ისე, რომ ჩვენს მიერ დაზღვული სამი ავიახომალდი იყო ბაზირებული სწორედ სუდანის დედაქალაქ ხორთუმში და სამოქალაქო ომი დაიწყო, ომი მიმდინარეობდა ორ გენერალ შორის და ისე მოხდა, რომ ერთ-ერთი გენერალი სწორედ ბაზირებული იყო და გამყარებული ჰქონდა თავის პოზიციები, ასე ვთქვათ, აეროპორტის ტერიტორიაზე, ანუ ძირითადი ქარცეცხლი მან მიმდინარეობდა. სამწუხაროდ დაზიანდა, ორი თვითმფრინავის დაზიანების შესახებ ინფორმაცია მალევე მივიღეთ, უბრალოდ ერთი მყისიერად გავიგეთ, შემდგომ მეორე, მესამეზე ცოტა დრო დაჭირდა ამის დადგენას თუ რა ვითარებაში იყო. მაგრამ საბედნიეროდ ის არის ვითარება, რომ არავინ ბორტის ეკიპაჟიდან არ დაზიანებულა და ჯამში მხოლოდ სადაზღვეო ზარალი შეეხო თვითმფრინავებს. ჩვენს მიერ პრესერად დაიწყო ზარალის რეგულირებაზე მუშაობა, დაუკავშირდით გადამზღვევლებს, ვემუშავებოდით აქტიურად როგორც ბროკერების გავლით, ასევე პირდაპირ ვემუშავებოდით კლიენტებსაც და გადამზღვევლებსაც. ჯამში მოხდა უმართლესი და უპრეცედენტო შემთხვევა, 155 მილიონი ლარის ზარალის ანაზღაურება მოხდა უმოკლეს ვადაში ავიახომალდებისათვის და ეს საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტოა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დობის კუთხით კიდევ უფრო განამყაროს ხალხი მოსახლეობა სადაზღვეო ინდუსტრიის მიმართ. კეთილი, ძალიან სწრაფად მოხდა ამ მოვლენების განვითარება ადგილზე. როგორ მოხერხდა აი ამ ვითარებაში ინფოტომასალის მოგროვება, აი ამ პროცესები, ეს პროცესები როგორ წარმართა პიბი და ზღვა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ჯერ დისტანციაზე, მე ესეთ პერიოდში და როცა იგებ რო ერთი მეორეზე სამი ხომალდი რეალურად განადგურდა ადგილზე. ეს პროცესი ნამდვილად რთული იყო, მეთომედეს როცა საომბარი ვითარება ინტერნეტ კავშირის ხშირ შემთხვევაში არ იყო, თუმცა ეკიპაჟმა მოახერხა ვიდეო მასალის გადაღება პირველი ბორძე, რომელიც იწყოდა კადრების არსებობს ამისი, ასევე ძალიან აქტიურად მუშაობით სატელიტიდან მიგვიღო ლაივ ინფორმაციები ბაზირებული თვითმფრინავის შესახებ და რიგ შემთხვევაში განადგური თვითმფრინავი უკვე სატელიტიდანაც ჩანდა, ხოლო ერთი თვითმფრინავი, რომელიც დაზიანებული იყო, მაგრამ განადგურება ესე ვთქვათ დამწვარი არ იყო, ამის დადგენას ცოტა დრო დაჭირდა. მიმდინარეობდა აქტიური მუშაობები, ჩვენ ყავდა საერთაშორისო ზარალის რეგულატორი დაქირავებული ამ თემებში, ისინი ჩართული იყვნენ, ასევე მოპოვებული იქნა უკვე სამომავლოდ ფოტომასალა და ჯამში ამ ფოტომასალაზე დაყნობით დადგინდა სრული ზიანი და მოხდა ზარალის ანაზღაურება. კოტე, თქვენ მიხსიერება რას იტევს 155 მილიონამდე, რომელმაც მოხსნა ყველა რეკორდი, სისწრაფითაც ანაზღაურების და ყველაფერი მაქსიმუმ ქართული სადაზღვეო ინდუსტრიის პირობებში რა ამხელა ყოფილა დაზღვევა თუ გახსენდებათ რა? არ ყოფილა დიდი თანხები, ერთად დიდი თანხები ზარალები ქონიათ უფრო ენერგეტიკის ხესის მიმართულებით ზარალებს. ასევე ადრე იყო პრეცედენტი ავიახომალდისაც კუთხით, თუმცა აქ საუბარი გვაქვს არა თვითონ ავიახომალდის განადგურებას, ამიტომ პასუხისგებლობის ჭილში საკმაოდ დიდი ზარალი იყო გადახდილი, ზუსტი ციფრს ვერ ვიხსენებ, მაგრამ ეს ხო მესამე პირის მიმართ რამე თუ შეეჯახა რაღაც სხვა ტიპის შენობებს რა. მაგრამ ის პრეცედენტი, რომ ეს დარეგულირდა და უმოკლეს ვადებში, ანუ აპრილში დაიწყო ომი, ჩვენ როგორც კი ფოტომასალა ჰქონდა ერთი განადგურებული თვითმფრინავის, დარეგულირება მოხდა აპრილიდან დაიწყეთ აგვისტოში უკვე დამთავრდა ეს кейსი, შემდგომ უკვე მეორე თვითმფრინავზე დამატებითი დოკუმენტაცია იყო და ასე შემდგომ მესამეც და ჯამში ერთი წელი წარჭირებია 155 მილიონის გადახდას, რაც მართლა დიდი მუშაობის ფასად დაგვიშდა და ძალიან ჩართულები იყვნენ როგორც ბროკერები, ასევე გადამზღვევლები და ძალიან დიდი ყურადღება იყო დათმობილი ამ ზარალის როლის რეგულირებისთვის. ვიდრე ცხადია საუბრის პარალელურად 2023-ის მაჩვენებლებსაც კითხავთ ბიბი დაზღვევის შემთხვევაში და ჩვენს საქმემაყურებელსაც აინტერესებს როგორი შედეგები დაიხურა გასული წელი, აი გასულ წელს თუ დავეყარდნობით დაახლოებით 45% არის ის წილი, რომელსაც ბიბი დაზღვევა სავეციო ბაზარზე ფლობს, ხო? დაახლოებით 2023 წელს სადაზღვეო შემთხვევების აი რამაჩვენებელი ფიქსირდებოდა თუ შეგვიძლია ეს სტატისტიკა უთხრათ ჩვენს მაყურებლებს და ჯამურად რა თანხაზე არის საუბარი? ავიაციის კუთხით. ავიაციის კუთხით. ავიაციის კუთხით პრინციპში ჩვენი იყო, ჩვენ ამ მიმართულებით ლიდერები ვართ თქვენ ბაზარზე შემოსულის დღიდან. ჩვენ მქონდა რამოდენიმე ზარალის, ნუ ამ ციფრთან მიმართებაში ძალიან მიზერული ზარალები იყო. და უპრეცედენტოდ მაღალი ეს დაფიქსირდა შარშან 23 წელს ავიაციაში, მე მგონი სხვა ზარალი არც ყოფილა. მხოლოდ ეს სუდანის შემთხვევა იყო. კარგი, ჩვენ არ მოგვეცა საშუალება გვესაუბრა ბიბი დაზღვევის 2023-ზე და 2024-ის სტარტზე და იმ ახალ პროდუქტებზე. რა ფინანსური მაჩვენებლები ჩახურეთ
ოთე ანუ გულისმობ ანგარიშგებიდან და ყველაფრიდან გამომდინარე რაზეც ჩვენ ინფორმაცია გვაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ინვესტორთა განწყობებიც გვაინტერესებს, რომელიც საუკეთესო შემფასებელია თქვენი საქმიანობისა. ჩვენი მთავარი ამოცანაა რომ კომპანია იყოს მომგებიანი. შესაბამისად ჩვენ არ უმიზნებთ რომ ბაზრის წილის დიდი წარმოვიღოთ თუ ეს მომგებიანობასთან პროპორციაში არ არის. ამიტომაც ჩვენი მომგებიანობა გაიზარდა სწორ სეგმენტზე მუშაობიდან გამომდინარე და 44% ქონდა 23 წელს წინა წელთან შედარებით. ეს იყო 3.300.000 გადასთა აუდიტირებული მოგება. წელსაც ვაგრძელებთ ზრდას, უკვე ხუთთვის მომცემებით 2 მილიონი გვაქვს გენერებული წმინდა მოგება და ბიუჯეტირებული გვაქვს 4 მილიონი, რომ გადავსდეთ წლის განმავლობაში. როგორც აღნიშნეთ, ჩვენი მთავარი ფოკუსი არის სწორ კორპორატიულ სეგმენტს ვემუშაოთ, ვემუშაოთ სანდოობიდან გამომდინარე და ვაგენერიროთ მომგებიანი იყოს ეს თანამშრომლობა. ანუ არა ვართ ფოკუსირებული რომ მაქსიმალურად ბაზრის წილი გავზარდოთ, თუ ეს მოგების პროპორციული არ იქნება. 20-28-თან დაკავშირებით ჩაიდო თუ არა გეგმაში იმ დაგვარი, რითაც თქვენ არსებულ პორტფოლიოებს გაზდით და თქვენი კლიენტ ბენეფიციარებიც ამ შემთხვევაში უფრო მეტად ლოიალურები გახდებიან. სადღა უფრო მეტად, მაგრამ მაინც. ბაზრის დის კუთხით ჩვენ გვაქვს 20%-იანი ზრდა გეგმილი, მოგების კუთხით გითხარით რომ 4 მილიონს უნდა გადავსდეთ. რაც შეეხება ბენეფიციარების ლოიალობას, ჩვენ როგორც იქით ოპერირებთ არა მხოლოდ სადაზღვევო მიმართულებით, არამედ საბანკო სექტორში და სალიზინგო სექტორში. შესაბამისად ეს ზრდის ლოიალობას ვინაიდან მომხმარებელი სრულ ფინანსურ სერვისს იღებს ჩვენთან ურთიერთობით. ამიტომაც ჩვენ არა ვართ შეზღუდული, ესე ვთქვათ, მხოლოდ სადაზღვევო ბიზნესით და მომხმარებელი ამით ლოიალური ხდება. კოტე, მადლობა. მადლობა დიდი. კოტე სულამაინძე, ბიბი დაზღვევის გენერალური დირექტორი. მინდა მადლობა გადაუხადო კოტეს მომბზანებისთვის და მოკითხვები საუკეთესო სურვილებით ბიბი დაზღვევის გუნდს. დაზღვევის პოლისი. დაზღვევის მოწმობა, რომელსაც მსხვერპლი აძლევს დაზღვეულს, მათ შორის დადებული ხელშეკრულებების საფუძველზე. დაზღვევის პოლისში ასახულია დაზღვევის ძირითადი პირობები, დაზღვევის ობიექტი, სადაზღვეო თანხა, სადაზღვეო შენატანების ოდენობა და ვადები. დაზღვევის პოლისი როგორც წესი სახელობითია, ზოგ შემთხვევაში კი წარდგენის უფლებით. სომბილია რაგრიდაიურმებით შეარჩია ეკონომიკის სამინისტრო მონაკლის ინვესტორი, აქ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ანუ კრიტერიუმში თუ არ ჩავთვით რომ თავრობამ აღნიშნული შესახებ უბრალოდ წინასწარ არ ჩააყენა საქმის კურსი საქმიანი საზოგადოება, რადგან სიტყვით ვართ ამ შემთხვევაში გამჭვირვალეების საქმით ნებისმიერ შეეჯიბრებით ჩtildeოვან მართლობაში, მაშასე როგორ და რა კრიტერიუმებით ირჩეოდა ანაკლიის პორტის მომავალი თანამესაკუთრე აქციონერი, რომელიც დიდი ალბათობით ჩინური კომპანია იქნება. პირველი ეს იყო ტექნიკური მოთხოვნა. კანდიდატს ან მის კონსორციუმს წევრებს და ქვეყნის კონტრაქტორს უნდა ჰქონდეს განსახორციელებელი სულ მცირე 1 ღრმაწლოვანი ნავსადგურის ტერმინალის წლიური მინიმალური გამტარუნარიანობით 5 მილიონი ტონა, ან გამოცდილება პროექტირებაში, მშენებლობაში, მოვლა პატრონობაში. ეს აუცილებელი პირობაა. სავისთვე მოთხოვნა კანდიდატს ან მის კონსორციუმ წევრებს უნდა ჰქონოდა განხორციელებული ინვესტიცია სულ მცირე 1 ეკონომიკური ინფრასტრუქტურის პროექტში, ღირებულებით სულ მცირე 500 მილიარდი დოლარი. მესამე პოზიცია იყო ადამიანური რესურსების და მართვის მოთხოვნები კანდიდატს ან მის კონსორციუმ წევრებს და ან ქვე კონტრაქტორს უნდა ჰქონდეს საკმარისი მენეჯერული და ორგანიზაციული შესაძლებლობები პროექტის განსახორციელებლად. და საოპერაციო მოთხოვნები კანდიდატი და მისი კონსორციუმის წევრები და ქვე კონტრაქტორი მიმდინარე პერიოდში უნდა ოპერირებდეს სულ მცირე 2 საკონტეინერო ტერმინალზე წლიური მინიმალური გამტარუნარიანობით თითოეულ ტერმინალზე 500 მილიარდი ტეუზე, ანუ საკონტეინერებზია საუბარი და ცხადია ფინანსური მოთხოვნები კანდიდატს ან მის კონსორციუმის წევრებს ერთობლივად უნდა ჰქონდეთ საკმარისი ფინანსური მდგომარეობა, რათა იმოქმედონ როგორც კერძო პარტნიორმა პროექტთან მიმართებით. ალტერნატივის სახით კანდიდატმა ან კონსორციუმის სხვა წევრმა უნდა წარმოაჩინოს დამხმარე წერილი, განზრახულობის წერილი დამფინანსებლებისგან, რათა წარმოაჩინოს პროექტის დაფინანსებისთვის 500 მილიარდი დოლარის მოზიდვის შესაძლებლობა. აი, უბრალოდ ჩვეულებრივი და მართლა ძალიან კარგი პირობებია და რატო იყო პრობლემა ეს ინფორმაცია თავიდანვე ყოფილიყო ხელმისაწვდომი, ეს თავად განსაჯეთ, ყველაფერი საბოლოო ჯამში დადის ცოდნამდე, კომპეტენციამდე, პროფესიონალიზმამდე და ანგარიშვალდებულებამდე საზოგადოების წინაშე. და ეხლა აი რა აკლია ან აკლია თუ არა ეს თვისებები ჩვენ ზოგიერთ ჩინოვნიკს, ეს უკვე თქვენთვის მომინდია სამსჯელოდ.
ახლა კი გადავიდეთ შედარებით განყენებულ თემაზე. Hegelmann Georgia, რომელიც საერთაშორისო ლოგისტიკური კომპანიაა, Hegelmann Group-ის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში, ტვირთის სახმელეთო ტრანსპორტირებას ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით საქართველოს გავლით იწყებს. Hegelmann Georgia გერმანული კომპანიის ოფიციალური წარმომადგენელი არის საქართველოში, რომელიც დაახლოებით 2 წელია, რაც ბაზარზე შემოვიდა და ტვირთების სახმელეთო საზღვაო და საჰაერო ტრანსპორტირებას ახორციელებს. ხო, კარგი ამბავი. გახლავდი ის, რომ რამდენიმე კვირის წინ ამ გუნდმა უზრუნველყვეს და დაიტვირთა პირველი ავტომობილი ჩინეთში, პირველი მანქანა ქართული ნომრებით, რომლებიც ტვირთის ტრანსპორტირებას ჩინეთიდან ევროპაში, კერძოდ გერმანიაში და ბელგიაში, ბრიუსელში იყო საუბარი და ეს ყველაფერი მოხდა საქართველოსზე გავლით. კომპანიის საქმიანობის შესახებ BMG-ს Hegelmann-ის საქართველოს ოფისის ლოგისტიკის ხელმძღვანელი ირაკლი სიურდია ესაუბრა რამდენიმე დღის წინ, რომელიც დაგვირდა, რომ საქართველოში დაბრუნებისთანავე მივლინებიდან გვეწვევოდა სტუდიაში, ხოდა პირობა შესრულებულია. ირაკლი სიურდია, ქალბატონებო და ბატონებო, Hegelmann Georgia-ს ლოგისტიკის ხელმძღვანელი. დილომშვიდობის და მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მოყვა ჯგუფის შესახებ ირაკლი პირველ რიგში. კი ბატონო. იმიტომ რომ საქმიანობის საზოგადოების ნაწილმა მაინც იცის, როცა Hegelmann Group-ზე საუბრობთ, რაზე გვაქვს საუბარი. Hegelmann Group-ი წარმოადგენელია სოფლიოს ყველა ქვეყანაში. ძირითადად თათვისებული გვაქვს ევროპის ყველა ქვეყანა. საქართველოში დაახლოებით 2 წელია რაც ოპერირებთ Hegelmann Multimodal Georgia-ს სახელით. ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ძირითადი მიმართულება იყო სახმელეთო მიმართულება. ეძებდით ინოვაციებსაც, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ნიშა და გვეკავებია ამ სფეროში და როგორც ახსენეთ 5 ივნისს დაიტვირთა პირველი მანქანა ჩინეთში ევროპის მიმართულებით საქართველოს გავლით. ეს იყო პირველი ქართული მანქანა, რომელიც ჩინეთის ტერიტორიაზე დაიტვირთა და მიემართება ევროპაში. ირაკლი, რა პერიოდი სჭირდება მანქანას იმისთვის, რომ ჩინეთიდან ევროპაში ჩავიდეს? მითუმეტეს იმ პირობებში და თუ შეგვიძლია შევადაროთ, როდესაც წითელ ზღვაში აი ესეთი ვითარება არის და საკმაოდ გრძელვადებზე არის ტვირთების გადაზიდვა ამ ვითარებიდან გამომდინარე, აი რა უპირატესობა აქვს ავტომობილით გადასვლას? დიახ, როგორც აღნიშნეთ, წითელი ზღვის სიტუაციიდან გამომდინარე ძალიან გაიზარდა მოთხოვნა სახმელეთო გადაზიდვებზე ჩინეთიდან. რაც შეეხება ვადებს, დაახლოებით 24-26 დღე ჭირდება ჩინეთიდან ევროპაში ტვირთების ტრანსპორტირებას და ეს ვადები შეიძლება გაუნჯებესებულიც იქნას. უბრალოდ აი ამაზე მუშაობთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად ხდებოდეს ავტომობილების გადაადგილება და არ იყოს ხელის შემაფერხებელი პირობები. ირაკლი, მოგვიყევით თუ შეიძლება, ვიდრე Hegelmann-ი გაჩნდებოდა საქართველოში, ვიდრე წარმომადგენლობა თქვენ ბიზნეს ჯგუფს დაუკავშირდებოდა, რა უქმნიდა პრობლემას? თუმცა რამდენიმე წლის წინ, თუმცა ჩარშან ის, რაც ივნისის დასაწყისში თქვენმა ჯგუფმა მოახერხა, როცა ჩინეთში პირველი ქართული ნომრით ავტომობილი დაიტვირთა, ტვირთი დაიტვირთა, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში რატო არ იყო ეს შესაძლებელი, რომ მომხდარიყო მანამდე და რატო მოხერხეთ ეს თქვენ და ვერ მოხერხთ მანამდე? ეს შესაძლებლობები ეს შესაძლებლობის ფანჯარა გაიხსნა მას შემდეგ, რაც უიზო მიმოსვლაც შენგენზე, არა, ჩინეთთან უიზო მიმოსვლა გაიხსნა და აქედან გამომდინარე, ნუ პირატესობები გვაქვს ქართველებს ის, რომ როგორც ჩინეთში, ასევე ევროპაში გვაქვს უვიზო მიმოსვლა და აქედან გამომდინარე ეს ოპერატორებსები გვაძლევს იმის შესაძლებლობებს, რომ ჩვენ ქართველებმა ჩვენი ნიშა დავიჭიროთ და ჩვენვე შევძლოთ, როგორ ვთქვა, კონდეს ნიშა როგორც ევროპისთვის, ასევე ჩინეთისთვის. და ამას რეალურად ვასრულებთ, იმიტომ რომ კი, ეს მხოლოდ ახლა იწყება და შემდეგისთვის კიდე უფრო ბევრი არის დაგეგმილი, კიდე სხვა მიმართულებებიც არის დაგეგმილი, რომ ავაწყოთ და აქედან გამომდინარე ეს მხოლოდ საწყისია, ეს მხოლოდ პირველი მანქანა იყო და კიდევ წინ დიდი გეგმებია. ირაკლი, თუ არის გამოკვეთილი უკვე ამ ლოგისტიკური ჯაჭვის შექმნა, რასაც Hegelmann საქართველო გეგმავს საქართველოდან, თუ არის გამოკვეთილი ის ქვეყანა, სადაც უკვე იგეგმება ტურტების გადაზიდვა თქვენ ხრიდან? დიახ, როგორც გიორგიმ აღნიშნა, ძირითადი იყო გერმანია, ანუ ჩინეთიდან ტურტების ძირითადი მოთხოვნა არის გერმანია, ბელგია, ასევე საფრანგეთი
ეს არის ძირითადად სამი ქვეყანა. ის ტვირთებიც არის გამოკვეთილი, რა ტვირთებიც არის, ეს არის ელექტრო ბატარეები, ლითიუმის, სახიფათო ტვირთის შიგადის, ADR-ის კლასი ეს არის. Да, и к нам გამომდინარე, რომ ჩვენს მწოლებს, ასე ავტომობილებს აქვს ყველა სერტიფიკატი, რაც საჭიროა ამ ტვირთების გადასაზიდვად. ჩვენ გვაქვს ის უპირატესობა, რომ შევძლოთ ამ ტვირთების დარება რეგულარულად. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ინგლისის დასაწყისში პირველად დაფიქსირდა შესაძლებლობა, რასაც ჩინელებიც დააკვირდებიან, რამდენად ეფექტურად იმუშავებს ეს გზა და რამდენად შევძლებთ ქართველები იმ ნიშის დაკავებას, ასე თქვენ საუბრობთ. კი ბატონო. А нахет, როგორი სიტუაცია უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რომ ეს პირველი იყო, ჯერ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს გზა გავიაროთ, დავაკვირდეთ, სად გექნება პრობლემები, ან გექნება თუ არა პრობლემები და რა სახის პრობლემები იქნება და აქედან გამომდინარე უკვე შევეცდებით, რომ აი ეს გზა ჩვენ თვითონვე ავითვისოთ. ირაკლი, ჩვენ საუბრის ბოლოს, თქვენი ბიზნეს ჯგუფის გეგმები, ანუ გასაგებია, რაც ზაფხულში მოახერხეთ, ეს მნიშვნელოვანი და ისტორიული გარდატეხა იყო სარგებლობა იმ სიკეთეებით, რასაც ქვია უვიზო რეჟიმი აზიაში, ჩინეთიდან გამომდინარე და ეს შესაძლებლობა, რაც არსებობს შენგენიდან გამომდინარე ევროპაში, რას გეგმავს ბიზნეს ჯგუფი და რა მიმართულებით იზრდებით გერმანიის საქართველოს ოფისი? უახლოეს პერიოდში გეგმავთ ასევე სანაკრებო ტვირთების ტრანსპორტირების დაწყებას ყაზახეთის მიმართულებით. ამასთან ერთად კომპანია იზრდება და დავიმატეთ როგორც სახმელეთ საზღვაო საჰაერო მიმართულებაც დავაზრენ და საჰაეროს ემატება უკვე. დიახ, საჰაერო და საზღვაო უკვე ჩაშვებულია. საჰაერო მიმართულებასთან დაკავშირებით ჩვენ გადავამზადეთ ჩვენი თანამშრომელი ლატვიაში და ხდებით იატეს სერტიფიცირებული წევრი. აქედან გამომდინარე გეგმები ძალიან დიდია და ვცდილობთ რომ რაც შეიძლება მოკლევადებში შევასრულოთ ეს ყველაფერი. მადლობა დიდი. ირაკლი სიორდია, ქალბატონებო და ბატონებო, იგი ჰეგელმან ჯორჯიას ლოგისტიკის ხელმძღვანელია. ჰეგელმან ჯორჯიას მსოფლიოს არაერთი წამყვანი ლოგისტიკური კომპანიის იცნობთ ყველა, ჰეგელმან გრუპის საქართველოს წარმომადგენლობა და მისი ლოგისტიკის ხელმძღვანელი ვსტუმრობდა. წარმატებები მინდა უსურო მას და ჰეგელმან ჯორჯიას მთელ გუნდს. დიად ლიდერებს უყვართ, როცა ხედავენ, როგორ ვითარდებიან სხვები. დღე, როცა შეგეშინდება, სხვა შენზე უკეთესი არ გახდეს, იქნება შენი, როგორც ლიდერის, მარცხის დღე. ჯეკ უელში.
საქმენიდელა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში 19 ივნისის გადაცემას ვაგრძელებთა და თბილისში ამ დროისთვის ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 23 გრადუსს უჩვენებს. დამაიმედებელი პროგნოზი შედარებით აგრილებასთან დაკავშირებით გარემოს ეროვნულ სააგენტოს მართალია არ აქვს, თუმცა მოლოდინია, რომ სიცხესთან ერთად მცირედით, მაგრამ შესაძლოა იწვიმოს კიდეც. თბილისის მოსახლეობას არ ვიცი რამდენად შეუმსუბუქებს ზაფხულის წვიმა ერთი კვირით წყლის გარეშე ცხოვრებას, მაგრამ ეს ფაქტია, რომ წყალი გრაფიკით და შედარებით დაბალი წნევით იქნება ჩვენი სახლის ონკანებამდე გამოშვებული. უწყობის მიზეზად სოფელ წიწამურის მიმდებარე თბილისის წყალმომარაგების სისტემის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ცენტრალური მაგისტრალური წყალსადენის დაზიანება დასახელდა, რომლის საშუალებითაც თბილისისა და ქალაქ მცხეთის მიმართულებით სასმელი წყლის ტრანსპორტირება ხდება. შემთხვევა 17 ივნისს დაფიქსირდა. რასთან გვაქვს საქმე და რამდენად სწორად ხდება ქვეყანაში სამშენებლო მასალების მართვა და იქ ნაყარი მიწის მასის შევსება ან ადგილიდან გატანა. სტუდიაში ირაკლი ჟვანია, არქიტექტორი და ქალაქ გეგმარებელი, შემოგვერთდა და სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს. მოგესალმებით, ირაკლი. გამარჯობა. ძილმოშვიდობისა, მადლობა მომწონებისთვის. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. ირაკლი, რასთან გვაქვს საქმე? რამდენად სწორად ხდება იგივე სამშენებლო მასალების მიტანა ადგილზე, ან რა თქვენი სოციოლოგიაში თქვენი პოსტი წავიკითხე და იმ ადგილას, სადაც ციცამთან ეს შემთხვევა დაფიქსირდა, რა მასაზე არის საუბარი და რამდენი ხანი ხდებოდა იმ მასის ამ დონემდე შევსება? როგორც ჩვენ ინფორმაცია გვაქვს, მიწის მასა საკმაოდ დიდია, 230,000 კუბური მეტრი და ეს მასა გროვდებოდა აქ წლების განმავლობაში, რამდენიმე წლის განმავლობაში. პრობლემა რაში არის, რომ მე ხა როგორც ქალაგეგმარებელი, ქალაგეგმარებით დოკუმენტების კუთხიდან მე ამას შევხედო, ყოველთვის როდესაც ყითდება მუნიციპალიტეტის სივრცითი მოწყობის გეგმა ან დასახლებული პუნქტების განაშენიანების გეგმები თუ მიწათსარგებლობის გეგმები, გენგეგმები, ყოველთვის ამ დროს კვლევის ეტაპზე, პირველ ეტაპზე ტარდება ყველანაირი მასალის მოძიება, არსებული, ანუ ამ შემთხვევაში ინფრასტრუქტურის შესახებ, ეს ყველაფერი დაიტანება პირველად ეტაპზე სამუშაო მასალაში. ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერი ხაზოვანი და მინცადენი ინფრასტრუქტურა, ეს იქნება სხვადასხვა ძაბვის გადამცემი ხაზები, ეს არის გასადენები, ეს არის წყალსადენები, მილსადენები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი პირველ რიგში უნდა იქნას დატანილი სამუშაო მაგიდაზე, კვლევის ეტაპზე, შემდეგ მთლიანად ასახული უნდა იყოს საპროექტო დოკუმენტაციაში და გამომდინარე იქიდან, თუ რა მნიშვნელობა რა და რა დატვირთვის არის ეს ქსელები, იქნება ეს დაუშვათ 110-იანი თუ 220-იანი ელექტროგადაცემი ხაზი, დიამეტრი მილების გაზის და წყლის, აქედან გამომდინარე ყველა ესეთ ხაზოვან ინფრასტრუქტურას აქვს თავისი დამცავი ბუფერი, როგორც თქვი, გამომდინარე დატვირთვიდან და კვეთიდან მეტრაჟობით და მინიმუმ ეს არის ათეულობით მეტრი. შეიძლება ასეულობითაც იყოს და აი ამ ბუფერში არსებობს ხოლმე ძალიან კაცრად გაწერილი რეგულაციები, რისი გაკეთება არ შეიძლება გამომდინარე მანძილიდან. მაგალითად, ყველაზე მკაცრი შეზღუდვა მოიცავს იმას, რომ ნარგავების დარგვაც არ შეიძლება და შეიძლება იყოს ციტრული ზოლებია, ირაკლი, ფაქტიურად შეიძლება იყოს. ხო, არსებობს ციტრა, გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვამბობ, გამომდინარე რა ტიპის არის ელექტროგადაცემია, გაზია, წყალია, კანალიზაცია თუ ასე შემდეგ და რა დატვირთვის გამტარი, რა გამტარუნარინობა, კიდევ გამომდინარე არსებობს შეზღუდვების სხვადასხვა საფეხურები, პირველი ზონა, მეორე ზონა და ასე შემდეგ. მადლობა. და ამიტომ ეს არის ხოლმე სახელმძღვანელო ყოველი მუნიციპალიტეტის დასახლებული პუნქტის მართვისა ყოველდღიურ რეჟიმში. მე დავინტერესდი და სამწუხაროდ პრობლემა მოხდა მცხეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. მცხეთის მუნიციპალიტეტს არ აქვს არც სივრცითი მოწყობის გეგმა და არც ქალაქს მცხეთას შესავალში ქალაქგეგმარები. ეს უბრალოდ არ არსებობს. ხო, ქალაქგეგმარების დოკუმენტები არ არსებობს მცხეთის მუნიციპალიტეტისთვის და ქალაქი მცხეთისათვის. ქალაქი მცხეთისათვის გენგეგმის მიღების პროცესი წლებია ჭიანურდება სხვადასხვა
ადგილზე არსებული პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სხვა ინტერესების და მიზეზების გამო და აი ერთ-ერთი შედეგი, აი ამისი, რა თქმა უნდა, არის ესეც. გარდა ამისა, მცხეთაშიც და საგურამოშიც, რომელიც თბილისთან ახლოს არის, თბილისის, ასე ვთქვათ, აგლომერაციული, ხო, აგლომერაციული, უნდა ვახსენოთ აგლომერაცია თბილისის, რომელსაც აუცილებლად მოიაზრება მცხეთა, რუსთავი და გარდაბანი. Да самцухаро თბილისის აგლომერაცია იქ სადაც აი ეს დიდი დასახლებებია მეტროპოლიური რასაც უძახიან საზღვარგარეთ მეტროპოლიურ რეგიონს აქ არსებობს ძალიან ბევრი ისეთი პრობლემები რომლებიც ცდება ერთი მუნიციპალიტეტის პრობლემას გადადის მეუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და ერთობლივი მოგვარება არის საჭირო აი მაგალითად ეხა ძალიან კარგი მაგალითია ეს მილსადენი ის რომ ერთ მუნიციპალიტეტში მოხდა არასწორი ჩარევები ამან დააზიანა მილსადენი რომლის გამოც მეორე მუნიციპალიტეტს ყველაზე დიდ მუნიციპალიტეტს მოსახლეობით დედაქალაქს სადაც ქვეყნის მესამედი ცხოვრობს შეუწყდა წყლის მომარაგება. ამიტომ ასეთი პრობლემების გადაწყვეტა აუცილებელი არის ინტერმუნიციპალურ დონეზეც და მეტროპოლიას აგლომერაციულ მასშტაბში. ჩვენ ფაქტიურად მივიღეთ, როცა არსებული დაგეგმარების თამაშის წესების არ ყოველთვის არ ქონის პირობებში ხედავთ რომ ბოლო 3 4 5 მეტი წელიწადია აქტიურად ჩნდება ამ შემთხვევაში საგურამოს მხარე შეგვიძლია ვივარაუდოთ მთელი ეს ნაშენი და ნარჩენი მასალები რაც კი იყო ქვიშა და ხრეშიანად და კაცმარიც კიდევ რა ზემოდან თო იქვე ფაქტიურად იყრებოდა იმ ადგილას რომელმაც შემდგომ გამოიწვია პროცესები რამაც უკვე 24 ის შეგვიძლია ასე ვივარაუდოთ იმიტომ რომ წლებია აი ამ მცხეთას და საგურამოს არეალში ბევრი მშენებლობა მიმდინარეობს და ჩვენ არ ვიცით სად მიდის ყოველთელი ეს მასალა რომელიც გროვდება საძირკველის ამოღებისას რაღაცა ტერასების მოსწორებისას მიწის სამუშაოების სამშენებლო და პლუს მშენებლობის შემდეგ და ხშირად რჩება ხოლმე ქვიშა, ღორღი, ხრეში და აი ამ რაოდენობის მშენებლობები ისეთი დიდი ქალაქის ირგვლივ როგორც თბილისია ეს საგურამოც არის, ქალაქის ცენტრიც არის, ეს შეიძლება იყოს წავკისისკენ, კოჯორისკენ, ნაფეტრებისკენ, კი ბატონო, შეგვიძლია მე ნანახი მაქ ვერის ხეობას რო აუყოთ ნაფეტრებისკენ. იქაც ვნახავთ ასეთ ნაყარს, დიღმის ჭალებში ვნახავთ ასეთ ნაყარს. და აი ეს უზარმაზარი მშენებლობა, მშენებლობები, რომლებიც წლებია თბილისში მიმდინარეობს, აი აქედან დაგროვილი მიწის მასები, აი ესეთ პრობლემურ საკითხს წარმოადგენს, სად იყრება, სად მიდის ეს ყველაფერი და ამაზე ფაქტია, როგორც ნახეთ, არ არსებობს კონტროლი. მე ქალაქგეგმარების დოკუმენტებზე ვისაუბრებ, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი არ არსებობს ასეთი დოკუმენტები, ხო, მაგალითად არსებობს კანონი წყლის შესახებ, საქართველოს კანონი წყლის შესახებ. და იქ არის ჩამონათვალი დოკუმენტებისა, სადაც რეგულირდება ხოლმე წყლის ობიექტების დაცვის საკითხები. ეს არის მდინარეები, ტბები, წყალსაცავები, ზღვა, ასე შემდეგ. უნდა არსებობდეს დარგობრივი, სხვა დარგობრივი გეგმები. ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პრობლემა არის, თუ არ არსებობს არც სივრცის მოწყობა, არც მუნიციპალიტეტის გენერალური გეგმა, არც დარგობრივი გეგმები. ეს პრობლემა არის და ბოლო, რა თქმა უნდა, ბოლო, ასე ვთქვათ, საფეხური ამ შემთხვევაში არის გარემოს დაცვის სამსახური, რომელიც ამხელა მიწის მასა რომ არსებობს, არ შეიძლება მუნიციპალიტეტში გარემოს დაცვის სამსახურმა არ იცოდეს სად მიდის ამდენი მშენებლობებიდან მის მუნიციპალიტეტში ამხელა მასები და აქ ძალიან საინტერესოა აღსანიშნავია კიდე ისიც რომ თუ ნახავთ ამ ტერიტორიას ეს მიწის ნაყარის ძირი ჩადის პირდაპირ არაგვის პირამდე და არაგვის დაცვის და ნებისმიერი წყლის დინარის თუ ტბის დაცვის მექანიზმები წერია კანონში წყლის შესახებ, კანონში წყლის შესახებ. აი მაგალითად თბილისის მუნიციპალიტეტს აქვს თავისი მუნიციპალურ დონეზე კიდე უფრო დაკონკრეტებული ასეთი დაცვის ზონები თბილისის ზღვისთვის და სხვათა შორის თბილისის წყლის წყლით მომარაგება სადაც ხდება ჩაწერილია მდინარე იორი და მდინარე არაგვიც.
Ხო, აი უკვე მცხეთის მუნიციპალიტეტში ესეთი რამე ეტყობა არ არსებობს. Და აუცილებლად მინდა ვთქვა ასევე GVP-ს პასუხის გებლობა. Ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, აი ხა მაგალითად BP-ს მილსადენი რო ავიღო მთელ საქართველოში, საკმარისია რაღაცა შემთხვევით. ბატონო, რომელი მილსადენი თქვი? BP-ს მილსადენი რო ავიღოთ, ნუ რა თქმა უნდა, საერთაშორისო მნიშვნელობის ობიექტი არის და მთელ საქართველოში ამ მილსადენის მთელ სიგრძეზე ბუფერს როგორც კი მიუახლოვდებით, აუცილებლად თქვენთან დაცვა მოვა. იმიტომ რომ მუდმივი კონტროლი ხორციელდება და როდესაც დედაქალაქის წყალმომარაგების ესეთი მაგისტრალური მილსადენი არ კონტროლდება და კომპანიამ წლების განმავლობაში არ იცის რომ აი ესეთი ნეგატიური ჩარევა ხდება და მილსადენის დაცვის ზოლში იყრება ასობით 1000 კუბური მეტრი მიწა, ეს მიუთითებს იმაზე, რომ კომპანია არ აკონტროლებს მთელ სიგრძეზე მის, ასე ვთქვათ, განკარგვაში არსებულ ინფრასტრუქტურას. თუმცა ვიდრე საუბარს დავასრულოთ ირაკლი, მინდა გითხრათ ცხადია მოყვებით ამ ლოგიკაში, თუმცა ჩვენ პირველ განცხადებას თუ გავიხსენებთ, რომელიც GVP აი ამ დაზიანებების დროს გამოაქვეყნა, იქ ნათლად ეწერა მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში, რომ ეს ხდებოდა დიდი ხნის განმავლობაში მესამე პირის მიერ, ანუ შესაძლოა თუ ვივარაუდოთ ხეთის მუნიციპალიტეტის. ეს მესამე პირი არის ეს, ხო? შესაძლოა GVP-ს მხრიდან შესაძლოა იყო გაფრთხილებები და არ იყო უბრალოდ რეაგირება. ჩვენ არ ვიცით, GVP-ს არ უთქვია რომ გაფრთხილებები იყო, GVP-მ თქვა რომ ეს მესამე მხარემ განახორციელა ასეთი ეს ამ მიწის მასის დაყრა და ეს მართალია. უბრალოდ ეს რომ წლების განმავლობაში ხორციელდება GVP-ს უნდა ეკონტროლებინა მთელ სიგრძეზე მაგისტრალური მილსადენის უსაფრთხოება და ის რომ ყოველ ნებისმიერ მონაკვეთში შესაძლოა გახდეს ჩასატარებელი გარკვეული სამუშაოები და მათ ამის საშუალება უნდა ქონდეთ და GVP-ს ასე ვთქვათ მონიტორინგის სამსახურის ვალდებულება იყო ის რომ ეხლა კი არ აღმოეჩინათ, არამედ წლების განმავლობაში რომ ხდება ამაზე მოეხდინათ რეაგირება, რომ თავიდან აეცილებინათ ამ ხელა მიწის მასის დაგროვება, რომელზე მუშაობაც ეხლა უკვე პრაქტიკულად შეუძლებელი ძალიან სახიფათო აღმოჩნდა და შესაბამისი მაშინ უნდა წარმოადგინონ შესაბამისი რაღაცა საჩივარი ან წერილები, რომლებიც ეგზავნება მუნიციპალიტეტს ან გარემოს დაცვის სამსახურს. GVP ამბობს, რომ ეს ხდება მაგისტრალურ მილსადენზე და უნდა აღკვეთოთ. თუმცა რეაგირების რაიმე დასტური ამ წლების განმავლობაში ჩვენ კომპანიის მხრიდანაც არ გვინახია. ირაკლი ჟვანია, ქალბატონებო და ბატონებო, არქიტექტორი და ქალაქი მდგომარებელი, მადლობა მას მობრძანებისთვის. და ჩვენ არ ვწდებით თემას, ვაგრძელებთ გადაცემას უცხლობაზე, თბილისის ნაწილს. წყალი დღესაც არ მიეწოდება, გრაფიკით მიეწოდება სხვადასხვა თბილისის სხვადასხვა რაიონებს, წიწამოში დაზიანებული წყალმომარაგების სისტემის გამო და ამ პრობლემისგან გამომდინარე კერძო სექტორის ნაწილიც დაზარალდა. სილამაზის სალონებში ჯავშნები გაუქმდა, რესტორნებში კი წყალს ქსელური მარკეტებიდან ან მეზობელი უბნებიდან იმარაგებენ. GVP-ში აცხადებენ, რომ სისტემის აღდგენის სამუშაოები ერთ კვირაზე ნაკლებ დროში აღდგება, თუმცა გუშინ როგორც მოვისმინეთ მთავრობის დედაქალაქის მთავრობის ხდომიდან ერთი კვირა მაინც დასჭირდება სრულად აღდგენას. ბიზნესში კი ამ დროის მანძილზე ობიექტების საქმიანობის გაჩერებას არ გამორიცხავენ. როგორ მუშაობს ბიზნესი წყლის გარეშე და როგორი ეფექტი აქვს უცხლობას მათ ეკონომიკურ საქმიანობაზე? გიგა ბენიამი მუშავა თემაზე და ვნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. დამბევრ ადგილას წყლების არ მენინებენ ვედროებით და რაღაცა ესეთი პირველყოფილი სიტუაციაა. თბილისის ნაწილს წყალი კვლავ გრაფიკით მიეწოდება. რესტორნებში წყლის მომარაგება მარკეტებიდან და მეზობელი უბნებიდან დაიწყეს. BMG-ს ინფორმაციით რამდენიმე რესტორანი დროებით დაიხურა, თუმცა მათმა მეპატრონეებმა ჩვენთან საუბარი არ ისურვეს. განსაკუთრებულად ახლა მე წარმოვიდგინეთ ჩემი თავი ტურისტის მხრიდან, რომ მე რო ჩავიდე თქვა სადღაცა პარიზში ან და თქვა ლონდონში და იქ სასტუმროში არ აღმოჩნდეს წყალი. თქვის მეორე ნახევა მეორე მხარეს და კიდე რო რაღაცა უბნებში ვიცით რომ წყალი არის. და ნუ აი ესეთი რა ქვია ესეთი გადარბენა გადბურბენებით მანქანებით იქიდან აქედან აბა იქ წყალი არის აქ არ არის თქვენ გააქვთ არა. ხო აი რაღაცა ესეთი ის არის რა სიტუაცია.
სოფელს იწამურში თბილისის წყალმომარაგების სისტემის ცენტრალური მაგისტრალური წყალსადენის დაზიანება მცხეთა ბაკე საბურთალო და გლდანის ნაწილი წყლის გარეშე დატოვა. ჯორჯან ვოთერ ენდ პაუერმა სამუშოები უკვე დაიწყო. GVP-ის პირველადი მონაცემებით სამუშოები ერთ კვირაზე ნაკლებ დროში დასრულდება. რესტორატორთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ წყლის ერთი კვირის შეწყვეტა კოლაფსია. როგორც შოთა ბურჯანაძე ამბობს, დაწესებულებების ნაწილი ეკონომიკურ საქმიანობას შეწყვეტს. კიდევ უფრო რთული ვითარებაა სასტუმროებში. პირობიტად დღეს თუ ღებულობს რომელიმე რესტორანი 150 ადამიანს, ამ შემთხვევაში მიიღებს თქვათ 20 შესაძლებელი იქნება რომ გაუმკლავდეს ამ შემთხვევაში მოთხოვნას, მაგრამ აქ რო სასტუმროს ყავს 200 და 300 სტუმარი და წყალი არის ყველაზე პირველი დადი მოთხოვნილება სასტუმროში, ვერც ერთი რეზერვუარი ამას ვერ შეაფსებს და დღეს არ არის ინფრასტრუქტურა ისე მოგვარებული რომ სადღაც რაღაც დიდი რეზერვუარი ქონდეს სახურავის თავზე რომელიმე სასტუმროს და ის მოხდეს შევსება. წარმოუდგენელია უბრალოდ წყლის ერთი კვირით გაჩერება დღეს თბილისში არის კოლაფსი. წყლის შეწყვეტამ გავლენა უკვე იქონია სილამაზის სალონებზე, მათ ჯავშნები გაუუქმდა. დაწესებულებებში, სადაც წყალი მნიშვნელოვანია, მომხმარებლებს ახლა იმ დროს იბარებენ, როდესაც მათ GVP წყალს გრაფიკის მიხედვით კონკრეტულ დროს მიაწვდის. სილამაზის ცენტრები, რომლებიც იყვნენ, ბუნებრივია, რომ წყლის გარეშე ვერ იარსებებენ, ხო? ეს არის ჰიგიენური მოთხოვნის ობიექტები, სადაც წყალი არის აუცილებელი, რომ მომსახურება გაწიო. შესაბამისად, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, მოხდა ჯავშნების გაუქმება და რა თქმა უნდა, ამან გავლენა იქონია კონკრეტულად ბიზნესზე შემოსავლების თვალსაზრისით. ჩვენი ობიექტები არის მცირე ზომის ობიექტები, რომელსაც აი ეს წყლის რეზერვუარების ფუფუნება ნამდვილად უმრავლესობას არ აქვს. არის ობიექტები, რომლებიც მოთავსებული არის ძალიან დიდ ობიექტების ფრთის ქვეშ, ასე ვთქვა და ასეთ შემთხვევაში არის ხოლმე რაღაცა გარკვეული შესაძლებლობები, თუმცა უმრავლესობა რა თქმა უნდა რეზერვუარების გარეშე არის. დაზიანებულმა სისტემამ 63000 აბონენტი წყლის გარეშე დატოვა, თუმცა მარკეტებში წყალზე მოთხოვნა იმ უბნებშიც გაიზარდა, სადაც წყალი ამ დრომდე არ შეწყვეტილა. ქსელური მაღაზიების ნაწილში მომხმარებლებისთვის გამოყოფილ ადგილებზე სხვადასხვა ბრენდის წყალი ყუთებით ალაგია. მაღალმა მოთხოვნამ მიწოდების პრობლემა შექმნა. დისტრიბუტორთა ასოციაცია და დედაქალაქის მთავრობა შეთანხმდნენ, რომ წყლის მწარმოებლები ქსელურ მარკეტებს წყალს საღამოს იმ საათებშიც მიაწოდებენ, როცა კანონით ის აკრძალულია. მოთხოვნა მიწოდება ერთმანეთს ვერ ეწეოდა, შესაბამისად შეიქმნა აუცილებლობა, რომ კომპანიებმა დამატებით რესურსი გამოყონ იმისთვის, რომ მაღაზიაში წყალი ყოფილიყო თაროზე მომხმარებლისთვის. გადაწყვეტილებაც გამომდინარეობს მოსახლეობის ინტერესიდან, გამომდინარე იქიდან, რომ მოსახლეობამ ფიზიკურად შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე იძულებული არის შესყიდვა განახორციელოს საკმაოდ მნიშვნელოვანი სხვა რაოდენობით, როგორც სტანდარტულად არასტანდარტულად ზოგადად. GVP მომხმარებლებს მიმართავს, რომ ვისთანაც სპეციალური რეჟიმის შესახებ შეტყობინება არ მისულა, გრაფიკი არ მოქმედებს. კომპანია ირწმუნება, რომ წყლის გარეშე დარჩენილ აბონენტებს წყალს ავტოცისტერნებით დაურიგებს. მუშაობთ წყლის სისტემის უტილიზებაზე, რათა წყალი მოსახლეობას ალტერნატიული გზებით მივაწოდოთ. საშუალება გვაქვს წყალი მივაწოდოთ 300000 აბონენტს, ზოგიერთ მათგანს გრაფიკი დილის 7-დან 10 საათამდე და ანალოგიურ დროს საღამო საათებში. ამ გზით შეგვიძლია წყალი ყველას მივაწოდოთ. ამჟამად ხელმისაწვდომია წყლის 50 ცისტერნა იმისთვის, რომ დასალევი წყალი აღნიშნულ აბონენტებს გრაფიკის მიღმა დარჩენილ საათებშიც მივაწოდოთ. მოასწრებს თუ არა ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერი სამუშოების დროულად დასრულებას და აღდგება თუ არა წყლის მიწოდება ერთ კვირაზე ნაკლებ დროში რამდენიმე დღეში გამოჩდება. მანამდე კი მოსახლეობა ან GVP-ის ცისტერნებს დაელოდება, ან ისევ მარკეტებს მიაწყდება. SBMG-ს საქმიანი დილა არის სტუდიაში 10 საათიდან 12-ის ნახევრამდე ნინი ლუნგურაშვილი და ბექა ბაციკაძე მუშაობენ და ჩვენთან ერთად არის ჩვენი პარტნიორი კომპანია Indigo Cars, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ავტოსადგომებსა და სასაზღვრო ტერიტორიებს ფლობს Indigo Cars საქართველოში. როგორც ახალი და მეორადი, ასევე დაჭრილი ავტომობილები ამერიკის აუქციონებიდან ჩამოყავს. რაც შეეხება ჩვენს მომდევნო თემას და სტუმარს, საქმიანი დილა სტუდიას ხათუნა ახალაია, კლიმატის ცვლილებებისა და ენერგოეფექტურობის ექსპერტი შემოვერთ და მასთან ერთად დღეს
საუბრებთ ენერგო აუდიტის ჩატარების სავალდებულო პროცედურაზე. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკის პოლიტიკის კომიტეტმა მეორე მოსმენით განიხილა საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი ენერგო ეფექტურობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველმა მოადგილემ ნინო ენუქიძემ განაცხადა, ცვლილებები ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარეობს. კერძოდ კი 2022 წელს მიღებული ენერგო ეფექტურობის ახალი დირექტივიდან გამომდინარე, საჭირო არის მოქმედი კანონი მასთან შესაბამისობაში მოვიდეს. მისივე განმარტებით, მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც კანონპროექტში აისახა, ეს არის ენერგო აუდიტორი ტერმინი. მხარდაჭერილ საკითხებზე და ენერგო აუდიტორის საქმიანობაზე უკვე მეტი დეტალის მოსაკითხად სტუმართან ერთად ვაგრძელებთ საუბარს და როგორც აღვნიშნე, ხათუნა ახალაია კლიმატის ცვლილების და ენერგო ეფექტურობის ექსპერტი, შემოვერთ და საქმენდილა სტუდიას. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. პირველ რიგში, ქალბატონო, ხათმა გამამახვილოთ ყურადღება ცვლილებებზე აი ამ დირექტივის ნაწილში და რას ნიშნავს ენერგო აუდიტორი, ანუ ახალ პროფესიასთან გვაქვს რეალურად საქმე? კი, ნამდვილად ძალიან საინტერესო რეალობა არის კლიმატის ცვლილებიდან გამომდინარე ენერგო ეფექტურობის საკითხი, აქტუალური დადგა არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ მთლიანად მსოფლიოს მასშტაბით და ენერგო ეფექტურობის ენერგო აუდიტორის საკითხი სწორედ ამ კანონების ასოცირებასთან მიმართებაში ხელშეკრულებიდან გამომდინარე კანონების რეგულაციების და რეგულაციების მიღების კვალდაკვალ გახდა საჭირო. აქედან გამომდინარე ენერგო აუდიტორი უნდა ფლობდეს გარემოსდაცვის ფაქტიურად ძალიან ფართო ცოდნას და ასევე ბაზარზე არსებული და ზოგადად სოფლიოში არსებული მასალათ ცოდნეობის აი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა ესმოდეს ამ კუთხით. ენერგო ეფექტურობა ალბათ ისეთი შაბლონური სიტყვა არ არის, ძალიან მარტივი გასაგები უნდა იყოს და ეს უნდა მე მგონი ისწავლებოდეს სკოლიდან, ვინაიდან ტერმინი რაღაცა ისეთი უცხოა დღეს თითქოს, რომ რაღაცა შაბლონურად გამოიყენება და არ გამოიყენება. ხო, ხო, ნაცნობიც და უცხოც, უბრალოდ იმდენად ხშირად იხმარება, მაგრამ შიგნით რას მოიაზრებს, აი ეს დეტალები ნათლად არ არის ცნობილი. თუმცა კანონმდებლობით კარგად არის განსაზღვრული და სწორედ ეს ახალი რეგულაციები, რომელიც იწყება ახლა ამ კანონის პარაგრაფში, მოგცემს საშუალებას ენერგო ეფექტურობის აუდიტორებისთვის სპეციალური ტრენინგ პროგრამების, რომელიც ჯერ არ არის შემუშავებული და სწორედ ამ კანონმა უნდა ქვერეგულაციად უნდა შემოიტანოს, რომ ეს მას სერტიფიცირებადი პროგრამა უნდა შემოვიდეს და ტრენინგ პროგრამა შემუშავდეს. ამ შემოწმებლები იქნებიან, ამას ალბათ რაღაც გარკვეული პერიოდი დასჭირდება, სერტიფიცირებული ენერგო აუდიტორები კონკრეტული საწარმოების და ვინ არიან ადრესატები, მომხმარებლები, ასე ვთქვათ, რეალურად მომხმარებელი შეიძლება ანუ დაიყოს რამდენიმე კატეგორიად. ეს არის დეველოპერები და სამშენებლო კომპანიები, რომლებიც საცხოვრებელ და საოფისე ფართებს აშენებენ და მათთვის იქნება სპეციფიური ჯგუფი, რომელმაც უნდა განახორციელოს აუდიტი და მეორე საწარმოო მიმართულებით, რომლებიც განიხილავენ საწარმოო დანადგარების ენერგო ეფექტურობას. მე ხა ვინც ტელევიზიით დამინახავს, ალბათ ყოველას გაუჩნდება აი ეს არის სერტიფიცირებას, რომ სერტიფიკატებს რო გთხოვს. მე ასევე EU for Business EBRD საკრედიტო ხაზის ხელმძღვანელი ვარ, სადაც 300-მდე სხვადასხვა ბიზნეს ვაჯილდოვებთ თუ გარემოსდაცვის და შრომის უსაფრთხოებით სწორ ნაბიჯებს გადადგამს და ქეშბექის პროგრამას, რასაც ჰქვია, სწორედ ეს ამ ტიპის კომპანიებს ეკუთვნით ხოლმე ეს ქეშბექი, იმიტომ რომ ისინი სწორედ ისე იქცევიან, როგორც სერტიფიცირება მოითხოვს. თუმცა ქვეყანაში რახან აუდიტორი არ არის, ძალიან რთულია დაასაბუთოს მაგალითად კომპანიამ, რომ მან ააშენა ენერგო ეფექტური შენობა და მას უნდა სერტიფიცირება ამ შენობის. ამ ტიპის აუდიტორული მომსახურება ჩვენთან არ არის და შესაბამისად ეს კვალიფიკაცია დასაბუთება და ხო, რამდენადაც სწორად გავიგე, ერთია რომ მასალების
Kahados, Satsarmo, and Sahamsepo Sakotrebashi are Sebule, Rime Party, Energo Pectore, Raprocent Nishna says, and Raprocenti Sunda Dawal Debulos, Kahados Energo Pectore, Rapartobze Ganisas Roba, yes, Procentulobots. As again, Energo Pectoro is Procentuloba, Rom Ganisas was Quadratul Partze, and Sats and Magalitat Sartashers of Mirabulia lead. Certificireba, რომელიც შენობის ენერგოეფექტურობაზეა ორიენტირებული. Lead silver, მაგალითად არის 40%-ზე მეტი ეფექტურობის, 40-დან 50%-ის ეფექტურობა, მიღწეული ეფექტურობა უკვე ამ სერტიფიცირების გარანტიას გაცემს. Შემდეგ მოდის gold, lead gold-ი, რომელიც 60-70%-ის ეფექტურობას განსაზღვრავს შენობისას და შემდეგ უკვე 80+, რომელიც უკვე პლატინუმია და lead platinum-ი უკვე მაღალი. Აქ კიდევ ამბობ, ეს არის დამოკიდებული შენობის მასალებზე, რა მასალებით არის, იზოლაციაზე, თფოიზოლაციაზე და გარდა ამისა, აი ვთქვათ, lead platinum-ი რომ მიიღო აქ წყლის რესურსების სწორი გამოყენება, რესურს ეფექტურობა, აი ეს ყველაფერი ჩართულია შემდეგ უკვე მთლიანად ამ ნაწილში. ამ შემთხვევაში ეს რა ტიპის დამატებით ვალდებულებას თუ შეგვიძლია შევხედოთ, აჩენს ბიზნესის იგივე ვთქვათ, დეველოპერული კომპანიებისთან დაამუშავებელი მრეწველობისთვის, რაიმე ტიპის დამატებით ვალდებულებები ჩდება თუ არა და რა პერიოდში შეიძლება ეს ბიზნესი გამოყენებას მოერგო. ზოგადად ეს ვალდებულება უკვე გაჩნდა იმ კომპანიებისთვის, რომელიც აშენებენ საოფისეს და სასტუმრო ან საცხოვრებელ ფართებს და ნებართვის მაძიებელი ნებისმიერი კომპანია მშენებლობის ნებართვის მაძიებელს უნდა ჰქონდეს ენერგოეფექტურობის შესაბამისობის დოკუმენტი ასევე, რომელსაც გასცემს მუნიციპალიტეტი. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ სწორედ რო აუდიტორი ჭირდება მის შემდგომ შეფასებას და არ ყავს ეს აუდიტორები. Რაც შეეხება ნებართვის მაძიებელს, რაც უნდა მისცეს, ამისთვის სოფტია სპეციალური შექმნილი, რომელსაც იყენებს როგორც საქართველოსი, ასევე საერთაშორისო მიღებული არის, რომელიც ენერგოეფექტურობის კოეფიციენტს ადგენს შენობებისთვის. ვალდებულება დეველოპერებისთვის ეს არის აუცილებლად კლიმატური პირობების მიხედვით შენობის ენერგოეფექტურობის კანონის შესაბამისად, კლიმატური პირობების, სამშენებლო მასალების და შესრულებული სამუშაოს ერთიანობა იძლევა ენერგოეფექტურობას შენობისთვის, რაც მნიშვნელოვანი კონტროლისა და მონიტორინგის ქვეშ უნდა კეთდებოდეს. ეს არ მოწუდება ეხლა, მანდ გვაქვს მთავარი პრობლემა. ეს არის ის პრობლემა. შეიძლება დოკუმენტაცია ანუ კარგად გამართული ჰქონდეს, როცა ნებართვის მაძიებელი ვარ, მაგრამ უკვე შემდეგი შემოწმების. Ან ნახეთ, ნებართვის მაძიებელს აქვს გეგმაში, ანუ ხარჯთა ღრიცხვაში სწორად არის ჩაწერილი, რაც უნდა მიიღოს, მაგრამ საბოლოოდ მიღებული პროდუქტის შემოწმების პრობლემა დგას, ვინაიდან მონიტორინგის ეტაპზე არ არის ჩართული ენერგოაუდიტორი და საბოლოო მიღება ჩაბარების დროსაც ისევ კალკულაციებით და შეტანილი ანუ ციფრებით ხდება მხოლოდ. როდი შეიძლება რეალურად ამოქმედდეს, ჩაირთოს, რა პერიოდი დასჭირდება მოგებას? პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ალბათ ეს ტრენინგ პროგრამა და უკვე სერტიფიცირებული კომპანიებისა და ფიზიკური პირების, რომლებიც იქნებიან სერტიფიცირებული ენერგოაუდიტებად,
ესენი უნდა შეიქმნას და შესაბამისად და შესაბამისად სავარაუდოდ ეს ამ ცვლილებების შემდეგ ძალიან მალე უნდა მოხდეს, იმიტომ რომ საქართველოში არის საინჟინრო ჯგუფები, რომლებიც მზად არიან მიიღონ ამ ტიპის განათლება და გახდნენ აუდიტორები. ძალიან დიდი მადლობა, მიქაელ ბატონო ხათუნა, საქმიან დილას შედილიდან სტუმრობისათვის, საინტერესო საუბრისთვის, ვფიქრობ, საჭირო ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს მაყურებელს და იმ სექტორს, რომელზეც ცხადია ეს ახალი ცვლილებები იმოქმედებს. მადლობა კიდევ ერთხელ. ხათუნა ახალაია, კლიმატის ცვლილებებისა და ენერგოეფექტურობის ექსპერტი, სტუმრობდა საქმიანი დილას სტუდიას. ჩვენ კი ახლა მორიგ თემაზე უნდა გადავიდეთ. პარტია ლელოს წევრის ბატონ სურგულაძის განცხადებით, ჯანდაცვის ახალი მინისტრი მიხეილ სარჯველაძე სამი თვეა თანამდებობას იკავებს და ონკოპაციენტების პრობლემები კვლავ მოუგვარებელი რჩება. მისივე თქმით, ქვეყანაში ონკოპაციენტებისთვის განკუთვნილი მედიკამენტები კვლავ დეფიციტშია. რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტროს პოზიციას, როგორც ბოლო მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მოვისმენთ, პაციენტებთან და კლიენტებთან კოორდინაციის შედეგად პრობლემა გამოიკვეთა და ახლა უწყებას აქვს იდეები და მოსაზრებები, რომელსაც კერძო სექტორთან ერთად ამუშავებს. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, ყველაფერს გააკეთებენ, რომ საქართველოში ონკოპაციენტი ბავშვები იგივე სერვისს იღებდნენ, რასაც განვითარებულ ქვეყნებში ეხებენ, თუმცა გეგმაჯერ კიდევ დამუშავების ეტაპზე. რატომ ვერ მოგვარდა ამ დრომდე ოკუპაციების პრობლემა ქვეყანაში და სათხედავს გამოსავალს ლელოს პოლიტსაბჭოს წევრი? ბატონ სურგულაძე არის დღეს ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით ბატონო. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. პრობლემა დიახ, გუშინ ჩემი გამოსვლის შემდეგ ერთ-ერთმა 84 პარლამენტარი როყავს საქართველოს დიდი პატრიოტები მომწერა, რომ მე 12 ყვილს ვიძახი. რომელ ყვილს ვიძახი, რა ეხლა თქვენთან რომ მოვდიოდი, კიდე მომივიდა SMS-ი. მე როგორ უნდა დავეხმარო, რა ვცდილობ შევეძვაზრებ, რომ ბატონო, ბატონო, ორ მედიკამენტიდან ორი არ არის, დეფიციტშია. და რა პრობლემის მოგვარებაზე საუბრობ? რა პრობლემის მოგვარებაზე საუბრობს ეს ხალხი, ვინც ევროპაში წინა პრემიერ-მინისტრი როყავდა და კიდე ერთი ბედაური. ჩავიდა და თქვა, რომ ჩვენ 1 იანვრიდან საქართველოში ევროპული დონის ონკოლოგიური პაციენტის პროგრამა გვექნება. და იცით რა მოხდა? ალბათ იცით, ხო? ღამე 4 საათზე შედიან საფრანგეთი, გერმანია, 4 საათზე რო ყველა სახლში იყო და დეპორტს უკეთებენ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში და იმის ნახევარს კი არა, მეათეც ვერ ღებულობენ იმ კურნალობის, რასაც ღებულობდნენ ევროპის ქვეყნებში. აი ეს მივიღეთ. პრობლემის სათავე სად არის ამ შემთხვევაში? მედიკამენტები შესყიდვის ნაწილში თუ ლოჯისტიკის ნაწილში? ორივე. დისტრიბუციის. იცით რა, შესყიდვა აიღა სახელმწიფომ თავის თავზე. ხო, ეს ვიცით კი ბატონო. და როგორც ყოველთვის ვერ გააკეთა ის კერძო კომპანიები პრაქტიკულად სრულად ამოაგდო და მათ არავითარ ინტერესი აღარ აქვთ შემოტანის და ამ თემას არ შემოაგდო. თვითონ ვერ მოაგროს და ლოჯისტიკის პრობლემა. აი წარმოიდგინეთ კიდევ მომენტი ესეთი, რომ სამი მედიკამენტი გამოუწერეს არის, მაგრამ უნდა მოიაროს სამი აფთიაქი. ონკო პაციენტმა ან მისმა ნათესავმა რა მნიშვნელობა აქვს, რომ ეს მედიკამენტები შეაგროვოს? მუდმივად იმაზე საუბარი ხა ყოფილმა 9 სისხლიანი წლის მთავრობა რო იყო და ბევრი პრობლემა დაუშვა და ამათი ის იყო, აი იმ დროს, როდესაც იყო ნაციონალური მოძრაობა, თავის პრობლემები და თავის ძალიან ბევრი ცოდვები აქვს, მაგრამ ადამიანები ყიდიდნენ სახლებს, ყიდიდნენ ბინებს, ყიდიდნენ მანქანებს და ისე იგივეა ახლა. ძროხების გაყიდვაზეც კი წავიდა, რომ გადავიდეს თურქეთში, იყიდოს ის მედიკამენტი, რომელიც მას ჭირდება. 19 მედიკამენტი, რომელიც სახელმწიფო შეისყიდა, ცუდი კი არ არის, კარგია, ხარისხიანია, მაგრამ ექიმები ჩვენ კი არ ვკურნავთ დაავადებას, ჩვენ ვკურნავთ პაციენტს, რომელიც ინდივიდუალურია და ყველას ჭირდება ზუსტად ინდივიდუალური მიდგომა და ინდივიდუალური მკურნალობა. არ ნიშნავს, რომ რომელიმე მედიკამენტი თუ ამ პაციენტთან მუშაობს, სხვასთანაც იმუშავებს. მე ვარ ეგეთი, დაპირება იყო, რომ აუცილებლად ჩატარდება ეგეთ წოდებული სპეციალური ტესტია, რომელიც გვაძლევს საშუალებას გავარკვიოთ, ეს მედიკამენტი ქიმიოთერაპიაზეა საუბარი, რამდენად ეფექტიანი იქნება. ამასაც არ ვაკეთებთ. ის გაუგებარი ლიმიტი, რომელიც იყო, რაღაცა ცვლილება კი შეიტანეს, მაგრამ დღემდე გაუგებარია 25000 ლარი. 25000 ლარიანი ლიმიტი იყო. და თქვენს რომ ამოწურავთო, მერეო ამასო საყოველთაო დაგიფინანსებთ. არა, რა მნიშვნელობა აქვს, რატო უნდა ინერვილოს ადამიანმა იმაზე? ბევრმა ვერ გაიგო ეს რას ნიშნავდა. ამიტომ ის დაპირებები, რომელიც სექტემბერში და მე იცით როგორ გამიხარდა, რომ მე მეგონა რომ მართლა გაკეთდებოდა, რეალურად გაკეთდებოდა და რეალურად შედეგი გვექნება. ჩვენ ხო არა გვაქვს საუბარი, გამოვიწერე რა თქვა რაღაც უცხოეთიდან რაღაცა ამანათი.
მაისურიან ქუდი. აქ და დააგვიანა ერთი კვირის, ნუ გაი რა მოხდა ორ კვირაში, სამ კვირაში. გამოვიყენებ. აქ არის ყოველ დღე საქმნიშნულობა. აი ეს არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მაშინ ერთ-ერთი წინამინისტრი რო ყავდა ჯანდაცვის რომელიც გაუშვეთ ახს მოხსნეს და ერთ-ერთი ორი სამი ძირითადი მიზეზი იყო. უჭირს მენეჯმენტი, უჭირს კომუნიკაცია და პრობლემა შეუქმნა ონკო პაციენტებს. და პირველი დავალება რომელიც არჯოლაძეს მისცეს, ეს იყო რომ ონკო პაციენტის საკითხი მოაგვარეთ. და ისევ ნახეთ თქვენ თვითონ ბძანეთ. ვმუშაობთ, გეგმავთ რაცას გავაკეთებთ. ხო, თქვენ არ ხართ ამ კითხვის ადრესატი, მაგრამ თქვენი შეფასებით რატომ ვერ მოგვარდა ეს პრობლემა? იმიტომ რომ რეალურად აქ თუ საუბარია იმაზე, რომ თუ მედიკამენტები შეძენილია, არის ლოჯისტიკის და დისტრიბუციის პრობლემა. აქაც ტენდერი იყო გამოცხადებული და შესაბამის კომპანიამ გაიმარჯვა ლოჯისტიკა დისტრიბუციაში, ანუ მან რაღაც კერძო სექტორი შემოვიდა, მაგრამ რაღაცა ნაწილი სახელმწიფო რატო ვერ არის ამ შემთხვევაში მოქნილი? ან ანალიტიკა ამ სამთოში მანამდე გაკეთებული იქნებოდა, ხო, ვის საჭიროა ეს მედიკამენტი? ყველა საქმეს ცოდნა უნდა. ამაშია საქმე. ამას ჭირდება ეს ჯანდაცვის ბაზარი, განსხვავებული ბაზარია. ფრაზა არსეობს. Healthcare market is abnormal. ეს არ არის, ეს არ არის ჭიქის ანა აკვია. კოსტ, ეს განსხვავებული ბაზარია. აქ შენ გაკ, შენ არა გაკ უფლება შეცდომის დაშვების. არა გაკ, ნახეთ, ხარისხიანი და უხარისხო მედიკამენტი. შეხედეთ რა ოქსიმორი, რას ქვია გერმანელს რო უთხარო, ეს ხარისხიანი მედიკამენტი ვერ გაიგებს რაზეა საუბარი. ხო, მედიკამენტი. მედიკამენტი როგორ შეიძლება იყოს რომელიმე ხარისხი. ჩვენთან ეს საკითხები, ეს არის არ ცოდნა მართვის. შეიძლება არ ვიცი სარჯველაძე ძალიან კაი იურისტი იყო, მაგრამ ჯანდაცვის სფეროდან ეს ხო არის მარტო ჯანდაცვა. უზარმაზარი სამინისტროა თავის იძულებით გადაადგენილ პირთა პრობლემებს შრომას არის შრომა რაშუაშია ჯანდაცვასთან. სოციალური საკითხები ამას ბევრჯერ ვიცი ბისმარკი რომ მოიყვანო ის ვერ მართავს ამ ხელას სამინისტროს და უნდა დაიშალო საუცილებლად. შეუძლებელია ამის მართვა და ადამიანს რომელსაც არავითარი შეხება არ ქონდა ამ სფეროსთან გარკვევას დაჭირდება საკმაოდ დიდი დრო რეალურად გაერკვეს რა ხდება და ნუ სამი თვე გავიდა, ერთი თვე ელოდებოდა რაღაცებს დანიშნა სამი ახალი მოადგილე და ის მოადგილე რომელიც უნდა გაეშვა სამსახურიდან პირველი მოადგილე სახელწოდებას დავასახელე. თამარ გაბუნია დატოვა. და მარტო თამარ გაბუნია დარჩა, ხო? ხო, დაანჩენდა. ისე ისინი მოიყვანა, იმათაც დაჭირდება ძალიან დიდი დრო, მაგრამ მერწმუნე დრო გაერკვენ იმაში. რა ხდება და გადაწყვეტილების მიღება შეიძლება. ხო, ვიცით, ხო აღრიცხულია ონკო პაციენტები. თქვა ზოგ რეგიონებშიც მათ შორის და სად შეიძლება იყოს პუნქტები, სადაც მათ შეიძლება მედიკამენტები იყოს. ეს თიაქებია, რა თქმა უნდა. ეს ხო არის ეს მონაცემები და რა პრობლემაა დისტრიბუციის ნაწილში? ხო, ხედავთ რა პრობლემაა. კიდევ ამას პოლიტიკურ ნებას არ და ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ნებას. აქ პოლიტიკურ ნებაზე არის. აქ არის ცოდნაზე საკითხის როგორ უნდა გაკეთდეს და ამ საკითხის გათვალისწინება ჩემი აზრით ყოველი თავრობის ხდომა უნდა იწყებოდეს პრემიერ-მინისტრს რომელიც დავალება მისცა უნდა კითხოს რა ხდება ამ საკითხის ირგვლივ იმიტომ რომ ყოველი დღის დაგვიანება ეს არის ადამიანის სიცოცხლის ან მისი სიცოცხლის ხარისხის გაუარესება ბატონო მაგის კერძო სექტორი რო აკეთებდეს უფრო ეფექტიანი იქნებოდა ხო ამ ჩვენ მაგნატის უფრო ჩაიხსნა კერძო სექტორი ნახეთ რა მომენტია დიახ რო ჩაიხსნა კერძო სექტორი იყო იმაზე საუბარი რომ კერძო სექტორი ისე აკეთებს რომ დიდ ძალიან დიდ მოგებას არ არის მასე საუბარი, არც ისე დიდი მოგება ქონდა, მაგრამ კერძო სექტორია და ხო გესმით, ფარმაცევტული ბიზნესი არის 360-ანი აქვს იმასაც მოგება ამაზე საუბარი, არის ბიზნესია. მაგრამ იქ შესაბამისი პირობებით შესვლა, შესაბამისი დათქმები, ტენდერის შესაბამისი პირობებით შეიძლებოდა და მე კიდევ დარწმუნებული ვარ, რომ კერძო სექტორი გაცილებით უკეთესად გააკეთებდა ვიდრე, ну, რასაც ხედავ, რაც გააკეთა სახელმწიფო. არ არის სახელმწიფო საქმე შესყიდვებზე სირბილი, როგორ ჩამოვა ეს თვირთი, როგორ იქნება შენახული, როგორ მოხდება ამის დისტრიბუცია. კი, დისტრიბუცია იყო ერთმა კომპანიამ, მაგრამ იქიდან არაფერი დიდი მოგება არ აქვს, იმიტომ აიღო, იმასაც ინტერესია, რომ მის აფთიაქში მივა ადამიანი, რომელიც კიდევ ალბათ დამატებით სხვა მედიკამენტსაც შეიძლება. აი ეს არის პრობლემა. არ ცოდნა საქმე, არაპროფესიონალები აკეთებენ ამ საქმეს, როცა კიდევ ამბობ, შრომა ტევადია, მაგრამ გაკეთებადია და ძალიან სწრაფად შეიძლება ამის აკეთება. ბუდო.
მადლობა. დიდი მადლობა. საუბრისთვის, საჭირო ინფორმაციის ჩვენი საქმიანი მაყურებლებისათვის, გაზიარებისთვის და გიერთდებით სურვილებს და იმას ვიტოვებთ, რომ მალე მოგვარდება ეს პრობლემა და გადაიჭრება. აუცილებლად მოგვარდება, იმიტომ რომ მოგვარებადია და ეს არ არის რაღაცა გაუკითხავი. მოგვარებადია და საჭიროდ მოგვარებადია. და სამედიცინო იმას ურგენტულად გასაკეთებელი. კი ბატონო, მადლობა. ბატონო ვატო სურგულაძე, ლელოს პოლიცსაბჭოს წევრი, სტუმრობდა საქმენდილას სტუდიას. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ და მალე ისევ პირდაპირ ეთერში ვიქნებით, ასე რომ დარჩით BMG-ზე. მადლობა ყურადღებისთვის. საქმენიდილა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში 11-ის ნახევარს გადასცდა და ჩვენ ვაგრძელებთ ისევ საქმენიდილას ეთერს 12-ის ნახევრამდე და გეტყვით უწყლოდ დარჩენილებს ან უგეშოთ რომ პურზე ფასისცვლება არ უნდა ფასისცვლებას არ უნდა ველოდოთ და ამ საკითხზე სამინისტროსთანაც იყო შეხვედრა. მხარეები ფასის შენარჩუნებაზე უკვე მუშაობენ. ბოლო რამდენიმე წელია სამთვიანი მარაგები არსებობს, ეს მარაგები გარდამავალია, ივსება. ამიტომ ამ ხრივ მდგომარეობა სტაბილურია, ცხობის სექტორი მუშაობს, ფასები ჯერჯერობით სტაბილურია. ასეთია გზავნილები პურ პროდუქტების ასოციაციიდან. დეტალების მოსაკითხად კი საქმენდილას სტუდიას მალხაზ დოლიძე, პურის მრეწველთა კავშირის თავმჯდომარე სტუმრობს და მასთან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობთ. აუცილებლად. აუცილებლად. წყალი რომ გჭირდება, მაგ კითხვით მინდოდა მეც დასმა და რატომ დამასწარე. მიდი. წყალი რომ გჭირდება, რას ვაკეთე? მე უფრო მჭირდება. ჩვენთან არის რეზერვები წყლის, საერთოდ 24 საათიანი რეზერვი წარმოებაში არსებობს. ეს მინდა იცოდეთ. თუმცა წყლის პრობლემა საერთოდ დადგა ახლა თბილისში. მე რატო გეკითხებით, ეცეთ, ფასი წყლის საკმაოდ მაღალია კომერციულ წარმოებებში. კომერციულ წარმოებებისთვის ახლა სულ ყველა წარმოების ფასი ძალიან მაღალია. ახლა ეცეთ, ესპანური ფირმა შემოვიდა, ხო, რომელიც ოპერირებს ახლა ამ წყლის კომპანიას. მე წყლის გამო გავიდა ქალაქიდან კოკა-კოლა, გავიდა წყალზე მომუშავე კომპანიები, ქალაქგარეთ გავიდნენ ესენი, იმიტომ რომ წყალი იქ უფრო ბევრად სხვა ფასია ვიდრე ქალაქში. და ქალაქში მომუშავე კომპანიებს ძალიან გაუჭირდათ. ერთი კონკანი ღია რო დაგჭეს წარმოებაში რომელიმე, ის წარმოება სერიოზულ თანხას იღებს მერე და ეს უკვე, ნუ მე ვთვლი, რომ საკმაოდ მაღალია წარმოებისთვის წყლის გადასახადები. აი, კომუნალური გადასახადების თემა რო გავაგრძელოთ, მე შემდეგ წარმოების სხვა ამას გადავიდეთ. მანდ იყო საუბარი, რომ თქვა წყლის ტარიფი შედარებით მაღალია, დენის ტარიფმა შემცირდა და ეს რაღაც დამაბალანსებით შეიძლება დაგვიდეს. დენი ძალიან ეს აი ძალიან ვერ აბალანსებს. ხო, ვერ აბალანსებს, წარმოიდგინეთ, ნუ ეხლა ბუნებრივი აირის ტარიფიც მაღალია ჩვენთან ეხლა. ნუ არის მაღალი ეს ტარიფები ეხლა. კომუნალური ტარიფები საკმაოდ წინათ ცხობის სექტორში მაგალითად ეს მთელი ეს ჯამში რო ვთქვათ ენერგომატარებლები და ეს ყოველთვის ფქვილის ღირებულება აჭარბებდა და ეს ფარავდა რაღაცნაირად აქედან გამომდინარე. დღეს უკვე თითქმის თანატოლად არის განაწილებული ეს ხარჯები და ის ხარჯი რომელიც ფქვილს გააჩნია და ეს ძალიან წარმოება ძალიან აწვება. და ახლა მე გარდა ამის ახლა წარმოებებში ხო ეს არის წარმოება სადაც ასე ვთქვათ ცხელი წარმოება თითულება, ხო? კი არის ვენტილაცია ყველაფერი, მაგრამ სათანადოდ ახლა მე მინდა გითხრათ, რომ ღუმელები 220 გრადუსია. ახლა წარმოიდგინეთ მცხობელი, რომელიც ამ ტემპერატურაში ემსახურება იქ ღუმელს და ახლა ხელფასების საკითხები აქვს. ჩვენგან ძალიან დიდი დანადობა ხალხი მასიურად ზოგი ევროპაში წავიდა სამუშაოდ. აი, ჩვენვე დარგში. მე ვიცი, რომ ერთი ბრიგადა მაგალითად ერთ-ერთი წარმოებიდან ინგლისში წავიდა და ინგლისში მუშაობს მთელი ის ბრიგადა. და პურსაცხობს. პურსაცხობს. ხო, ერთი კაცი წავიდა, მე უთხრა, ჩამოდეთ აქ, კარგი ხელფასებია და წავიდა ეს ხალხი სამუშაოდ იქ. ეხლა მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ ხელფასის საკითხებიც არის, ხო, პურზე რო ლაპარაკობენ და ფასზე საუბრობენ ხოლმე. არავინ იმას არ აკვირდება, რომ ეს ახლა თავისით არ მოდის, ყველაფერს უნდა შრომა და შექმნა და მუშახელი კვალიფიციური, რომელმაც უნდა პური გამოაცხოს. თქვადია. ბატონო ხაზე, რაზე დააყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ პურის ფასი სცვლილებას არ უნდა ველოდოთ, არ გაძვირდება, ამ შემთხვევაში სიძვირეზე ცხადია ვისაუბროთ. იგივე როცა ვუყურებთ ინფლაციის მაჩვენებელს, როცა ვუყურებთ ლარის კურსის ასეთ ცვალებადობას, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო კვირებში გაუფასურებას ხედავთ და კვირა დაიხურა ასეთვისე მეც გამყარებით, გრძელვადიან პერიოდში რაზე დააყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ გაძვირდება პურის ფასი და სეზონზე შეიძლება რომ ველოდოთ?
Сул радикалурат შეიცვალა ситуация, იმიტომ რომ იცით რომ რვა ქვეყანა ძირითადად რომელიც ქმნის ამ ხორბლის მარაგებს და მე იყიდება ბირჟებზე, მოხდა რა, მოსკოვის ბირჟა რამდენადაც ვიცი დააყადაღეს თუ ასე ვთქვათ იმ ევროპულ დასანქცირდა, ხო, დასანქცირდა ეს მოსკოვის ბირჟა. გარდა ამისა, ტენდენცია წამოვიდა, ხო, მაისის ყინვები იყო რუსეთში ძალიან დიდი და მაისის ყინვებმა დაარტყეს იქ მოსავალს და დაახლოებით იმ მოსავლიდან, რასაც რუსეთი ელოდა 10 მილიონი ტონა დააკლდა. ანუ ეს დააკლდა ბაზარს საერთოდ. მე მინდა იცოდეთ ახლა რატო რუსეთს ვლაპარაკობდა, იმიტომ რომ ჩვენ გვერდზე ქვეყანაა და იქიდან რესურსი ასე თუ ისე შემოდიოდა ყოველთვის საქართველოში და თქვენ იცით რომ იმდენად დიდი რესურსი შემოდიოდა რომ ჩვენთან მერე შემოიღეს დროებითი გადასახადი იმისათვის რომ ქართულ წესქვილებსაც ემუშავათ და ეს გადასახადი ასე თქვათ აბალანსებდა ფასს. დღესაც ხო არის გადასახადი? დღესაც არის ეს გადასახადი. დღესაც არის და წარმოიდგინეთ თქვენ რომ ახლა ვალუტის ცვალებადობამ, აი ამ უამინდობამ არის მთელი რიგი მომენტები, რომელიც ცოტა შეამცირა რუსეთიდან ასე ვთქვათ შემოსული ფქვილის ოდენობა. რატო? ფასი გაიზარდა. თუ ერთი ტომა რა ფქვილი მაგალითად ადრე შემოდიოდა 52, 51, 53 ლარად რუსეთიდან, დღეს 56 და 57 ლარია. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენმა წარმოებებმა ისევ ქართულ წარმოებებიდან იღებდნენ კიდევაც ფქვილს და ახლა ძირითადი აქცენტი გადაიტანეს ქართულ წარმოებებს. ჩვენ ახსენეთ სამინისტროსთან შეხვედრა, ჩვენ სამინისტროში ხვდებით ხოლმე რომ მეპურეები, მეფქვილეები ერთმანეთს, სადაც ნუ განვიხილავთ იმ საკითხებს, რომ პური ახლა მაინც სოციალური თემაც არის და ჩვენ გვესმის ყველას რომ აქ ფასზეა საუბარი და ჩვენ შეთანხმებაც აქვს ერთგვარი ისეთი რომ 52 ლარამდე ფქვილის ფასი თუ არ შეიცვლება, მაშინ ფასი შენარჩუნდება. ეხლა ეს ამას გარდა ეს ძალიან კარგი მომენტია, იმიტომ რომ სტაბილიზაცია ერთგვარი, ყველა მიცის რომ აი ამ ფასზე უნდა ვიმუშაოთ. როგორი ადგილობრივ ბაზარზე ფასები მოსავლიანობა როგორ იყო მოკითხული გექნება? მოსავლიანობა საქართველოში მე რამდენადაც ვიცი პერსპექტივები კარგი, ამბობენ რომ შარშანდელზე უკეთესია, მაგრამ ყოველთვის რაც მაშინებს ეს ხარისხია ქართული ხორბლის, იმიტომ რომ ცოტა მოიკოჭლებს და ამისათვის ჩვენთვის ყოველთვის საინტერესოა რომ რუსული ფქვილის შერევა ვალკას ეძახიან მეპორეები, ესე იგი შერევა მოხდეს იმისათვის რომ მივიღოთ ნორმალური და ასეთი ხარისხიანი პური, იმიტომ რომ ბაზარზე დიდი კონკურენცია, მრავალფეროვნება დიდია. ეხლა რა ვიცი, გაჩნდა უგლუტენო პური, რა ვიცი ყველანაირი. მე გაკვირვებულიც ვარ, მაგალითად ევრომარკეტში ვნახე უგლუტენო პური, რომელიც ღირს 12 ლარია, ესე იგი 300 გრამი. ნუ ეხლა მე მინდა იცოდეთ უგლუტენო არის პური წებოგვარის გარეშე და ეხლა წებოგვარის გარეშე ფქვილი არ ვარგა, ეხლა ესეც მინდა იცოდეთ. Ну, არის ადამიანები მისთვისაც ეს გლუტენი ალერგონს წარმოადგენს და მისთვის მიუღებელია. თუმცა ასეთი რაოდენობა ცოტაა ჯერჯერობით. ისე მინდა იცოდეთ სტაბილიზაცია, ახლა პურის მრავალფეროვნება გვაქვს ბაზარზე, ძალიან კარგად მუშაობენ ახლა ორი საწყობი ცნობილი თავისი ფირმებით, ალბათ სახელწოდებაც ახლა რეკლამაში არ გამომივიდეს, სტაბილური პროდუქცია აქვს და მინდა თქვენს გთხოვოთ, ერთხელ მიდით ამ წარმოებებში ნახეთ ისეთი დანადგარები და ისეთი მომსახურებაა, რომ მე მგონი ევროპაშიც არ არის ასეთ წარმოებები ახლა და მინდა ეს უნდა ინახოს, იმიტომ რომ ამას მოულა უნდა, ამას პატრონობა უნდა, ამას ინვესტიციები უნდა, ამას ესე იგი არა მართლა გეუნდოდ მე ყოველგვარი ტრაბახის გარეშე გეუნდებით ამას, იმიტომ რომ მე მეამაყება ხოლმე, როდესაც ამ წარმოებას უყურებ, იმიტომ რომ ამ წარმოებებს მართლა პატრონობა ჭირდება ძალიან და ხარში დგომა ჭირდება სამინისტროსაც. ჩვენ თხოვეთ ახლა
Բանկի սացխեմի իխո, աղացայախլ, մագալիտատ, ռոդեսաց դավիտաշույլի խեմծուղանելով դա չույնս սամինիստոս, ման անձ արմոյբ եմ զալիան դիդի դախմարեպա գաղոցիատ է, զալիան շեեցի է, պուրիս արմոյբաս, իմիտորով պուրիս արմոյբասած մողաց երդեպա, խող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 
იგივე თემით საუბარს არაფურს, მაგრამ გაზის ღირებულებას ნამდვილად უკავშირდება. ევროკავშირის მასშტაბით ბუნებრივი აირის ღირებულება იზრდება. ერთვიან პერიოდში გაზის გაძვირების მაჩვენებელი 23%-ს აღწევს. რა შეხება წინა წლის შესაბამის პერიოდს, ამ შემთხვევაში მატების მაჩვენებელი 30%-ს შეადგენს. ამჟამინდელი მდგომარეობით ევროპაში მეგავით საათი ენერგიის ღირებულება 35 ევროსაც კი უტოლდება. აღსანიშნავია, რომ ზოგადად ბუნებრივი აირის ფასები არამხოლოდ ერთ, არამედ სამ თვიან პერიოდში ზრდის დინამიკით ხასიათდება, რაც მზარდ მოთხოვნას და ამასთან გლობალურად ხელოვნური ინტელექტის მოხმარების ბუმს უკავშირდება. რა პროგნოზები იკვეთება ბაზარზე, უფრო მეტ სიუჟეტიდან გიაქვთ. ევროპა ელექტროენერგიის განახლება წყაროებზე სტაბილურად გადადის. ამ მხრივ განსაკუთრებული წინსვლა კი ბოლო ათწლეულის განმავლობაში შეიმჩნევა. ამ პროცესის კვალდაკვალ მოთხოვნა ბუნებრივ აირზეც მზარდ დინამიკას აჩვენებს. ამას ემატება ისიც, რომ პლანეტაზე ხელოვნური ინტელექტის ბუმი გაზის მოხმარებას კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს ძენს. აპრილის შუარიცხვებიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ბუნებრივი აირის ფიუჩერსების ფასი დაახლოებით 62%-ით, ხოლო ჰოლანდიური გაზის ფიუჩერსები 18%-ით გაიზარდა. ფასების ზრდის მიზეზებზე საუბრისას აუცილებლად უნდა ვახსენოთ ახლო აღმოსავლეთში გაძლიერებული გეოპოლიტიკური დაძაბულობა, შეერთებულ შტატებში შემცირებული მოცულობა და ნორვეგიიდან შეფერხებული მიწოდება. აღსანიშნავია, რომ სწორედ ამ ორმა ქვეყანამ რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ რუსეთი ჩაანაცვლეს და მას შემდეგ ევროპისთვის ბუნებრივი გაზის ძირითადი მიმწოდებლები არიან. 2023 წელს ნორვეგიაზე ევროკავშირში მიწოდებული გაზის 30%, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებზე 19% მოდიოდა. S&P Global-ის თანახმად, მომდევნო 10 წლის განმავლობაში გლობალურად ელექტროენერგიაზე მოთხოვნა სამჯერ გაიზრდება და ამ პროცესში ბუნებრივი აირი, როგორც ენერგიის ძირითადი წყარო, მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. ამავე წყაროს თანახმად, გაზზე მოთხოვნა განსაკუთრებით აზიის განვითარებად ბაზრებზე დაფიქსირდება, რასაც მოსახლეობის ზრდის დინამიკა, ინდუსტრიული განვითარება და წიაღისეული საწვავიდან დეკარბონიზაციისკენ გადასვლის გეგმა უზრუნველყოფს. მართალია, LNG ინვესტიციების ზრდა მოკლევადიან პერიოდში გაზრდის მიწოდებას, თუმცა გრძელვადიანი მოთხოვნის საკმაყოფილებლად ახალი პროექტების საჭიროება გარდაუვალი გახდება. პროცესი გარკვეულწილად უკვე დაწყებულია. მაგალითად, მიმდინარე წლის პირველ კვარტალში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ჩინეთში იმ სატვირთო მანქანების რიცხვი, რომლებიც LNG საწვავზე მუშაობენ, 459%-ით გაიზარდა. ამის მიღმა ჩინეთის ნავთობის კორპორაციის თანახმად, წელს სახალხო რესპუბლიკაში არსებულ შიდაწვის ძრავაზე მომუშავე სატვირთო მანქანების 12%-ს სწორედ LNG-ზე მომუშავე ანალოგიური ტრანსპორტი ჩაანაცვლებს. ბოსფარგოს ანალიტიკოსები კი ვარაუდობენ, რომ ელექტროენერგიაზე მოთხოვნა ამერიკის შეერთებულ შტატებში 2030 წლისთვის საშუალოდ 20%-ით გაიზრდება, რასაც ხელოვნური ინტელექტის ოპერირებისთვის საჭირო ენერგიაზე მოთხოვნის ზრდა განაპირობებს. ხელოვნური ინტელექტის მონაცემთა ცენტრის ინფრასტრუქტურა ელექტროენერგიაზე მოთხოვნის 323 ტერავატ საათამდე ზრდას პროგნოზირებს, რაც ნიუ-იორკში არსებულ წლიურ მოხმარებას დაახლოებით 7-ჯერ აღემატება. მსხვილი ტექნოლოგიური კომპანიები, მათ შორის Amazon-ი, Alphabet-ი, Microsoft-ი თუ Meta, სულ უფრო მეტ ინვესტიციას დებენ AI პროექტებში და შესაბამისად მონაცემთა ცენტრის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში. ეს კი თავის მხრივ ენერგიის უზარმაზარ მოხმარებას მოითხოვს. ამის მიღმა აშკარაა, რომ მხოლოდ განახლებადი ენერგია ვერ დააკმაყოფილებს ბოლო წლების მზარდ მოთხოვნას, რაც ბუნებრივ აირს ელექტროენერგიის მიწოდების აუცილებელ წყაროდ აქცევს. Goldman Sachs-ის თანახმად, ბუნებრივ აირს შეუძლია AI-ისთვის საჭირო ენერგიის 60%-ის მიწოდება უზრუნველყოს, დანარჩენი წილი კი განახლებადი ენერგიის წყაროებზე მოდის. ანალიტიკოსები შეფასებით, ჩრდილოეთ ნახევარსფეროში ცხელი ზაფხული და სამრეწველო ობიექტებში დაწყებული ადრეული მზადება გაზზე მოთხოვნის კიდევ უფრო ზრდას გამოიწვევს და გასულ კვირაში ფასების შემცირების მიუხედავად მომდევნო თვეებში ბუნებრივი აირის ღირებულება სავარაუდოდ კვლავ აღმავალი დინამიკა ექნება.
ეს BMG საქმიანი დილა ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში BMG TV-ზე და სტუდიაში მუშაობენ ნინი ლონგურაშვილი და ბექა ბაციკაძე. ჩვენი მომდევნო თემა არის ტურიზმი და მოვიკითხავთ ახლა პირდაპირ ეთერში როგორც გაზაფხულის ტურიზმის მაჩვენებლებს და შევაფასებთ ჩვენს მომდევნო სტუმართან ერთად ასევე ცხადია იმ ზაფხულის ტურიზმის მოლოდინებზეც ვისაუბრებთ რომელსაც 2024 წლის მიმდინარე სეზონზე ველოდებით. და ვიდრე სტუმართან ერთად გადავალთ ამ თემაზე სასაუბროთ იქამდე ჩვენს ნიუსრუმში ცოტა ხნით შევეხედოთ და გავიგოთ თუ რა თემებზე მუშაობენ ჩვენი გუნდის წევრები 19 ივნისის ეთერისათვის და რა იქნება მთავარი თემა ფოკუსში BMG-ს გუნდის მხრიდან. ლიკა მეგუთნიშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და ის გვეტყვის თემების შესახებ. ლიკა მოგესალმებით და გისმით. დილამშვიდობის ნინი მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღევანდელი დღის თემების გაცნობას დავიწყებ ქალების ნარატივით, რომელიც BMG-ს პირდაპირ ეთერში ზუსტად 11 საათზე და 30 წუთზე საქმიან დილას დასრულებისთანავე დაიწყება და გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ქალთა გაძლიერების ფორუმზე, შიმიის ბიზნეს ფორუმ, ასე ქვია, რომელიც 30 ივნის გაიმართება და ის ჩატარდება კახეთში და მოიცავს ასე ვთქვათ დაფარავს რეგიონულ მასშტაბს და საუბარი იქნება სხვადასხვა ამყვანი დარგის სპეციალისტების მხრიდან, როგორც საფინანსო ინსტიტუტების, ასევე კერძო და სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლები მიიღებენ მასში მონაწილეობას და განხილული იქნება ის საკითხები, რაც ეხება რეგიონში მცხოვრებ ქალებს, მათ ჩართულობას ეკონომიკაში, საჭიროებებს, გამოწვევებს და ასე შემდეგ. და უკვე გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ სკაუტურ ორგანიზაციაზე, რომელიც ეს არის ექსტრემალური სიტუაციებში თავის გადარჩენისთვის ეხმარება ეს მოძრაობა ახალგაზრდებს და შესაბამისად უკვე ფართოდ გავრცელებული მსოფლიოში ძალიან ბევრი მილიონებით წევრს აერთიანებს და აქტიურად ოპერირებს საქართველოშიც, მათ შორის სხვადასხვა ფილიალი არის წარმოდგენილი და ჩვენ კონკრეტულად დღეს ვუმასპინძლებთ აჭარის სკაუტური მოძრაობის ხელმძღვანელს, რომელიც გვესაუბრება თუ რამდენად მზარდი არის მოთხოვნა ამ ორგანიზაციაში გაწევრიანების თვალსაზრისით აჭარის რეგიონში, რა პროექტები არის როგორც განხორციელებული უკვე მათ პორტფელში, ასევე სამომავლოდ დაგეგმილი და რა სიახლეები შეუძლიათ რომ შესთავაზონ მათ ახალ წევრებს. რა შეეხება მიმდინარე სხვა თემებს, საქმიან ქალების ნარატივის დასრულებისთანავე დაიწყება საქმის კურსი და ტრადიციულად საქმის კურსი იქნება 4 ეთერი წარმოდგენილი BMG-ს პირდაპირ ეთერში და კურსის პროდიუსერი ნინო ტაბატაძე გვეტყვის თუ რა თემებს გაერთიანებს ის დღევანდელ გადაცემებში და ვის უმასპინძლებს. დილან შედევის ალიკონა მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. დღეს ველოდებით მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილებას, როგორც ისეთ რეფინანსირების განაკვეთი 8%-ამდე შემცირებული, რა გადაწყვეტილებას მიიღებს დღეს ეროვნული ბანკი, შეინარჩუნებს თუ არა ამ განაკვეთს თუ უფრო თამამნაბიჯს გადადგამს, ამას გავიგებთ ზუსტად ერთ საათში და რა თქმა უნდა საქმის კურსის მაყურებელს და საერთოდ BMG-ს მაყურებელს გავუზიარებთ და ამ თემაზე შეფასებებსაც მოვისმენთ. გარდა ამისა, სულ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა ვაჭრობის შედეგები და რა თქმა უნდა დეტალურად გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს იმ შედეგებს, რომელიც საგარეო ვაჭრობის კუთხით ბოლო პერიოდში ექსპორტის შემცირების დინამიკა შეიმჩნევა, რაც აღრმავებს სავაჭრო დეფიციტს, ეს კიდევ ლარის კურსზეც ახდენს ზეწოლას და ამაზე რა თქმა უნდა იქნება ჩვენი ყურადღება მიმართული. კიდევ ერთ თემაზე მუშაობთ, წყალმომარაგების სისტემის დაზიანებამ დღის წესრიგში დააყენა სამშენებლო ნარჩენების თემა. როგორ უნდა მოხდეს ამ ნარჩენების განთავსება, რატომ ხუჭავს თვალს მუნიციპალიტეტები დიდი მოცულობით ნარჩენების ამა თუ იმ სივრცეში განთავსებაზე, რომელიც წელიწადების განმავლობაში გრძელდება, სად არის გამოსავალი, ვეცდებით რომ ამ კითხებზე პასუხები მოვიპოვოთ. როგორც ყოველთვის დივერსიფიცირებული და საინტერესო თემები იქნება საქმის კურსის ეთერებში დღის განმავლობაში. ცხადია, ნახავთ თქვენ საქმის კურსის შემაჯამებელ გამოშვებას ვიცაძე ანა ლაპიაშვილთან ერთად და გელდებათ ასევე საქმიანი საღამო და შემდეგ უკვე წერტილი მოკლედ დღის განმავლობაში ყველა მიმდინარე ეკონომიკურ და ბიზნეს სიახლეებს დავფარავთ, რომელიც არამხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოს ეხება და აუცილებლად ეს ყველაფერი თავს მოიყრევს ჩვენს ვებ გვერდზე. ამიტომ უნდა დარჩეთ და უყუროთ BMG-ს და აუცილებლად უნდა იკითხოთ საერთაშორისო მედია BM.gr. ალიკა, მადლობა ჩართვისთვის. ლიკა მეგუთნიშვილი იყო ჩვენთან ერთად და მოგახსენა თუ რა თემებზე იმუშავებენ დღეს ჩვენი გუნდის წევრები და რაც შეეხება უკვე შემდეგ თემას, რომელსაც სტუმართან ერთად გავშლით, მსოფლიო ეკონომიკის ფორუმის მოგზაურობისა და ტურიზმის განვითარების 2024 წლის ინდექსით საქართველო 119 ქვეყნიდან 54 ადგილს იკავებს და მაქსიმალური 7 ქულიდან მისი შეფასება 4.14 მეასედი ქულა. Travel and Tourism Development Index-ის 2022 წლის მონაცემებით
შეიქმნა და მის მიზანი სხვადასხვა ქვეყანაში იმპაქტორების და პოლიტიკის შეფასება არის, რომელიც ხელს უწყობს ტურიზმის სექტორის მდგრად და სტაბილურ განვითარებას, რაც თავის მხრივ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას უწყობს ხელს. 2024 წლის ინდექსით კი ეს ქვეყნები 2023 წლის დეკემბრის მდგომარეობითაც შეფასდნენ და თავის მხრივ ინდექსი 2024 წლის სამოგზაუროდ ყველაზე სასურველი ქვეყნების რეიტინგსაც წარმოადგენს. ამასთან ტურიზმის სექტორის დადებით ტენდენციებზე საუბრობს საქართველოში ჩვენი პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძეც. მისივე თქმით, კვარტალურ ჭრილში რეკორდული შემოსავლები მივიღეთ ტურიზმიდან. ეს იყო $800 მილიონზე მეტი, რამაც პანდემიამდელ მაჩვენებელს 40%-ით გადააჭარბა. რაც შეეხება საერთაშორისო ტურისტებს, აქაც გვაქვს რეკორდული მაჩვენებელი. ჩვენს ქვეყანაში პირველი კვარტლის განმავლობაში მასპინძლეთ 939,000 ტურისტს, აღნიშნა პრემიერ-მინისტრმა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ. ტურიზმის სექტორში არსებულ ტენდენციებზე ვისაუბრებთ ახლა საქმენდილას ეთერში ჩვენ სტუმართან ერთად, ალექსანდრე გიორგიძე. დიდი გვერდდება დისტანციური ჩართვით, თუ არ ვწდები მარტვილიდან. ალექსანდრე, მოგესალმებით. გამარჯობათ, მადლობა რომ აქტიურად ჩვენთვის მნიშვნელოვან თემებს. ამ თუ ქუთაისში ვარ, შესაბამისად მარტო შევარ გუში. და გისმენ. ალექსანდრე, მოდი შეფასები დავიწყოთ ტურისტული სეზონის. ჩვენ რიცხვები და მონაცემები პირველი კვარტლის გვაქვს, აქ იყო ზრდის მიმართულება, თუმცა ახლა უფრო რაღაც ტურისტულად აქტიურ სეზონში გადავდივართ. გვითხარი ტენდენციები, რომელსაც თავად ხედავ ბაზარზე და ხედავ სექტორის წარმომადგენელთან კომუნიკაციის დროს, როგორია მიმდინარე ტენდენციები? პირველ რიგში საინტერესო იყო ის ინფორმაცია, რაც თქვენ გააჟღერეთ თქვენი ეთერის მეშვეობით. მნიშვნელოვანი ტენდენციები ხდება ახლა ქვეყანაში, მაგრამ სამწუხაროდ როგორც წესი ისე გვაქვს ციფრებთან მანიპულაციას საქმე. ამაზე უკვე ძალიან დავიღალეთ, ამაზე საუბრით. გასაგებია, რომ საერთო ჭრილში კი ბატონო არის მზარდი და ციფრები ერთი შეხედვით შევხედავთ, არის ძალიან კარგი, მაგრამ ამასთან უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ამ შემოსული თანხიდან ძალიან დიდი ნაწილი, თუ არა ყოველ შემთხვევაში დაახლოებით ჩვენი დაგათვლებით 20-25% ისევ გადის უკან, რადგან ბაზარზე ოპერირებენ მაგალითად რუსების შემთხვევაში, თუნდაც პოლონელების შემთხვევაში, თუნდაც ჩინელების შემთხვევაში უკვე და შეიმჩნევა ეს მიმართულები, როდესაც თქვა შემოვიდა რაღაც თანხა და მარტივად როცა ტურისტმა დახარჯა $1,000, მაგრამ დახარჯა ისევ თავის წარმომადგენელთა, რომლებიც მათვე ჩამოიყვანეს, მათვე ორგანიზებულ სასტუმროში მიიყვანეს. უბრალოდ საქართველო გახდა გარკვეულწილად გამტარი, შესაბამისად $1,000 დახარჯული დოლარიდან $200-$250 ისევ გავიდა უკან. ამიტომ ჩვენ უფრო სიღრმისეული ანალიზი გვჭირდება ამ ყველაფრისა. მეორე სეზონი არის უკეთესი ვიდრე შარშანდელი, მაგრამ მაინც არის არასტაბილურობა. აი თქვენ ახსენეთ ზუსტად ის ინდექსი ერთ-ერთი, რაც წინა რეიტინგი, რომელიც ახსენეთ, გამოიყენება. იქ არის ზუსტად სტაბილური და მდგრადი განვითარება, რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისა, თუ სად იქნება ქვეყანა 1 წელიწადში, 2 წელიწადში, 7 წელიწადში ტურიზმის მიმართულებით. ამ კუთხით სამწუხაროდ ჩვენ არ ვართ მდგრადი განვითარების კუთხით გამორჩეული ქვეყანა. ჩვენთან უფრო თუ რამე ხდება ტურიზმში, ძირითადად ეს არის სპონტანური, კი ბატონო, სახელმწიფო ცდილობს, სხვა ტურისტული ადმინისტრაცია გაქვს გარკვეულ მარკეტინგულ საქმიანობას ეწება, მოიწვია ბლოგერები, კი ბატონო, გამოფენებზე ვიღებთ მონაწილეობას და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ზოგადად სტრატეგია. ალექსანდრე, შეგვიძლია ახსნათ აი რაში გვიშლის, აი კონკრეტულად სტაბილური გარემოს არ ქონა ხელს, ან ტურიზმის სექტორს? აი რაში გვიშლის ხელს, მარტივად რომ ახსნათ მაყურებლისთვის, ჩვენთვის მათ შორის განმარტოთ, გასაგებია ჩვენ ისედაც რთულ რეგიონში ვართ, მითუმეტეს ტურისტების მოსაზიდად ევროპული ქვეყნებიდან, მითუმეტეს რთულ რეგიონში ვართ და ბევრი მუშაობა უწევს კერძო სექტორს და სახელმწიფოსაც ნაწილობრივ ხარჯების კუთხით, ამ ყველაფერს დაფინანსება ჭირდება კამპანიებს, რომელიც იმართება. ჩვენ მაინც დამოკიდებული ვართ რეგიონის ქვეყნების ტურისტებზე, რაც ზოგადად სექტორში ასე ვთქვათ მოსულა ბევრი ქვეყანა ასია, მაგრამ ბევრი ქვეყანა სხვა ტურისტებსაც იზიდავს. რაში გვიშლის არასტაბილურობა ხელს, რომ აღვსნათ კარგად? არასტაბილურობა პირველ რიგში გვიშლის ხელს იმაში, რომ ტურისტულ პარკს ძელბადიანი დაგეგმა. ჩვენთვის, საკერძო სექტორისთვის, მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, თუ სახელმწიფო რა კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგამთ, თქვა ჩვენთვის ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულებების. ალექსანდრე, თქვენი ხმა არის მის?
სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზე გაიჭირეთ, თუმცა შევეცდებით, რომ ალექსანდრეს კვლავ დაუკავშირდეთ, რომელიც ქუთაისში იმყოფება, გუშინ მარტვილში იყო, საუბრობ ტურიზმზე და მის სტრატეგიაზე. ძირითადი აქცენტი აქ გვინდა დავსვათ იმაზე, რომ რამდენად შემაფერხებელი შეიძლება იყოს არასტაბილური გარემო საქართველოს ტურიზმის სექტორისთვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის და იმის, რომ რეალურად ბევრ ადამიანმა მიიღოს აქედან შემოსავალი. უბრუნდებით ალექსანდრე გიორგიძეს. ალექსანდრე, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, შეგვიძლია და განაგრძობთ სტრატეგიაზე საუბარს. კარგი, უკაცრავად, იმიტომ რომ დაიღა ტელეფონმა. კარგი, ესე იგი, კიდევ ერთხელ დავხსნა არასტაბილური გარემო და ზოგადად გეგმის არ ქონა ჩვენ გვიშლის ხელს რაში. პირველ რიგში ტურიზმი პარტი იგზელებინ დაგეგმა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, თუ რა კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგმება სახელმწიფოს მიერ ამ თემის მიმართულებით. აი მაგალითად თქვათ, იგეგმება თუ არა ისევ ამერიკის შემთხვევაში საერთოდ პირდაპირ ბჟენების აღდგენა და დანიშნა. იგეგმება თუ არა ბრიტანეთთან, მაგალითად ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე, როდესაც ხალხთან მარიამ კლიუშვილი გამოდის და აი ჩვენ დავდეთ ეს შედეგი და თქვათ აი საუდის არაბეთთან დაინიშნა კიდევ ორი ფენა. ძალიან კარგი ეს რომ დაინიშნა, მაგრამ ჩვენ ამას ვიღებთ უკვე როდესაც ინიშნება გესმით და შესაბამისად ჩვენ რომ ვიცოდეთ რომ მიდის ამაზე მუშაობა, მიდის ამაზე მოლაპარაკება, ან უბრალოდ რა გეგმა გვაქვს. რაღი განვითარება ზოგადად კიერტური სტატიული გეგმა გვჭირდება, გეგმა რომელიც უნდა იყოს მინიმუმ მოკლევადიანი, ეს უნდა იყოს 5 წლიანი გეგმა, სადაც კონკრეტულად უნდა იყოს გაწერილი ყველა ის ნაბიჯი, რასაც გადადგა სახელმწიფო, რა მიმართულებით იმუშავებს, რა მარკეტ რა რომელ ბაზრებზე იქნება მარკეტინგული კამპანია ნაწარმოები, თქვათ რომელ მიმართულებით იქნება ფრენების სტამდი, ან რაზე მუშაობენ, ან ჩვენთვის ეს იქნება კარგი ასველი, მაგალითად ჩვენ მაინტერესებს მაგალითად მე კორეის ან იაპონიის ბაზარი, იგეგმება თუ არა რაიმე ნაბიჯები ამ მიმართულებით. ასევე მნიშვნელოვანია თუ თქვათ სახელმწიფო რა ინფრასტრუქტურულ კან ყოთ გეგმავს პროექტებს ტურიზმის მიმართულებით. ანუ ეს არის ის ინფორმაცია, საბაზო ინფორმაცია, რაც ჩვენ დაგვეხმარება იმაში, რომ თქვათ, გავაფართო ჩვენი მუშაობის პირდაპირ შესაძ სამწუხაროდ არ გვაქვს ამ მიმართულებით კონკრეტიკა და ჩვენ სექტორი კარგ და ცუდ ამბებსაც აბსოლუტურად სპონტანურად. რა თქმა უნდა, ნებისმიერი გეგმა, რომელიც შემუშავდა, რა თქმა უნდა, იქ კათალიზებული უნდა იყოს რისკებით. რისკები შეიძლება ეს იყოს, ვთქვათ, იქ რაც თქვენ ახსენეთ, თუნდაც არასტაბილური რეგიონი, პოლიტიკური ამბები შეიძლება ეს იყოს. ო, რამდენიმე სცენარი შეიძლება იყოს პოზიტიური, იყოს ნეიტრალური და იყოს ნეგატიური სცენარები, რაც შეიძლება რომ გეგმაში გაწერილი იყოს, თავარი არსებობს ასეთი გეგმა, რაც სექტორისთვის იქნება რაღაც სახელმძღვანელოსავით, ხო, რეალურად, იმიტომ რომ ეს მიჩოულები ხართ სპონტანურობას, რაც არის მეც და მეც კარგი ახლა. კი, ვიჩავალი ვარ, ჩვენ ამით ვიზრდებით, რაღაცებს წავლოთ, მაგრამ იცით რა არის, რომ სახელმწიფომ რო დადოს ის კონკრეტული შედეგი, არ ვიცით ჩვენ რო დავდოთ, აი მაგა ჩვენ ხომ მუშაობთ, არ ხოლოს ჩვენ შემოსავალი ჩვენ სახელმწიფო ჩვენი ოჯახებისთვის, ჩვენ რეალურად ნებისმიერი ადამიანი რომელიც დასაქმებული ტურიზმში, მე იმათ პირდაპირ დიდი მადლობა უნდა უთხრა იმ გამძლეობისთვის, რასაც ეს ადამიანები და კომპანიები აკეთებენ, თვითონ ესა დიდი კონტრიბუცია სახელმწიფოს ბიუჯეტში, ესა დიდი კონტრიბუცია ქვეყნის რეკლამაში და ჩვენ ერთ-ერთი რასაც ვითხოვთ აქტიურად რომ მიწოვითოდეთ 5 წლიანი აღწერენ და თუნდაც 20 წლიანი გეგმა თუ რა გვინდა და სად მივიდივართ და ეს ფრთხილი საუბრები რომ აი გვინდა მაღალხარჯული ტურისტი, კი ბატონო, როგორ? რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ყავდეს მაღალხარჯული ტურისტი? რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ გავხსნათ ამერიკის ბაზარი უფრო მეტად? დამიჯერეთ, მე ეხლა რა ნაწილობრივ ძიანთ გადავერთე ამერიკულ ბაზარზე და აი სადა დედამიწა შემოსავლების კუთხით, სადა დედამიწა ტურისტის მხარჯულობის კუთხით, რომ შევადაროთ ნებისმიერ ჩვენ მეზობელს და თუნდაც ზოგიერთ ევროპულ ქვეყანას. მადლობა ალექსანდრე, მადლობა, ტურიზმი ვრცელი თემაა, თუმცა დღეს აქ უნდა მორჩეთ, ცხადია კიდევ გვექნება საშუალება გასაუბრების. ალექსანდრე გიორგიძე იყო ჩვენი სტუმარი, გიდი საქმიანდილოში. მასთან ერთად ვასრულებთ საქმიანდილოსაც, მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენი ეთერებით. დილიდან ეს თქვენ დაინტერესებული და გვაქცევდით ყურადღებას, მადლობა რომ ყველგან გვეყურებთ.